მშვიდობისა 25 ივნისის საქმიანი დილას ეთერს ვიწყებთ და პირველზე BMG-ის გუნდის წევრებთან ერთად. საქართველოს პარლამენტში პლენარულ სხდომაზე ანტიკრიზისული ბიუჯეტის გადამუშავებულ ვარიანტს კანონმდებლებმა კენჭი უყარეს. საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარის განცხადებით, მთავრობამ გაითვალისწინა მისი კომიტეტის შენიშვნები და ბიუჯეტში დახმარების მიმღებთა რაოდენობა გაიზარდა. ფინანსთა მინისტრის მოადგილე ამბობს, რომ წარდგენილი ბიუჯეტის პროექტი სრულად ასახავს 3 მილიარდ 400 მილიონი ლარის ოდენობის საფინანსო რესურსს, რომელიც ანტიკრიზისული გეგმით დასაფინანსებელი ღონისძიებებისათვის არის საჭირო. გიორგი კაკაურიძე ამბობს, რომ ბიუჯეტის კორექტირებული ვერსია იძლევა საშუალებას უფრო რთულ ეპიდემიოლოგიურ და ეკონომიკურ შემთხვევაში დაფინანსდეს ჯანდაცვის, სოციალურ და ბიზნეს მხარდაჭერის მიმართულებები. ფინანსთა სამინისტრომ საქართველოს ეკონომიკის განვითარებას განახლებული მაკროეკონომიკური სცენარი წარუდგინა, რომლის მიხედვითაც საბაზო სცენარის თანახმად სასაზღვრო შეზღუდვების გამო წელს ტურიზმის შემოსავალი წინა წელთან შედარებით 50%-ით შემცირდება. ჯანდაცვის სამინისტროს მიმართ კითხვები და პრეტენზიები არ წყდება. მინისტრის მიმართ, რომელიც ქვეყნის მასშტაბით ხალხთან კომუნიკაციისათვის მოგზაურობას იწყებს, კანონმდებელთა ნაწილის კითხვების გარდა ეკატერინე ტიკარაძესთან კომუნიკაციისას სამედიცინო სექტორის კითხვებიც დაემატა. არჩილ ჩუხრუგიძე ამბობს, რომ 520 დადგენილება კარდიოლოგიას სრულად ჩამოაქცევს. უპასუხო კითხვების და პრეტენზიების გათვალისწინებით ჯანდაცვის სამინისტრო დარგობრივი ეკონომიკის და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტმა ასევე შენიშვნებით გააგზავნა უკან ჯანდაცვის სამინისტროს მიერ მომზადებული კანონპროექტის განხილვა გუშინ პარლამენტში გადაიდო. საქართველოს ეროვნული ბანკი მონეტარული პოლიტიკის განაკვეთს 25 საბაზისო პუნქტით 8.25%-მდე ამცირებს. სხდომის შესაბამის საჯარო ანგარიშში სები აღნიშნავს, რომ ინფლაცია მიზნობრივ დონემდე 2021 წლის პირველ ნახევარში დავა. ლარის კურსი და სასესხო ვალდებულებების პროცენტული ცვლილება ყოველთვის მნიშვნელოვანია, თუმცა ამჯერზე ამ საკითხზე მაღაზიათა ასოციაციასთან საუბარს აღგეგმავთ. გაერთიანებას სიახლე აქვს ქართული წარმოებებისთვის. ლუკა ჭელიძე, ქართულ მაღაზიათა ასოციაციის ხელმძღვანელი და ივკო მათიაშვილი პროექტის რატომ ქართულის ხელმძღვანელი შემოგვიერთებიან სტუდიაში და ახალ წამოწყებებზე მოგვიყვებიან. უმასპინძლებს სტუდიაში Forbes-ის 30 წლამდელთა კიდევ ერთ წევს, რომელსაც მარიამ ადამია გაგვაცნობს და დღევანდელი სტუმარი ქეთევან თოიძე, ევროპის რეკონსტრუქცია და განვითარების ბანკის ანალიტიკოსი იქნება. პარლამენტში მიმდინარე შრომის კანონმდებლობაში ცვლილებების განახილვაც არ დარჩება უყურადღებოდ და ნიკა ნანუაშვილი, საქართველოს ბიზნეს ასოციაციის იურიდიული დირექტორი და აღმასრულებელი დირექტორი ამავე ასოციაციისა ლევან ბეფხაძე შემოგვიერთებიან. უხსნუმრიანობა გვაქვს დღეს თათია ჩაფიჭაძესთან, განათლება, დეველოპმენტი, მისთვის ორი გამორჩეული თემა იქნება ფოკუსში. სტუდიაში ვუმასპინძლებთ გიორგი გორაძეს და გოცა ბარნოვს საბაუნიდან, ნათია ლაბაძეს გრადას გაყიდვების მენეჯერს და თინათინ ჯაფარიძეს ნამაევაკეს გაყიდვების მენეჯერს. მშვიდობისა საქმიანი დილას ეთერს ვიწყებთ. დღეს ხუთშაბათია, საინტერესო სტუმრობით, თემებით, რესპონდენტები და რა თქმა უნდა BMG-ის გუნდის წევრების მიერ მომზადებული ამბებით შემოგთავაზებთ მომდევნო 3 საათნახევრის განმავლობაში დღის საქმიანად დაწყებას და დაგეგმოს, რა თქმა უნდა. დილამშვიდობის ყველას. ტრადიციულად მაქვს პატივი, რომ წარმოგიდგინოთ საქმიანი დილა ანა ლაპიაშვილთან ერთად. დღეს საქმიანებში მანა მანჯგალაძის დიდი ხუთშაბათი გვაქვს, რო იტყვიან. თან ეს დიდი ხუთშაბათი არის ყოველ კვირას, ყოველკვირეული არის ჩვენი დიდი ხუთშაბათი, ესე გადავწყვიტეთ და ესე მოვიქოქეთ საქმიანები, რადგან საკმაოდ სერიოზული პრობლემები დგას სხვადასხვა საქმიანების პროფესიებთან დაკავშირებით და ეს ძირითადად ბოლო 4-5 თვე არის დაკავშირებული არის პანდემიასთან, რომელმაც ყველაზე დიდი გამოწვევები მაინც ტურიზმს და მისგან მომდინარე სხვადასხვა ინდუსტრიებს და ბიზნეს მიმართულებებს დაუსახა. ხო და არიცით ის ამასობაში გაეროს მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაცია, რომელსაც ჩვენი ზურა პოლოლიკაშვილი ხელმძღვანელობს და უძღვება.
ახალ კვლევას აქვეყნებს, სხვათა შორის, რომლის მიხედვითაც მსოფლიო ტურისტული მიმართულებების 22%-მა დაიწყო შეზღუდვების შემსუბუქება, რაც დაახლოებით 58 ტურისტულ მიმართულებას გულისხმობს. ამასთანავე კვლევაში წერია, რომ მსოფლიოს მასშტაბით ტურისტული მიმართულებების 65%, ანუ საუბარია დაახლოებით 151 მიმართულებაზე ამ ხანაგებად რო იცოდეთ. ისევ ჩაკეტილი აქვს საზღვრები საერთაშორისო ტურიზმისთვის, როგორც გაერო სოფლიო ტურიზმის ორგანიზაციის გლობალურ კვლევაში გახლავთ აღნიშნული, ნელა, მართალია ნელა, მაგრამ მყარად განაგრძობს მაინც ტურიზმის გახსნას. საერთაშორისო ტურიზმისთვის დაწესებული შეზღუდვების შემსუბუქების თვალსაზრისით მნიშვნელოვანი ნაბიჯები გადადგა ევროპამაც, სადაც 37 ტურისტული მიმართულებაა გახსნილი. ანუ საუბარია 24 შენგენის წევრი ქვეყანაზე და 6 ტურისტული მიმართულების სრულად გახსნა მოხდა ამერიკაში, 3 ტურისტულის აზიაში, აგერ არის აღნიშნული და აფრიკამ 2 ძირითადი ტურისტული მიმართულება მიითვალა. პოლიკაშვილის და UNWTO-ს ანგარიში აღნიშნულია, რომ აკრძალვების მოხსნას ქვეყნები მაინც სიფრთხილით ეკიდებიან და უსაფრთხოების ნორმებს ზედმიწევნით იწავენ. ყველაზე დიდი დოზით საერთაშორისო ტურიზმისთვის საზღვრები დაკეტილი ეხლა მაინც ახლო აღმოსავლეთს აქვს, ეს არის 92%, აფრიკა 85%-ით რჩება დახურული, ამერიკა 76%-ით, აზია 77%-ით, ევროპა 26%-ით. სულ უფრო მეტად კი რაც მინდა დილიდან გაგაცნოთ ბიზნეს მედიაში, მსოფლიოს ბიზნეს მედიაზეა საუბარი, სჭარბობს სიახლეები ინფორმაციებში, როცა სხვადასხვა ქვეყნები ან გამორჩეული ტურისტული მიმართულებები უარს ამბობენ. წლევანდელ წელს გაუხსნან კარი საერთაშორისო ტურისტებს და ეს არის რეალობა და ამისთვის საჭიროა სწორი და სანდო მედია საშუალებების გამოყენება. საქართველოში საქმიანი საზოგადოებისთვის ესეთი ცალსახად უკვე ჩამოყალიბდა BMG-ის სახით, რომელმაც New York Times-ზე დაყრდნობით გუშინდელი მასალები გაავრცელა. საუდის არაბეთი კორონავირუსის გამო პილიგრიმობას გრძალავს წელს. 2020 წელს საუდის არაბეთის გარეთ მცხოვრებ მუსლიმებს მექასა და მედინაში ჰაჯის შესრულება არ შეეძლებათ. როგორც გამოცემა აღნიშნავს, მუსლიმებს წმინდა ქალაქის მონახულების მხოლოდ შეეძლებათ მხოლოდ საუდის არაბეთში მცხოვრებ ადამიანებს, თუმცა მათი რაოდენობაც საკმაოდ შეზღუდული იქნება. ზაფხულში მექას და მედინას დაახლოებით 2 მილიონამდე ადამიანი სტუმრობს. საუდის არაბეთის მთავრობაში ხელისუფლებაში ამბობენ, რომ ეს ერთადერთი გზა არის ქვეყანაში ვირუსის გავრცელების შესაჩერებლად და ბოლო მონაცემებით ქვეყანაში ახალი კორონავირუსი 161,000 ადამიანს დაუდასტურდა, გარდაცვლილია 1000-ზე მეტი. შეგახსენებთ, რომ კარანტინი გასულ კვირას მოიხსნა. აღსანიშნავია, რომ მექა და მედინა დაკეტილი იყო მუსლიმებისთვის წმინდა თვის რამადანის განმავლობაშიც კი. 6 გლობალური ინვესტორის კონსორციუმმა 20 მილიარდ 700 მილიონ დოლარზე შეთანხმებას მიაღწია უკაცრავად აბუ-დაბის ნაციონალურ ნავთობკომპანიასთან. CNBC იუწყება ამ თემაზე და გვეუბნება, რომ შეთანხმების ფარგლებში 10 მილიარდი დოლარის ოდენობის ინვესტიცია განხორციელდება ნავთობკომპანიის 59% შეძენის მიზნით. თავად ADNOC-ის აქციების 51% ასე ვთქვათ, მის საკუთრებაშივე დარჩება და აღნიშნული გარიგება ენერგოსექტორში ჯერჯერობით 2020 წელს მსოფლიოს ყველაზე მსხვილ გარიგებად უნდა მივიჩნიოთ. ეს ასევე ნაწილი არის არაბთა გაერთიანებული საემიროების ეროვნული ნავთობკომპანიის სტრატეგიისა, რაც უცხოური კაპიტალის მოზიდვას და აქტივების ღირებულების მაქსიმიზაციას ითვალისწინებს. 6 ინვესტორს შორის არიან ამერიკული საინვესტიციო ფონდი, ეს ცნობილი ფონდია Global Infrastructure Partners-ი, აქტივების მმართველი კომპანია Brookfield Asset Management-ი, სინგაპურის სუვერენული ფონდი, GIC იმედია ყველა მიცით. საუბარია საპენსიო ფონდზე, ონტარიოსი, მასწავლებლების საპენსიო ფონდზე, სამხრეთ კორეულ ფინანსური ინვესტიციების მართვის კომპანია. ეს არის NH Investment Securities და იტალიური ენერგოკომპანია SNAMI. მათივე თქმით, შეთანხმება საშუალებას მისცემს დააფინანსონ ისეთი ნაბიჯები, რომელიც გაზრდის შემოსავალს. როგორც გითხარით, 2020 წელს ეს ჯერჯერობით შეება ენერგოსექტორში ერთ-ერთ ყველაზე მსხვილ გარიგებად. რაც შეეხება ინვესტორების განწყობებს მსოფლიოში, Financial Times-ი წერს, რომ ინვესტიციების მართვის პროფესიონალები ეგრეთ წოდებული V ფორმის
ან ესე V ფორმის გლობალური ეკონომიკის სწრაფად აღდგენის იდეას უწოდებენ უსაფუძვლოს და ამბობენ, რომ მოსალოდნელია მაინც რამდენიმე წლიანი სტაგნაცია და აქტივების ფასების არევა, ვინაიდან საფონდო ბირჟები ეკონომიკურ აქტივობასთან თანდათანობით აღარ არიან დაკავშირებული. ამასთან საინვესტიციო მართვის პროფესიონალთა გლობალური ასოციაცია GFI აღმოაჩინა, რომ მხოლოდ 10%-ს ჯერა, რომ სწრაფი V ფორმის აღდგენა მოხდება და გამოკითხულთა 13,000-ზე მეტი წევრი აბსოლუტურ უმრავლესობა მაინც ნელ პროგნოზირებას პროგნოზირებს და ემხრობა 44% საშუალოვადიან აღდგენას. აი ნახეთ როგორ არის ისე და არსებობს ასევე ჰოკეის ჯოხის ფორმის აღდგენის მოხსენიება. 35% მიიჩნევს, რომ მაინც U ფორმის აღდგენა მოხდება. 4% მაინც კი ფიქრობს, რომ იმდენად გაგვიგრძელდება აღდგენის პროცესი, რომ ეკონომიკური სტაგნაცია იქნება შედარებით გრძელვადიანი. ამ გამოკითხვა მაჩვენა, რომ ასოციაციას, ანუ CFI-ის წევრები შეშფოთებულნი არიან აქტივების ფასების არევით და ანგარიშის ავტორი არის ოლივერ ფაინსი, რომელიც ამბობს, რომ მთავრობებს და ცენტრალურ ბანკების მიერ ფისკალურმა და მონეტარულმა დახმარებებმა გაზარდა ცალსახად ლიკვიდობა ბაზარზე, თუმცა ამან მაინც გამოიწვია აქტივების ფასების გაბერვა. და ასევე კვლევაში გადმოცემულია, რომ ინვესტორები მიიჩნევენ, რომ მთავრობებს და ცენტრალური ბანკების მსუბუქი ჩარევა ეკონომიკის და ბაზრების დასახმარებლად მინიმუმ მსუბუქი ჩარევა აუცილებელი იყო. თუმცა გამოკითხულთა ნახევარი ამბობს, რომ დახმარება უნდა იყოს მოკლევადიანი. 59% მიიჩნევს, რომ მაგალითად ეს არ იქნება საკმარისი და საჭიროა მგზავსი მცდელობების გაგრძელება მომავალშიც მთავრობების მხრიდან. კიდევ ერთი მსგავსი ასეთი კვლევა ჩაატარა უმსხვილესმა ამერიკულმა ინსტიტუტმა ვეებერთელა State Street-ი, რომელმაც დაახლოებით 250 საპენსიო ფონდი, სადაზღვევო კომპანია, სუვერენული ფონდი და სხვა სახის ფონდები გამოკითხა. ნახევარს მიაჩნია, რომ V ფორმის აღდგენა არ არის მოსალოდნელი, 54% მიიჩნევს, რომ ეკონომიკური აქტივობა საწყის ნიშნულს არ დაუბრუნდება 2021 წლის ბოლომდე. ამათგან გამოკითხულთა 11% მიიჩნევს, რომ კრიზისი 2022 წლამდე გაგრძელდება და ამის გარდა გამოკითხულთა 44%-ს პაციენტულ საქმიანობამ მიაჩნია, რომ მთავრობებს და ცენტრალური ბანკების მხრიდან ჩარევები ეკონომიკის სწრაფად აღდგენას შეუწყობს ხელს. აი ესეთი განწყობებია მსოფლიოში საკმაოდ ისეთი მნიშვნელოვანი, ოღონდ აღრეული გასაგები მიზეზების გამო, მაგრამ მოდი დაუბრუნდეთ ჩვენ სამშობლოს. ჩვენს მოტიტებლებულ იალაღებს და სალკლდეებს საქართველოს მთავრობამ ბიუჯეტის პროექტს მთელი რიგი მნიშვნელოვანი დოკუმენტები დააწია პარლამენტში, იქნება ეს სახელმწიფო ვალის მართვაზე და ვალის მდგრადობაზე სამთავრობო მოსაზრებები თუ ეკონომიკის განვითარების განახლებული მაკროსცენარები. სამი ვერსია განიხილება საქართველოს მთავრობის მხრიდან წარდგენილ ვერსიაში. დოკუმენტში ეს არის საბაზო, პესიმისტური და ოპტიმისტური და ყველაზე მძიმე იდეაში რაც არის ამ სცენარებში გახლავთ ის რომ არა თვითონ ამ წარდგენილ დოკუმენტის შინაარსი, არამედ ის რომ ავტორებისთვის და ჩვენთვის საქმიანი საზოგადოებისთვის გარკვეული არც თუ უმნიშვნელო დაშვებებით ეს სცენარები შეიძლება ისე დაკორექტირდეს და საკმაოდ სერიოზულად შეიცვალოს, რადგან მიუხედავად ცალკეული ტენდენციების გამოკვეთისა გაურკვეველია რეგიონალური და მსოფლიო ეკონომიკური ურთიერთობების მომავალი განვითარება და ეს ურთიერთობების რაიმე უფრო გამოკვეთილი ჭრილები COVID-ის ფონზე. ანუ გაურკვევლობა მაინც რჩება და ის საკმაოდ დომინირებს ნებისმიერ პროგნოზში. ფინანსთა სამინისტრომ საქართველოს ეკონომიკის განვითარების განახლებული მაკროეკონომიკურ სცენარებს შორის წარადგინა, მათ შორის 2020 წლის ბიუჯეტის პროექტის სტანდარტული დოკუმენტით 3 ალტერნატიული სცენარი და ის ეკონომიკის განვითარების, როგორც გითხარით, საბაზო, პესიმისტურ და ოპტიმისტურ ალტერნატივებს მოიცავს. საბაზო სცენარის მიხედვით სასაზღვრო შეზღუდვების გამო წელს ტურიზმის შემოსავალი წინა წელთან შედარებით 50%-ით შემცირდება. თქვენ პირს შაქარი, შესაბამისად, კლება ამ მიმართულებით სულ მილიარდ 650 მილიონი იქნება, პესიმისტური სცენარით კი ტურიზმის შემოსავლები შემცირდება 80%-ით, რაც ჩემთვის ყოველ შემთხვევაში უფრო რეალისტურად გამოიყურება ამ მდგომარეობით, თორე ხვალ ახლა Pfizer-მა ან AstraZeneca-მ შეიძლება დადონ თქვენ პირშაქარი 2 ვაქცინა და მერე შედარებით სწრაფი განვითარებით და რაღაც გარკვეული ლოგიკით წავა ყველაფერი, მაგრამ მანამდე ვტრიალებთ საქართველოს მთავრობის აი ამ წარმოდგენილ 3 სცენარს შორის, რომლიდანაც საბაზისო სცენარი
შედარებით ჩაშლილად აი ესე გამოიყურება. საბაზო სცენარი მაკროეკონომიკური პროგნოზების ცვლილებაზე სამა ძირითადმა ფაქტორმა მოახდინა გავლენა, აგერ არის ჩამონათვალი. მადლობა ანი ქართველიშვილს ამ ჩამონათვლისთვის. არა და ნიკა შელიას ისე იწვალა გუშინ გიორგი ფედოროვი პულტზე შრომობდა, ანი ლოკდაუნს წერდა და შელია აგერ ეს ანალიტიკოსებზეა ჩვენზე საუბარი და აი აგერ ახლა ეკრანზე სრულად გამოჩნდება საბაზო სცენარი, ნახეთ აი პულტია მაინც. დიდი ლოკდაუნი, სავაჭრო პარტნიორების ეკონომიკური ზრდის შემცირება და ნავთობის ფასების შემცირება. ეს არის სამი თემა, რომელიც გამოყო საბაზო სცენარში. საქართველოს მთავრობამ მეორე ფაქტორი სავაჭრო პარტნიორების ეკონომიკური ზრდის შემცირებაა, რამაც გააძლიერა პანდემიის გამო საზღვრების ჩაკეტვის შედეგად შემცირებული საგარეო შეკვრის მოთხოვნა და მესამე უმნიშვნელოვანესი მე მაინც მგონია, რომ ეს არის ნავთობის ფასების შემცირება, რაზეც სხვა შორის ძალიან კარგი სიუჟეტი ქონდა Forbes-ის კვირაში, გასულ კვირაში შეგიძლიათ იმასაც გადახედოთ. რაც შეეხება პესიმისტურ სცენარს, ის ეყრდნობა დაშვებას, რომ ეპიდემიოლოგიური მდგომარეობა მწვავედ შენარჩუნდება და მატერიალიზდება. ადამიანურ ენაზე რო გითხრათ, ანუ COVID-ის მოცვა იქნება გაზრდილი, დაინფიცირებულთა რაოდენობა გაიზრდება და რაც თავარია, ის იქნება ზრდადი. ეს არ გვინდა და არ უნდა მოხდეს. ან მაგალითად მნიშვნელოვნად დადგება ეგრეთ წოდებული მეორე თუ მე-17 ტალღის წარმოქმნის, ან 52 ტალღის წარმოქმნის რისკი. რის გამოც საჭირო გახდება მკაცრი რეჟიმის შენარჩუნება და შემდგომი გამკაცრება სხვადასხვა საკარანტინო ღონისძიებებისა. სავაჭრო პარტნიორი ქვეყნების ეკონომიკური პროგნოზები ემთხვევა საბაზისო სცენარის პირობებს, მაგრამ მაინც გაცილებით მკაცრია საზღვრების ჩაკეტვის ხანგრძლივობა. შესაბამისად, წლის ჯამში ტურიზმიდან მიღებული შემოსავლები პესიმისტური სცენარით მცირდება 80%-ით, შემცირდება ასევე ტურისტული მომსახურების იმპორტი და ვაჭრობა 20-30%-ით, დიახ. და ოპტიმისტური სცენარი კი უკვე გადავედით ამ შემთხვევაში ოპტიმისტურ სცენარზე, ის გულისხმობს, რომ 2020 წლის აპრილში ზრდამ -16.6% შეადგინა, ხოლო პირველი 4 თვის საშუალო ზრდა -3.6%. ამ წინაპირობების გათვალისწინებით ტურისტული სექტორის მოსალოდნელზე სწრაფი ზრდის შემთხვევაშიც კი ოპტიმისტურ სცენარში მოსალოდნელია -2.7%-იანი ეკონომიკური ზრდა, ანუ ზრდა ცალსახად იქნება დამინუსებული. ოპტიმისტური სცენარის მთავარი ოპტიმიზმი ამხანაგებო მდგომარეობს იმაში, რომ ეკონომიკური კრიზისი იქნება ლოკალიზებული ძირითადად ტურისტულ სექტორში, ანუ ის არ გავრცელდება სხვა სექტორებზე და ნაკლებ გავლენას მოახდენს სხვა სექტორებზე. აი ასეთ შემთხვევაში ლიკვიდობის პრობლემები ეკონომიკას გაცილებით ეკონომიკის ნაწილს ნაკლებად მოიცავს და შესაბამისად საგადასახადო შემოსავლებიც უკეთ დაგენერირდება და იდეაში ალბათ უკეთაც გამოიყურება. საბაზო სცენართან შედარებით 2020 წელს ოპტიმისტურ სცენარში საგადასახადო შემოსავლების მთლიანში და პროდუქტთან თანაფარდობა 1.1%-იანი პუნქტით მაღალია, 22% შეადგინა. შედეგად საგადასახადო შემოსავლები 776 მილიონი ლარით აღემატება საბაზო სცენარის პროგნოზს და რაც მიედინება ეგრეთ წოდებული ფისკალური ბუფერების გასაძლიერებას და მოხმარდება შემდგომი წლების დაფინანსების საჭიროებას, ასევე ის მიმდინარე ვალდებულებებისა, რომელიც მრავლად გვაქვს წელს და გაისათას. სამი ვერსია ძალიან მოკლედ ესე გამოიყურება ეკონომიკის შესაძლო განვითარებისა, რაც საქართველოს მთავრობას და მისი მეთაურის და ქვეყნის პრემიერ-მინისტრის პარლამენტში მისვლამდე რამდენიმე დღით ადრე გადაიგზავნა. დოკუმენტი საინტერესოა, ბევრ საინტერესო მიგნებებს და დაშვებებს წარმოადგენს და ამას BMG ონლაინ რეჟიმში გავშლით უფრო სიღრმისეულად და დეტალური ანალიზით. პრეზენტაცია ჰქონდა გუშინ სააგენტო აწარმოეს საქართველოშიც, მიხეილ ხიდურელმა დეტალური ინფორმაცია წარუდგინა განახლებული პროექტების პროგრამების და დაფინანსების შესახებ საქმიან საზოგადოებას. მთავრობის ხდომა გამართა შენხარჩემი ბატონი გუშინ დედაქალაქის მერმა, ბევრ სხვა ქალაქისთვის მნიშვნელოვან საკითხებთან ერთად. კახა კალაძემ მიშკას მადლობა, ეხლა გადავიდეთ კახა კალაძეზე. კახა კალაძემ ბრძანა, რომ დარწმუნებულია, რომ მსგავსად ოლიმპიური ვარსკვლავისა, რომელიც M კვადრატმა გადაიბარა გუშინ წინ ცენტრპოინტის მენაშენეთა პრობლემებიც მოგვარდებაო. მე ამ თემაზე გუშინ დილითაც ვიყავი იმედიანი და მხოლოდ მიხარია რომ თუ ქალაქის მერი არის დარწმუნებული და არა მხოლოდ იმედიანი ამ პრობლემის გადაწყვეტაში, რომელსაც იმედი მაქვს მოყვება დეველოპერებისთვის და მშენებლებისთვის სხვა შემაფერხებელი რეგულაციების შერბილებაც.
მათ შორის იმ რეგულაციების შერბილებას, რომელზეც პირდაპირ გავლენა კალაძეს არ აქვს, თუმცა ამგვარ პრობლემულ რეგულაციებს გავლენა აქვს ეკონომიკაზე, ჩვენ შემოსავლებზე, ქალაქის და ქვეყნის შემოსავლებზეც. 150 მილიონი ლარი, ჩემი აზრით, არის ალბათ ის მინიმუმი, რაც დააკლდება დედაქალაქის ბიუჯეტს, რასაც პროგნოზირებს თბილისის მერი. დედაქალაქის შედარებით მოყოჩაღებული აწ უკვე 9 ნიშნა ბიუჯეტი ყველა შემთხვევაში გადასაზღვევი იქნება დამატებითი ეკონომიებით, სხვა პროექტების თუ გადაწყვეტილებების შემცირების ხარჯზე წელს ყველას გველის რთული წელი. ეს არის რეალობა და არ გვანწყვენს ამისთვის შესაბერისი ზომიერი და სწრაფი მომზადება, მათ შორის საბიუჯეტო სახსრების მიმართულებითაც. ამის დასტურია, რომ მიუხედავად დაძაბული COVID ვითარებისა, იმის ფონზე, რომ ყველაფერი დისტანციურზეა გადასული, ნეტავ მალე დისტანციურად გამრავლება არ დაწყებული იყოს. მოკლედ საუბრობ იმაზე, რომ ვირუსის დროს იდეაში იზრდება ყველაფერი, რაც დისტანციურს და ელექტრონულს უკავშირდება. თუმცა ეს არ მოხდა და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რასაც ახლა მოვყვები საქართველოში ელექტრონული კომერციის შემთხვევაში. და COVID-19-ის კრიზისის ფონზე ქვეყანაში ელექტრონული კომერციით შეძენილი საქონლის და მომსახურების ღირებულები გაზრდის ნაცვლად შემცირდა. მაისის განმავლობაში საქართველოს მოსახლეობამ ელექტრონულ კომერციაზე სულ 260 მილიონი ლარი დახარჯა. ეს 2019 წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 55 მილიონი ლარი, ანუ თითქმის 17.5%-ით არის ნაკლები. 2020 წლის წლევანდელ პირველი 5 თვეში ინტერნეტით განხორციელებული ოპერაციების ჯამური მოცულობა 101 მილიონი ლარი, ანუ 7%-ით არის შემცირებული და მან 1.338 მილიონი ლარი შეადგინა. ეროვნული ბანკის ანგარიშის მიხედვით პიოს ტერმინალების მეშვეობით სავაჭრო და მომსახურების ობიექტებში განხორციელებული გადახდების მოცულობა პიკურ მაჩვენებელს 2019 წლის დეკემბერში მიაღწია და ის 930 მილიონ ლარს შეადგენდა. 2020 წლის მაისში კი მისმა მოცულობამ სულ 791 მილიონ 400.000 ლარი იყო და ეს 2019 წელთან შედარებით დანამდვილებით 23.6%-ით მეტია. გადავხედოთ, რა შეიძლება იყოს ელექტრონული კომერციის სექტორში შემცირების მიზეზი. შეიძლება მიზეზი იყოს თავად ბიზნესის ნაკლები აქტიურობა და შედარებით გაგრძელებული, ესე ვთქვათ, ეგრეთ წოდებული ადაპტირების პერიოდი COVID ვითარებასთან. შეიძლება და აქვს მიზეზი ვეძებოთ პრობლემებს სახელმწიფო რეგულაციებში, რომელიც მაისშიც საკმაოდ ჭარბად იყო და იყო ძალიან ბევრი გაურკვეველი დამოკიდებულება ელექტრონული კომერციის მიმართ, განსაკუთრებით ეკონომიკის სამინისტროს მხრიდან, თუმცა შემდგომ და მოგვიანებით, როცა სრულად მოხდა აშვება, ანუ შემზღუდავი ღონისძიებების მოხსნა, სხვა საკარანტინო ღონისძიებებთან ერთად, ცხადია, ელექტრონული კომერციის კომპანიებსაც მიეცათ სრული თავისუფლება მოქმედების. თავარი პრობლემა მე მგონი მაინც იმაში უნდა ვეძიოთ, რომ მომხმარებელი ჯერჯერობით არ არის ისეთი თამამი ხარჯვისას, რადგან არც შემოსავლების ტრადიციული ნაკადები აღდგა და არც აღდგება სრულად და რაც მთავარია, ვეებერთელა მოცულობა მოგვაკლდება საერთო ჯამში შემოსავლებისა და ეს არ ეხება მხოლოდ ტურიზმში დასაქმებულებს ან თვით დასაქმებულებს. ხარჯვის მომჭირნეობა ტრადიციული ან ჭარბი მიწოდების ფონზე თამდევი გაურკვევლობით არის სწორედ რომ უმთავრესი, რაც ეკონომიკურ კრიზისს აყალიბებს და რასთანაც პირისპირ შეხება მორიგ ჯერზე მოგვიწევს მინიმუმ წელს და ალბათ გაისადაც. თუმცა გააჩნია როგორ განვითარდება მოვლენები. პირველი სრულიად რობოტიზირებული რესტორანი უკვე გაიხსნა, აი ხა კი ვიტყოდი რომ აგერ გაიხსნა სადმე საბურთალოზე თქო, ნუცუბიძის ქუჩაზე, ვერაზე ან ვაკეში, მით უმეტეს ვაკეში მეგონი გადაადგილება უკვე შეიძლება, მაგრამ რესტორანი უკვე გაიხსნა და თუ იცით სად, ჩინეთში, გვანდუნის პროვინციაში მდებარეობს და 20 რობოტზე მეტი მუშაობს. გენახათ კომერცია როგორ წავიდოთ, ახლა 20 რობოტი რომ მოგემსახურება და ისინი შრომობენ იმისთვის, რომ სტუმრებს მოუზადონ მენიუში შესული 200 კერძიდან მათთვის სასურველი. ამბობენ ყველაზე კარგად გამოზდით ჩიხირთმა და აჭარული კაიმაღი. თავად აკეთებენ სერვირებას და მიაქვთ მომხმარებლამდე, ჩინელები გაგიჟდნენ ჩვენებურ ჩახოხბილზეც, ზრუნავენ განვითარებაზე, სწავლობენ რეცეპტებსო და წინ დიდი გეგმები აქვთ. როგორ გამოიყურება რობოტების მიერ მართული რესტორანი და ყავთ თუ არა მომხმარებელი, Euronews-ზე და მათ მასალებზე დაყრდნობით, მარიამ ადამია მიშრომა ამ თემაზე
და სულ რამდენიმე წუთში კი არა და უკვე შემოგთავაზებთ სიუჟეტს ამ თემაზე. რობოტებს გემრიელი ხელი ჰქონიათ. ასეთია შეფასებები მომხმარებლების მხრიდან, რომლებიც პირველად ესტუმრნენ რესტორანს, სადაც შეფ მზარეულის, მიმტანის, დამლაგებლისა და კიდევ ბევრ ფუნქციას 20-ზე მეტი რობოტი თავის თავზე იღებს. შენობიდან მუდმივად გემრიელი სუნი გამოდის და ძირითადად სუში, ფასტ-ფუდი და ტრადიციულად ჩინური კერძები მზადდება, რომელთა რაოდენობა ჯამში 200 უტოლდება. ხოლო თავად მზადების პროცესს არაუმეტეს 20 წამს ანდომებენ. ანუ თუ კი ვამბობთ, რომ კორონავირუსის დამარცხების გზა ადამიანებთან ნაკლებ კონტაქტზე გადის, მაშინ რეალური სამყარო აი ასე გამოიყურება. რობოტიზირებული, მაგრამ სამაგიეროდ უსაფრთხო ჯანმრთელობისთვის. ახლა ცოტას კერძებზეც მოგიყვებით. თუ კი სხვადასხვა რესტორანში სხვადასხვა მზარეულს ერთი და იგივე საკვები განსხვავებული გამოსდის, რადგან გავრცელებული თეორიის მიხედვით მზადება დამოკიდებულია ხელზე, ან თუნდაც იმ ფაქტზე, რომ მაგალითად მარილს ან წიწაკას თვალის ზომით, საკუთარი გემოვნებით თუ კიდევ სხვა პრაქტიკით უმატებენ, რობოტებს ეს დოზები სრულად აქვთ გაწერილი. თანამშრომლობენ ყველაზე გამოცდილ შეფებთან ჩინეთში, სწავლობენ და იზენენ ყველა იმ აუცილებელ უნარს, რაც საჭიროა გემრიელი კერძის შესაქმნელად. თუმცა ეს პროცესი მარტივი არ ყოფილა, რადგან ათასობით ექსპერიმენტი ჩატარდა და 10,000-ობით საკვები გაფუჭდა იმისათვის, რომ რობოტებს ესწავლოთ სამზარეულოში და მის გარეთ უშეცდომოდ ბუსბუსი. თავად რესტორანი კი ჯამში 2000 კვადრატულ მეტრს აერთიანებს და შეუძლია ერთდროულად მოემსახუროს დაახლოებით 600 ადამიანს. გაინტერესებთ ალბათ, ვინ მართავს ბიზნესს. რა თქმა უნდა, ადამიანი, მაგრამ რობოტი რომ მეთქვა, მგონი არც ეს იქნებოდა უცნაური. თუმცა ჯერჯერობით რობოტების ეპოქის დასაწყისია და ვნახოთ რა მოხდება სამომავლოდ. უახლოეს პერიოდში კი გეგმაში მხოლოდ მენიუების გაფართოება აქვთ და ამისათვის ათასობით რეცეპტი მუშაობდება დღეს შენობაში. გარდა ამისა, მსოფლიოში არსებული ყველა გემრიელი კერძის დამატებას უმიზნებენ და პარალელურად სახლში მიტანის სერვისაც შეითავსებენ. მოხდება თუ არა რომელიმე ქართული კერძი მათ სიაში, ეს ჯერ არ ვიცით, თუმცა გამორიცხული ნამდვილად არ არის. როცა ბიზნესისთვის ყველა კარი დაიხურა, ჩვენ გავაღეთ საეთერო კარი. ერთად შევძელით და დავდექით ქართული საქმის შუაგულში. ერთად გავიარეთ კრიზისი. დაუთმეთ საეთერო დრო ქართულ კომპანიებს, იმისათვის რომ არ გაჩერებულიყვნენ, დაესახათ მიზნები და დაეგეგმათ მომავალი. კამპანია დასრულდა, მაგრამ არ სრულდება მხარდაჭერა. ჩვენ არ ვჩერდებით. ჩვენ ვდგავართ თქვენს გვერდით დღეს და ვიდგებით ხვალაც. TV პირველი, ყოველთვის, როცა ბიზნესს მხარდაჭერა სჭირდება. TV პირველი, ყოველთვის ქართული საქმის შუაგულში. TV პირველი თანამგზავრზე. სატელიტური მაუწყებლობის ყველაზე თანამედროვე DVB-S2 სტანდარტის MPEG 4 ფორმატში. თანამგზავრი Azerspay 1. აღმოსავლეთის 46 გრადუსი, სიხშირე 11094 MHz, პოლარიზაცია ჰორიზონტალური, სიმბოლური სიჩქარე 30000 კილობიტი წამში, შესწორების კოდი 5/6. TV პირველი, საქართველოში და მსოფლიოში.
PCR ტესტირების რაოდენობა იზრდება ივლისში. დღეში 4000-მდე ტესტი ჩატარდება პრემიერი ლუგარის ლაბორატორიაში მიმდინარე კვლევებზე. NCTC-ის ხელმძღვანელებისაგან დეტალური ინფორმაციას გუშინ ადგილზე ისმენდა. დედაქალაქის მერის ინფორმაციით ჭავჭავაძის გამზირზე სამუშაოების ბოლო ეტაპი მიმდინარეობს და კახა კალაძე ამბობს, რომ თბილისის მთავრობის ხდომაზე ჭავჭავაძის ქუჩაზე დაახლოებით 3 კილომეტრამდე გზის მონაკვეთის რეაბილიტაცია დასრულებულია და ეს სამუშაოები ფინალურ ნაწილზე უკვე უახლოეს მომავალში გადავა. კვლავ თბილისის მერის ინფორმაცია გლდანი ნაძალადევის რაიონში მცხოვრებ 18 ოჯახს საცხოვრებელი ფართი გადაეცა სიმბოლურ 1 ლარად. სვეტის და ოლიმპიური ვარსკვლავის შემდეგ დედაქალაქის მერია ცენტრპოინტის დაზარალებული მენაშენეების საკითხზე მუშაობს და თბილისის მთავრობაში აქვთ იმედი, რომ შედეგი ამ თემასთან დაკავშირებით მალე დადგება. საავტომობილო გზების დეპარტამენტსა და მის კონტრაქტორ კომპანია Sino Hydro Corporation Limited-ს შორის მიმდინარე დავა საავტომობილო გზების დეპარტამენტის სასარგებლო დასრულდა და სახელმწიფოს გამარჯვება დაფიქსირდა. საქსტატის განახლებული ინფორმაციით მშენებლობის ღირებულების ინდექსი წინა კვარტალთან შედარებით 4.3% არის შემცირებული. ხვალიდან თბილისი ბათუმის საჰაერო მიმოსვლა იწყება და პირველადი მონაცემებით ის 26 ივლისს შესრულდება. დანარჩენზე მოგვიანებით განახლდება ინფორმაცია და ფასი ჯობია თავად ნახოთ შესაბამის ვებგვერდზე. დარგობრივი ეკონომიკისა და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტმა, ასევე სხვა შორის ჯანდაცვის კომიტეტმაც, ჯანდაცვის სამინისტროს მიერ მომზადებული კანონპროექტის განხილვა გადადო. ეს გუშინ მოხდა გაერთიანებული კომიტეტების ხდომაზე კანონპროექტის განხილვისას. სიტყვით ბიზნეს ასოციაციების, ასევე კარდიოლოგთა ასოციაციის წარმომადგენლები, სხვა პროფილური უწყებების წარმომადგენლები გამოვიდნენ და განაცხადეს, რომ კანონპროექტი მათ მხოლოდ გუშინ ნახეს და მასზეც არ უმუშავიათ. ეს გადაწყვეტილება გადადებისა იყო სწორი, რომელიც გუშინ უმაღლესი საკანონმდებლო ორგანოს კომიტეტებმა მიიღეს და აქ მეტწილად განსაზღვრელი იყო დარგობრივი ეკონომიკისა და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის თავმჯდომარის ემოციური გამოსვლა, მაგრამ ამას ყველაფერს წინ უძღოდა პარლამენტის სხვა წევრების და ასევე დარგის სამედიცინო ინდუსტრიის წარმომადგენელთა კატეგორიული მოსაზრებები. მოდი მოვისმინოთ ერთი რა ხდებოდა გუშინდელი გაერთიანებული ორი კომიტეტის გაერთიანებულ ხდომაზე. სად არის მინისტრი? მინისტრი იცით რატომ არ მოდის პარლამენტში და გადაეცით თქვენ მას თუ შეიძლება პირადად რა. იმიტომ რომ ის არის არაკომპეტენტური. თქვენთან მოსვლის და კომიტეტში მოსვლის მაგივრად ტურნეში წავიდა საქართველოს გარშემო. ყველასთან გადავრეკე პრაქტიკულად. ყველასთან. და აი თქვა აქ ვინც არიან წარმომადგენლები, ვისთან გაიარეთ კონსულტაციები. რა სამინისტრო ხართ ეს პოლიციად გიდათ რომ გადაკეთდეთ ვერ გავიგე. დღეს ჯანდაცვის სამინისტრო არის პრაქტიკულად დამკვეთი, ხო? და აგზიან შემსრულებლები. გამოდის რომ დამკვეთი და მოსამართლე ერთი და იგივე პირია. ხო? და გამოდის რომ რაღაცა პოლიციური მექანიზმი გამოდის რომ ჯანდაცვა არის გესტაპოს ჯანდაცვის დარგის ზოგადად. მომავალში სასამართლო საჭირო არის შევა დალუქავს და მერე სამავთყოფო წარმოიდგინეთ დალუქული სამავთყოფო, გაჩერებული სამავთყოფო როგორ უნდა ამოქმედდეს მეორედ. ეს იქნება შეუძლებელი. აი ჩემი კითხვაც კი არ არის რა, დასკვნასავით არის, რომ გამოდის რომ რაღაცა დიდ უსამართლობის წინაშე ვდგავართ. მე ყოველთვის ვიძახდი რომ დაჩქარებული ტემპით შემოტანილი კანონპროექტები ყველას ძაბავს. ყველა პარლამენტარს ძაბავს. დადებითი შედეგი არ ექნება მე მგონი ჯარიმების გაზდას და უარყოფითი ეფექტი ის ექნება, რომ შესაძლებელია შემდეგში მომსახურების საფასური კიდევ უფრო გაიზარდოს. და არანაირი დიალოგი არ გქონია სამინისტროსთან და არ მოგვისმენია ჩვენ არანაირი არგუმენტი, რატომ არის ამის საჭიროება ფარმაცევტულ დარგში. და თუ შეიძლება ეს რომ დავაზუსტოთ სასამართლოს გვერდის ავლით, რატომ შეიძლება შეჩერდეს ფარმაცევტული საქმიანობა. სამწუხაროა, კიდევ ერთხელ ნავაღიაროთ, რომ ამ კანონზე დიალოგი არ ყოფილა, შესაბამისად, ასე ელექტრონული ფორმით გვიწევს ხოლმე ერთმანეთთან კომუნიკაცია. ჩვენი ხედვით ეს პაკეტი საჭიროების პრინციპული საკითხია სასამართლომ არის ძალიან ბევრი საკითხი რომელიც განსახილველია და ეს დოკუმენტი მე პირადად მხოლოდ გუშინ ჩამივარდა ხელში და ქალბატონმა თამამ რამდენჯერმე პასუხს თავი არის და თვითონ ამ დოკუმენტში წერია რომ არცეთ ასოციაციასთან არცეთ დარგობრივთან ექსპერტთან საერთაშორისო ეს დოკუმენტი არ განხილულა ჩვენი თხოვნა
კენჭი არ უყაროთ, დავჯდეთ, განვიხილოთ ჩვენი ჩართულობით, ასოციაციების, ბიზნესის და მერე მივიღოთ სწორი გადაწყვეტილება. იმიტომ რომ თუ ეს არ არის განხილული ასოციაციების დონეზე, გვექნება იგივე შედეგი, რაც გვაქვს 520 დადგენილების შემდეგ. შეიძლება აი ამ ყველაფრის შემდეგ თემა გაგრძელდა და არ ვიცი. ვიტყვი ესე, მარტივ თხოვნაზე ინდუსტრიის და ბიზნეს საზოგადოებისა, რომ საქმის კურსში იყვნენ თამაშის წესებისა. ამ შემთხვევაში სამედიცინო ინდუსტრიაში არ დახვდეთ მორიგი სიურპრიზი რეგულაციებზე, სხვადასხვა გადაწყვეტილებებზე, მართვის მორიგ მოდელებზე, რომელსაც და ამ ინფორმაციას ისინი მასმედიის საშუალებით იღებენ და კაცი შვილი არაფერზე წინასწარ არ ესაუბრება, რაც დამეთანხმებით არ უნდა ხდებოდეს ამ წელს, ამ საუკუნეში, ამ საქართველოში. სხვა ქვეყანა და საზოგადოება გვიშენებია, რომ გაცილებით მაღალი ხარისხის ურთიერთობები გქონდეს და ეს ურთიერთობები ამ ხარისხის ღირსია. ვიდრე მაგალითად ამას დღევანდელი ჯანდაცვის სამინისტროს მესვეურები აკეთებენ ბოლო რამდენიმე თვის განმავლობაში. რეაქცია ამ ყველაფერზე ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის თავმჯდომარეს მხრიდან იყო ადეკვატური. მე გეტყვით პირდაპირ, რომ ეს რეაქცია იყო იმდენად ადეკვატური, ზუსტად ისეთი, როგორც შეეფერება ამ დროს რეაქციას საპარლამენტო რესპუბლიკის დარგობრივი კომიტეტის ხელმძღვანელისა. შეიძლება ამაზე პასუხი გაეცით რა, იმიტომ რომ თქვენ სფეროში მართალი გითხრათ, უკვე ძალიან მომრავლდა ასეთი ტიპის რაღაცა ჩივილები, რომ ჩვენთან არაფერი შეთანხმებული არ არის. რატო გვაყენებთ ჩვენ ამ მდგომარეობაში, თუ შეიძლება გავაგებიეთ რა. და მაშინ დამისახელეთ კონსულტაციის ფორმები, სადაც გაიმართა ეს ფორმა და ჩავამვითვალეთ ადამიანები, ვისთანაც გაიმართა ეს კონსულტაციები, იმიტომ რომ ასეთ მდგომარეობაში რატო გვაყენებთ, ვერ გავიგე, მე რამდენად არის ეს ამბავი. მე შეიკრიბებით ტელევიზიაში, გამოვა მთელი ინდუსტრია და იზახით, რომ ჩვენთვის არაფერი არ უკითხავთ, მე მოხვალ ჩვენთან რაღაცა გადაწყვეტილები უნდა მივიღოთ და გავაგებიეთ. ამ ჩვენ რას გვერდით, ანიმ დასწრას ერთით. ბოლოს გავგვიხსენით რა შეიძლება საქმე რა. ასე რომ ჩემი სახითაც მინდა მოგჩეთ, უბრალოდ ეს იქნება ჩემი დათქმა ალბათ. მხარდაჭერის ამ პრინციპები ჩვენ კონკურენციის აგენტოს ვაძლიერებთ ახლა და იქ შემოვიტანეთ ასეთი ნორმა, როდესაც სასამართლო, მაგრამ შეტყობინების გარეშე, ანუ არ იკარგება მოულოდნელობის ეფექტი, რაც ასე არის საჭირო არის შემოწმებისათვის, მაგრამ ეს ხდება სასამართლოს გადაწყვეტილებით, მაგრამ შეტყობინების გარეშე შეგვისაც ვამოწმევთ. მე ვფიქრობ, რომ ესეც რო განიხილოთ, ალბათ არ იქნება ცუდი და თან რაც პირველი შეკითხვა, რაც არის ჩემი მიუკერძებლობის მექანიზმი თქვენი აზრით როგორია, რომ ვიღაცა ბოროტად არ გამოიყენებს ამას. მე არც პარლამენტარები და არც მთავრობის წევრები დამიტოვებია მარტო, როცა ეკონომიკის და ბიზნესის საკითხებთან დაკავშირებით ისინი გამართულ თუ განვითარებაზე ორიენტირებულ სწრაფ ხარისხიან გადაწყვეტილებებს იღებენ, აღნიშნვის ღირსია გასულ კვირაში საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის ერთ-ერთი ბოლო სხდომა ირაკლი კობზანაძისაც, ამიტომაც Forbes-ის კვირაში ამაზე იყო შედარებით სწრაფ მეტი საუბარი. თუმცა, რაც COVID-ის ვითარებამდე და მას შემდეგ ხდება ჯანდაცვის სექტორში და ეს ხდება COVID ვითარებამდეც, ეს არის საკმაოდ რთული ასახსნელი, რომ ექვემდებარებოდეს რაიმე ლოგიკას. გუშინ ჩვენთვის ასევე გამორჩეულმა რესპონდენტმა, პირდაპირ გეტყვით, მართლა გამორჩეული რესპონდენტია, მინისტრის მოადგილემ ქალბატონმა თამარ გაბუნიამ შემდეგი განმარტება გააკეთა ამ თემაზე. მას შემდეგ რაც ორთავე კომიტეტმა უარი უთხრა და სრულიად დასაბუთებულად მთავრობას და კონკრეტულად ჯანდაცვის სამინისტროს მორიგ სიურპრიზ კანონპროექტზე, რომელიც აღმოჩნდა, რომ გაგანია პანდემიის დროს სამისთვის მოიცალეს. ფაქტია, რომ პრემიერ-მინისტრის ჩართვა წინარე კონსულტაციებში ამ თემების უკეთესი კოორდინაციისთვის არ აღმოჩნდა საკმარისი და გაჩნდა საფრთხე მორიგი რეგულაციებისა და სიურპრიზებისა, რომელიც არათუ მიუღებელია სამედიცინო ინდუსტრიისთვის, არამედ ისინი უბრალოდ არც იცნობდნენ წინასწარ გადაწყვეტილებებს, რასაც ამზადებდა მთავრობა. არანაირი განხილვა არც ასოციაციებში, არც ექსპერტებთან, არავისთან არ მომხდარა, ეს თვითონვე წერია დოკუმენტში და შესაბამისად ჩვენი მხრიდან მონაწილეობა არ იყო, რაც ლეგიტიმაციას აცლის ამ დოკუმენტს. რეგულირების სააგენტოს ეძლევა საშუალება შემოწმებაზე შემოვიდეს და დოკუმენტაცია შეამოწმოს, ისე რომ სასამართლოს არ მიმართოს. ესეც ჩვენი აზრით არასწორი მიდგომა არის, იმიტომ რომ ჩვენი უფლებების დაცვა უნდა მოხდეს, როგორც მინიმუმ სასამართლოში და ასე ჩვენ პირისპირ რჩევით რეგულირების
საქმიანობის სააგენტოსთან და შესაბამისად დამოუკიდებელი არბიტრი არავინ არ იქნება. ეს არის შეუზღუდავი უფლებამოსილება, რომელიც გადაეცემა ადმინისტრაციულ ორგანოს სასამართლოს გვერდით ავლით, რაც რა თქმა უნდა ფუნდამენტურად მიუღებელია. თუ არ იქნება კონკრეტულად გაწერილი ის კონკრეტული პუნქტები, რა პუნქტების შემთხვევაში შესაძლებელი იქნება ადმინისტრაციულ ორგანოს კონდეს სამწარმოო საქმეების შეჩერების საფუძველი. კონსულტაციის გავლა არ ნიშნავს, რომ აუცილებლად ჩვენ ერთ აზრზე შევჯერდებით კონკრეტულ მიზანთან მიმართებაში. ამ შემთხვევაში ისიც გაჟღერდა რამდენჯერმე, რომ თითქოს და სამინისტროს ფუნქცია არის ბიზნესის ინტერესების დაცვა. ცალსახად მინდა განვარტო, რომ ჯანდაცვის სამინისტროს ფუნქცია ბიზნესის ინტერესის დაცვა ვერ იქნება, მოსახლეობის ჯანმრთელობის დაცვა და ნებისმიერი მექანიზმი, რომელსაც ჩვენ ვიყენებთ იმისთვის, რომ მივიდეთ ამ მიზნამდე, არის მიმართული მხოლოდ პაციენტის ინტერესებისკენ. თავად მინისტრი გეგმავს მიმდინარე კვირაში მივიდეს პარლამენტში, ასე ბრძანებს და მისი მოადგილე, ნახოთ როგორ იქნება, თუმცა აღარ მგონია ამის საჭიროება დადგეს, რადგან კომიტეტებმა ეს გადაწყვეტილება მიიღეს. მინისტრის ჯობს ალბათ მათ შორის დაინტერესდეს პარლამენტარებთან შეხვედრის გარდა კიდევ ერთი თემით, რაზეც გუშინ VPN-ი ავრცელებდა ინფორმაციას, სოციალური აგენტები ჯანდაცვის მინისტრთან ითხოვდნენ შეხვედრას, რადგან წინააღმდეგ შემთხვევაში ორშაბათიდან შეიძლება გაიფიცონ, გაფიცვას აანონსებენ. თემა ეხება სოციალური სააგენტო ვერ უზრუნველყოფს სოციალური აგენტებისთვის შრომის უფლებების და ადამიანური პირობების მიცემას სამუშაო ადგილებზე და ამასთან ფაქტობრივად უარს ეუბნება მათ მოლაპარაკებებზე ამ ეტაპზე ყოველ შემთხვევაში. დატვირთული და საინტერესო ოთხშაბათი გამოვიდა გუშინ აქტიური იყო ეროვნული ბანკი, მონეტარული პოლიტიკის გეგმიური სხდომა იყო, სადაც რეფინანსირების განაკვეთი 25% შემცირდა, იპოთეკური სესხის საპროცენტო ხარჯის დაგეგმილი ნაწილობრივი სუბსიდირება, ეს კი ფაქტობრივად არისო მონეტარული პოლიტიკის დამატებით შერბილების ტოლფასი. ესეთი ახსნა არის ეროვნული ბანკის მიერ გავრცელებულ განცხადებაში ნათქვამი, რომელიც რეფინანსირების განაკვეთის 8.25%-მდე დაყვანას ეხება. შეფასებები იყო სხვადასხვაგვარი ამ თემაზე და ექსპერტების ნაწილი თვლის, რომ ეროვნული ბანკი შეიძლება და უფრო თამამის ყოფილიყო ამ გადაწყვეტილებაში, ეროვნულ ბანკს კი ნამდვილად არ ეთამამება, რადგან გარდა იმისა, რომ გეომეტრიული პროგრესით მოუმრავლდა შინ თუ გარეთ კრიტიკოსები დამსახურებულ და დაუმსახურებელ თემებზე და თან მისი გამორჩეულად მთავარი და არა ერთადერთი საზრუნია ინფლაცია. და მაისში წლიერმა ინფლაციამ 6.5% შეადგინა. ეროვნული ბანკის პროგნოზით წლის დარჩენილ პერიოდში ინფლაციის შემცირების ტენდენცია იქნება და ის მხოლოდ 2021 წლის პირველ ნახევარში დავა მიზნობრივ მაჩვენებლამდე. ეს მორიგი და სრულად გასაგები მიზეზებით კორექტირებული ვადები და პროგნოზია ინფლაციისა ეროვნული ბანკის მხრიდან გამომდინარე იქიდან, რომ გაურკვევლობა გრძელდება ვირუსის მორცვის ზრდის ხარჯზე და არსებული პროგნოზებით სავაჭრო პარტნიორ ქვეყნებში ეკონომიკის ვარდნის შედეგად საგარეო მოთხოვნა წლის განმავლობაში მნიშვნელოვნად შესუსტებული დარჩება. ეროვნული ბანკის წინასწარი მონაცემებით მაისში საქონლის ექსპორტი წლიურად 31%-ით, ხოლო საერთაშორისო მოგზაურობიდან მიღებული შემოსავალი 97%-ით შემცირდა. საექსპორტო შემოსავლების კლებასთან ერთად მაისში იმპორტი წლიურად 34%-ით შემცირდა. კიდევ ბევრი ამბები იყო. ოთხშაბათ დღეს ეროვნული ბანკის კომიტეტის გარდა, რა ვიცი, მათ შორის ისეთიც არის, რომ რა გითხრა, რუმინეთმა Google-ი $2 მილიონი დააჯარიმა. ყველაფერი დანარჩენისთვის BMG-ს და ამ ქვეყანას მოევლინა ანა ლაპიაშვილი, რომელიც წარმოგიდგენთ საქმიან დილას და მის პირად საავტორო პროლოგს თავისი სიახლეებით. თანა წარმატებული ეთერი. მადლობა გიორგი, ყველაფერი დანარჩენს რამდენად გავწდები, არ ვიცი, მაგრამ ჯანდაცვასაც მიუბრუნდები დამატებით, ეროვნულ ბანკსაც, სიახლეებს საერთაშორისო მედიებიდან და ასე შემდეგ. მედიკამენტების და კლინიკების დაჯერმების საკითხი, ასევე საკმაოდ მსხვილი განსახილველი თემებია, თუმცა იქამდე დღეს ისე გამოვიდა, რომ ინფრასტრუქტურულ პროექტებზე ძალიან ბევრი უნდა მოგიყვათ, შედარებით მსუბუქი და კარგი ამბით დავიწყებ და შედარებით ლოკალურით, ანუ თბილისის გულისხმობ ამაში. თბილისის მერია ვაკის პარკის რეაბილიტაციას გეგმავს, რისთვისაც 19,371,371 ლარიანი ტენდერი გამოცხადდა და 19 ივლისს დაიწყება და ის 5 დღეში დასრულდება. ამასთან დაკავშირებით გუშინ დამატებით ითქვა თბილისის მთავრობის ხდომაზეც. ვაკის პარკის რეაბილიტაცია 20 მილიონ ლარამდე შედება, 19,700,000-ია. ეს არის პირველადი მონაცემები, რაც შეეხება კასკადს. კიდევ ერთხელ, სანამ ჩვენ არ გვექნება სრული სახარჯდახოსვა დოკუმენტაცია, ვერ ვიტყვით, ვინაიდან კასკადი არის ძალიან რთულ მდგომარეობაში, მათ შორის
მისი კონსტრუქციული ნაწილი, რომელსაც ძალიან დიდი დაწოლა აქვს კასკადის მუშაობის პერიოდში, ძალიან დიდი რაოდენობით წყალი უნდა იქნას შევსებული. შესაბამისად, ჩვენ წინასწარ ვერ განსაზღვრავთ თუ რა სახის კონსტრუქციული სამუშაოები იქნება ჩასატარებელი ამ ტერიტორიაზე. შესაბამისად, ეხლა გაგვიჭირდება რომ კონკრეტულ თანხაზე ვისაუბროთ. თუმცა პირველადი მონაცემებით სავარაუდოდ 10-12 მილიონი ლარი აუცილებლად დაშვება კასკადის რეაბილიტაციაზე. ჭავჭავაძის გამზირზე წუწუნის შემდეგ ვაკელებისათვის ეს ამბავი სასიამოვნო ასოციაციებთან ერთად ალბათ პირველ რიგში ვადებთან დაკავშირებით აჩენს კითხვებს და წინასწარ ფსიქოლოგიურად მზად უნდა იყოთ, რომ ფინიშამდე მინიმუმ წელიწად ნახევარი ეს პარკი ვერ მივა. კომპანიისათვის სამუშაოების შესასრულებლად მიცემული ვადა დაახლოებით ამ დროს ითვლის და ამას შეეგუეთ პროექტის მიხედვით ამ დრომდე კაპიტალურად არც ერთხელ შეკეთებული და რეაბილიტირებული ერთ-ერთი უმსხვილესი პარკი მინიმუმ 400 კალენდარული დღე იქნება რეაბილიტაციის რეჟიმში. და თუ რენდერს ჩავხედავთ, მე მგონი ლუდინეთაც ღირს. თუმცა ინფრასტრუქტურული სამუშაოებისათვის საჭირო დროის შემფასებლად დიდად მე ვერ გამოვდგები. საქმე ის არის, რომ ფინალი არც ასე მალე დადგება და ვაკის პარკის რეაბილიტაციის მეორე ეტაპიც მნიშვნელოვანი ეტაპი უნდა იყოს, რომლისთვისაც საჭირო თანხების მოცულობაც ჯერ მხოლოდ მიახლოებით შეგვიძლია დავასახლოთ და ამასთან დაკავშირებით ტენდერი ცოტა მოგვიანებით იქნება. ვაკის პარკს რაც შეეხება, სწორედ აღნიშნეთ, სამშენებლო სამუშაოების ტენდერი გამოცხადებულია, ეს არის გარდამავალი ტენდერი, ანუ დაახლოებით წელიწად ნახევარი დასჭირდება პარკის რეაბილიტაციას. რაც შეეხება კასკადის სამუშაოებს, მოგიხსენებათ, რომ კასკადის თავის მხრივ არის მთლიან კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი, შესაბამისად ჩვენ პირველ ეტაპზე ჩავატარეთ კვლევა. ამ ეტაპზე მიმდინარეობს მისი პროექტირება, რომელიც დაახლოებით ერთ თვეში მაქსიმუმ თვენახევარში დასრულდება, რომელიც მოგცემს სრულ პროექტს, მათ შორის ხარშთაღრიცხვას, თუ როგორ უნდა შესრულდეს სამუშაოები, როგორ უნდა იყოს ყოფილი წყლით აღნიშნული კასკადი, ვინაიდან ორი ალტერნატივა განიხილება, ეს არის ტექნიკური წყლით მომარაგება და მეორე ვერესხეობიდან წყლის ამოღება და მისი საშუალებით კასკადის შევსება. ჭავჭავაძის გამზირს რაც შეეხება კახაკალაძის ნერვები რომ შეეწირა და კიდევ ძალიან ბევრისა, გუშინაც გამოეხმაურა თბილისის მერი და თქვა რომ ფინალიზების ეტაპი დგას. ცენტრალური გამზირის სარეაბილიტაციო სამუშაოების შეჯამებასაც არ დაგზარდებით, ამაზე შემდეგ კვირას გეგმავთ რომ მიუბრუნდეთ, თუმცა გუშინდელ თბილისის მთავრობის ხდომას არ გამოვტოვებთ დაანონსებული ამბებიდან კიდევ ერთი პრობლემური საკითხი მინდა რომ კონტრაქტის სიახლეებზე ასევე შემოგთავაზოთ, რომელიც სახელმწიფოს და ჩინურ კომპანიას სინოჰიდროს შორის მიმდინარეობდა დავას გულისხმობ. მე ის ამბებს ბიზნეს სიახლეებში გაგაცნობთ. აი რაც შეეხება ამ დავას, გზების დეპარტამენტის მიერ გავრცელებული ინფორმაციით, საავტომობილო გზების დეპარტამენტს და მის კონტრაქტორ კომპანიას სინოჰიდრო კორპორეიშენ ლიმიტედს შორის მიმდინარე დავა საავტომობილო გზების დეპარტამენტის სასარგებლოდ დასრულდა. დეპარტამენტსა და სინოჰიდრო კორპორეიშენ შორის დავა წარმოებდა ქობულეთის შემოვლითი გზის მშენებლობაზე. 2012 წლის 26 ნოემბერს გაფორმებული ხელშეკრულების საფუძველზე. დავის ინიციატორი კონტრაქტორი კომპანია იყო, რომელმაც ხელშეკრულებით განსაზღვრული დავების საბჭოს 2019 წლის 19 დეკემბერს მიმართა და სამშენებლო მოედნის დაგვიანებით გადაცემის გამო დეპარტამენტისგან დაახლოებით 38 მილიონი ლარის გადახდა მოითხოვა. აი რა წერია გზების დეპარტამენტის მიერ გავრცელებულ შესაბამის განცხადებაში. დავების საბჭომ კონტრაქტორის მოთხოვნები მიიჩნია დაუსაბუთებლად, როგორც ხელშეკრულებიდან, ისე ქართული კანონმდებლობიდან გამომდინარე. იმ შემთხვევაში, თუ სინოჰიდრო კორპორეიშენ ლიმიტედი დავას გააგრძელებს საარბიტრაჟო სასამართლოში, საავტომობილო გზების დეპარტამენტი არბიტრაჟშიც დაიცავს საკუთარ ინტერესებს. ქობულეთის შეამოვლითი გზის მეორე სექტორის სამუშაოები სინოჰიდრო კორპორეიშენ ლიმიტედმა 2018 წლის ივნისში დაასრულა. კომპანია ამჟამად მუშაობს სამტრედია გრიგოლეთის საავტომობილო გზის მეორე მონაკვეთზე, რომელზე ფაქტობრივად დასრულებული აქვს სამშენებლო სამუშაოები და აგრძელებს მუშაობას ხაშურის შემოვლითი გზის მშენებლობაზე. მაგრამ აქვე გეტყვის და სფეროში დასაქმებული ბიზნესებისთვის ესეც შეიძლება იყოს მნიშვნელოვანი და საინტერესო ამბავი. საქართველოს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს მუნიციპალური განვითარების ფონდმა დუშეთის მუნიციპალიტეტში როშკა არხოტის საავტომობილო გზის მშენებლობაზე ხელახალი ტენდერი გამოაცხადა და სამინისტრო აღნიშნავს გავრცელებულ ინფორმაციაში, რომ გზის თავდაპირველ ტენდერზე გამარჯვებულმა კომპანიამ კონტრაქტით ნაკისრი ვალდებულება აქ ვერ შეასრულა. იქვე წერენ, რომ ფონდის მხრიდან არაერთი გაფრთხილების მიუხედავად კომპანიამ მდგომარეობის მოსწორება ვერ შეძლო და ამიტომ იძულებული გახდა ფონდი, რომ მასთან ხელშეკრულება გაეწყვიტა. ეს სიახლეების მხოლოდ ნაწილია, რომელსაც BMG-მ გუშინ თავი მოუყარა. დანარჩენზე, რა თქმა უნდა, ბიზნეს ამბების სკოლაში მოგეყვებით და აუცილებლად უნდა დავიწყოთ ისევ თბილისის მერიის მიერ გუშინ გაზიარებული სიახლეებით. გლდანის ტბის მიმდებარედ, ასევე ვარკეთილისხევის ტერიტორიაზე რეკრეაციული ზონები მოეწყობა. ასეთია დედაქალაქის მთავრობის დაპირება. ყალბი გადასახადა დოკუმენტების დამზადება, გამოყენების და უკანონო
საწარმო შემოსავლის ლეგალიზაციის ფაქტზე კი კიდევ ერთი ადამიანი დააკავეს. კავკასიის ბუნების ფონდი დაცულ ტერიტორიებს 4.160.000 ლარს გრანტს გამოუყოფს თანხა პანდემიით შემცირებული შემოსავლების ფონზე დაცული ტერიტორიების სააგენტოს საოპერაციო ხარჯების დაფარვას მოხმარდება. დაპირებული დავიწყოთ და თბილისის მერიდან სიახლეებით. კახა კალაძემ გუშინ თქვა, რომ მუშავდება კონცეფცია თუ როგორ უნდა განვითარდეს გლდანის ტბის ტერიტორია, სადაც ნებისმიერი ასაკის ადამიანისთვის შესაბამისი დასასვენებელი სივრცე შეიქმნება. მისივე განცხადების მიხედვით სამგორის რაიონში ვარკეთილის ხევის ტერიტორიაზე, რომელიც დაახლოებით 3 ჰექტარს მოიცავს, საპროექტო სამუშაოების პირველი ეტაპი დასრულებულია. თბილისის მერის თქმით, დაახლოებით 1 თვეში სრული პროექტი იქნება და დაიწყება სამუშაოების განხორციელებაც. ჩვენ დავიწყეთ პროექტის განხორციელება, რომ შეიქმნას რეკრეაციული მწვანე სივრცე ტბის მიმდებარე ტერიტორიაზე. პროექტის პირველი ეტაპი უკვე დასრულდა. მე მინდა აღვნიშნო, რომ ევროპის საბჭოს დახმარებით სამოქალაქო ჩართულობის პლატფორმა დაფუძნდა, რომელშიც მუნიციპალიტეტის წარმომადგენლებთან ერთად ჩართულია სხვადასხვა არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლები, ადგილობრივი მოსახლეობა და მუშავდება ერთიანი კონცეფცია თუ როგორ უნდა მოხდეს ამ კონკრეტული ადგილის განვითარება. დანის პატარა ტბის მიმდებარე ტერიტორიის პროექტირება ჯდება დაახლოებით 180.000 ლარი, ხოლო ვარკეთილის პარკის პროექტირება 260.000 ლარი. ხელშეკრულების გაფორმებიდან სამშენებლო სამუშაოები 1 წლის განმავლობაში ორივე ტერიტორიაზე უნდა იქნეს დასრულებული, ოღონდ რა თქმა უნდა ეს არის უკვე გაფორმებული ხელშეკრულებიდან ათვლილი თარიღი. თბილისის მერი ამბობს, რომ გაკეთდება ყველაფერი იმისთვის, რომ დედაქალაქს რაც შეიძლება ბევრი მწვანე სივრცე ჰქონდეს. კალათის განცხადებით, რეკრეაციული სივრცეების მოსაწყობად ბევრი პროექტი განხორციელდა და ეს პროცესი გაგრძელდება. თბილისის მთავრობის ხელმძღვანელი ამბობს, რომ დეველოპერებისათვის არის საკმარისი სივრცე იმისთვის, რომ მათ თავიანთი პროექტები განახორციელონ და განვითარდნენ, თუმცა სპორტული მოედნები და რეკრეაციული სივრცეები სხვადასხვა ოფისების მშენებლობას არ უნდა შეეწიროს. მე მგონი ყველა ხედავს ჩვენს მიდგომას და დამოკიდებულებას თუ რამდენი პროექტი იქნა განხორციელებული, ეს არის განგეობების მხრიდან სკვერების რეაბილიტაცია, პარკების, არსებული პარკების განახლება, მოწესრიგება, ახალი პარკების მშენებლობის დაწყების პროექტების შექმნა, იმისთვის რომ შევძლოთ და ჩვენ მომავალში განვახორციელოთ საქალაქო დონის პარკების მშენებლობა. ეს პროცესი რა თქმა უნდა გაგრძელდეს და ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის რომ რაც შეიძლება ბევრი მწვანე სივრცე შეიქმნას დედაქალაქში. კავკასიის ბუნების ფონდი დაცულ ტერიტორიებს გრანტს გამოუყოფს. გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროში კავკასიის ბუნების ფონდსა და დაცული ტერიტორიების სააგენტოს შორის მემორანდუმი გაფორმდა. სამინისტროს ინფორმაციით, CNF-ი დაცულ ტერიტორიებს გრანტის სახით 4.160.000 ლარის ფინანსურ მხარდაჭერას აღმოუჩენს. წლებია კავკასიის ბუნების ფონდი დაცულ ტერიტორიებს ეხმარება მიმდინარე საოპერაციო საქმიანობის გაუმჯობესებაში, მათ შორის ჩვენი დაცული ტერიტორიების რენჯერების სოციალური მდგომარეობის, დაზღვევის და სხვა პირობების გაუმჯობესების კუთხით. ჩვენ დავინახეთ, რომ განსაკუთრებით რთული ვითარება შეიქმნა იმ პირობებში, რომ შემცირდა ტურიზმი, უცხოელი ვიზიტორების ნაკადი, რომელიც ძირითადი შემოსავლის წყარო იყო ჩვენი ულამაზესი დაცული ტერიტორიებისთვის და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ის საკონსერვაციო სამუშაო მიმდინარე სამუშაოები შეუფერხებლად წარიმართეს სააგენტოში. ამისთვის დამატებითი საგრანტო დახმარება, რომელსაც კავკასიის ბუნების ფონდიდან გერმანიის მთავრობის დახმარებით ჩვენ ვიღებთ, არის ალბათ ძალიან დროული და ძალიან მნიშვნელოვანი. დაახლოებით ეს არის 1.200.000 ევროზე მეტი გრანტი, რომელიც მიმდინარე წლის საოპერაციო ხარჯების დაფარვაში დაცულ ტერიტორიებს დაეხმარება. ციკოლიას ლოგოს წარწერა საქართველოს დაემატა. საათების წარმოებელი ქართული ბრენდის დამფუძნებელი ზვია ციკოლია BMG-სთან ამბობს, რომ ლოგოზე წარწერა ქვეყნისთვის მნიშვნელოვანია. ეს საქართველოს პოპულარიზაციას უწყობს ხელს. ხათია კიდევ ერთხელ მოვიკითხეთ პანდემიის გავლენა ბიზნესზე, რასთან დაკავშირებითაც ის ამბობს, რომ შექმნილ ვითარებას აქვს როგორც დადებითი, ასევე უარყოფითი მხარეც. დიზაინერი აღნიშნავს, რომ დაიკარგა სტაბილურობა, პარტნიორები სერიოზულ კრიზისს განიცდიან და ეს ბიზნესზე თავისთავად აისახება. თუმცა დადებით პროცესებს შორის ახალ ბიზნეს მოდელზე მუშაობის დაწყებას გამოხობს. ამ პერიოდში გააქტიურდა კომპანიის ონლაინ გაყიდვების და როგორც ციკოლია ამბობს, ბევრი საინტერესო მოდელია ჩაშვებული.
ქართული საწარმო MGM-Tech-ი, რომელიც უცხოელი ბრენდებისათვის კერავდა ტანსაცმელს, გაკოტრდა. კომპანია პროდუქციას მსოფლიოში ისეთი ცნობილი ბრენდებისთვის აწარმოებდა, როგორც არის H&M, Mango, Zara, Tommy Hilfiger, Marks & Spencer-ი და სხვა. საწარმოს გაკოტრების შესახებ ინფორმაცია რეესტრში უკვე აისახა და ეს პროცესი უკავშირდება პანდემიის გამო შეჩერებულ შეკვეთებს. ამერიკის შეერთებული შტატები განიხილავს $3 მილიარდ 100 მილიონი ღირებულების გადასახადის დაწესებას დიდ ბრიტანეთში, საფრანგეთში, ესპანეთსა და გერმანიაში წარმოებულ პროდუქციაზე. ეს ბლუმბერგმა შტატების სავაჭრო წარმომადგენლის ოფიცრის მიერ გამოქვეყნებულ დოკუმენტზე დაყრდნობით დაწერა. სააგენტო აღნიშნავს, რომ შტატების გაყიდვების წარმომადგენლობას სურს მიიღოს ახალი გადასახადები მთელ რიგ პროდუქტზე, მათ შორის ეთისხილზე, ლუდზე, ჯინსზე და სატვირთო მანქანებზე. ასევე განიხილება იმპორტის ტარიფების გაზრდა ზოგიერთ საქონელზე, მათ შორის თვითმფრინავებზე, ყველსა და იოგურტზე. ფინური Nokia საფრანგეთში მოქმედ შვილობილი კომპანიის Alcatel-Lucent International-ის 1,223 თანამშრომელს სამსახურიდან გაათავისუფლებს. კომპანიის ხელმძღვანელობის ეს გადაწყვეტილება საფრანგეთში რეზონანსული აღმოჩნდა, რადგან Nokia-მ 5 წლის წინ სწორედ ეს კომპანია იმ პირობით იყიდა, რომ სამუშაო ადგილებს შეინარჩუნებდა და გააფართოვებდა თავის სამეცნიერო კვლევით ჯგუფს ქვეყანაში. კომპანიაში ამ გადაწყვეტილებას ხარჯების შემცირების საჭიროებით ხსნიან. Nokia-ის წარმომადგენლებმა აპრილში თქვეს, რომ წელს 500 მილიონ ევრომდე ხარჯის დაზოგვას გეგმავენ. საფრანგეთში Nokia-ში დასაქმებული სულ 5138 ადამიანია, საიდანაც 3640 მუშაობს სწორედ Alcatel-Lucent International-ში. Volkswagen-ი მანქანის დაქირავების კომპანიის Europcar Mobility Group-ის შესაძლო შეძენასთან დაკავშირებით აწარმოებს მოლაპარაკებებს. სავარაუდოდ ეს გარიგება მისცემს მწარმოებელს საშუალებას ფულის გამომუშავება უკვე წარმატებულ ავტომობილებზე მოახდინოს. სააგენტოს წყაროების თანახმად Volkswagen-მა გამოთქვა ინტერესი მოხდეს კომპანიის აქტივის კომპლექსური შემოწმება და ამ აქტივების შეფასება. ამავდროულად სააგენტო იმასაც აღნიშნავს, რომ გარიგებაზე ჯერ მხოლოდ საუბარი მიმდინარეობს და ხელშეკრულების გაფორმებამდე წინ დიდი დროა. რამდენადაც გასათვალისწინებელია თუ რა გავლენა მოახდინა პანდემიამ Europcar-ზე. Europcar-ის მიმდინარე საბაზრო კაპიტალიზაცია 390 მილიონი ევროა, ხოლო მარტის ბოლოს წმიდა დავალიანებამ 1 მილიარდ ევროზე მეც მიაღწია. რუმინეთში კომპანია Google დააჯარიმეს იმის გამო, რომ ინტერნეტ მომხმარებელს ქვეყანაში მშენებარე უდიდესი მართლმადიდებლური ტაძარი Google Maps-ზე შეურაცხყოფელი სახელით ჰქონდა მონიშნული. კომპანიის დაჯარიმების გადაწყვეტილება რუმინეთის ეროვნულმა ანტიდისკრიმინაციულმა საბჭომ მიიღო. Euronews-მა დაწერა, რომ ერთ-ერთმა ინტერნეტ მომხმარებელმა სწორედ Google-ის რუკაზე საკათედრო ტაძარი მონიშნა სახელწოდებით რუმინელი ერის გასულელების ტაძარი. იმის მიუხედავად, რომ რუკაზე სახელწოდება რამდენიმე საათში ჩასწორდა, ფოტოების სოციალურ ქსელში მაინც გავრცელდა. რუმინეთის ეროვნულმა ანტიდისკრიმინაციულმა საბჭომ კი მიიჩნია, რომ Google-ის წარმომადგენლობამ რუმინეთში არ მიიღო სათანადოდ სწრაფი ზომები და დროულად არაცნობა მომხდარი ტექნოლოგიური კომპანიის ცენტრალურ ოფისს ევროპაში ამ ფაქტის შესახებ, რომელიც ირლანდიაში მდებარეობს. ჩვენი ფოკუსი რეკლამის შემდეგ უფრო მეტად ქართული იქნება. პროექტი, რომელიც ქართული ნაწარმის პოპულარობისათვის მაღაზიათა ასოციაციის და პარტნიორი საერთაშორისო კომპანიების დახმარებით იწყება და საომალოდ ადგილობრივი ბიზნესების მხარდაჭერასთან ერთად კომერციულად გამართულ სქემად უნდა ჩამოყალიბდეს. დეტალებს რამდენიმე წუთში მოგიყვებით, სტუმრობთან ერთად დაგიბრუნდებით ლუკა ჭერიძე, ქართულ მაღაზიათა ასოციაციის ხელმძღვანელი და ავიკო მათიაშვილი, პროექტის რატომ ქართულის ხელმძღვანელი იქნებიან ჩვენი სტუმრების სტუდიაში. გადაცემის სპონსორია სამშენებლო სარემონტო მასალების მეგაცენტრი ნოვა. გაიაქტიურე სილქნეტის ინტერნეტი და ტელევიზია და საჩუქრად მიიღე 2 თვის სააბონენტო გადასახადი. უმაღლესი ხარისხი, გასართობი არხების უნიკალური სელექცია, უმარტივესი ნავიგაცია და ყველაზე მრავალფეროვანი პაკეტები ნებისმიერი გემოვნების მაყურებლისთვის. და კიდევ ჯეოსელის 4 სიმბარათი საჩუქრად, ულიმიტო სასაუბრო დროით. გადმოერთე სილქნეტზე და მიიღე ერთ შეთავაზებაში სრულყოფილი ინტერნეტ და ტელემომსახურება და ისაუბრე შენს ოთხეულთან ულიმიტოდ. Formula Construction
პირველი ქართული მშრალი ნაზავების ქარხანა აღჭურვილია ულტრათანამედროვე ლაბორატორიითა და მანქანადანადგარებით. Formula Construction აწარმოებს უმაღლესი ხარისხის წებოცემენტებს, ბათქაშებს, ფითხებსა და თვითსწორებად იატაკს. Formula Construction სოფლიო დონის ქართული წარმოება. ავჭალა ანდრონიკაშვილის 29 551 839 923. მოგვეძებდათ სპალუგების გემო და უაზრო რეკლამები? მაშინ დარეგეთ ახლავე მშობლებთან ან მეგობრებთან და უბრალოდ მოიგეთ. შემდეგ კი ჩადით უახლოეს მაღაზიაში, შეიძინეთ მუდირავით და ისი ამოვნეთ. მათთვის მის ცხოვრებას უყურებს მარტივად და უყვარს კარგი ლუდი. გსურს ინდივიდუალურად შენთვის დამზადებული ეკოლოგიურად სუფთა კარი. მეგადორში შეგიძლიათ შეუკვეთოთ სასურველი დიზაინისა და ზომის ევროპული სტანდარტით წარმოებული ქართული კარი. მეგადორსი გთავაზობთ PVC-ით დაფარულ ან შეღებილ ოთახშორის კარს, ლითონის შესასვლელ და საევაკუაციო კარს, ცეცხლმეტექ კარს. მეგადორსი ადგილი, სადაც ირჩევთ სასურველ ქართულ კარს. ლაბებე ბუტიკ, საბავშვო ავეჯის მრავალფეროვანი არჩევანი, პრემიუმ ხარისხი, ბუნებრივი მასალები და ყველასთვის ხელმისაწვდომი ფასები. ჩვენ საწოლებზე, მატრასებზე, თეთრეულზე ძილი და დასვენება იქნება სრულფასოვანი და სასარგებლო თქვენი პატარის ჯანმრთელობისთვის. ჩვენი შულები საუკეთესოს იმსახურებენ. გიორგის 4 დღე ეძებდნენ. ყველას იმედი გქონდა, რომ მას ცოცხალს იპოვიდნენ. 4 დღიანი უწყვეტი სამუშაოების, საძიებო სამუშაოების შედეგად ნაპოვნია მყვითელი მაშველების მიერ ნაპოვნი არის გარდაცვლილი პიროვნების ცხედარი. მთელი საქართველო გულშემატკივრობდა და მთელი საქართველო ნერვიულობდა გიორგის ოჯახთან და მეგობრებთან ერთად. სამწუხაროდ ეს ყველაფერი დიდი ტრაგედიით დასრულდა. გიორგის ცხედარი 4 დღიანი ძებნის შემდეგ მდინარე არაგვში იპოვეს. კვლელობა თუ უბედური შემთხვევა, ისევ ჭხუბი, ისევ დაპირისპირება, ისევ ახალგაზრდებში ჩვენ ველოდებით გამოძიების პასუხებს. როგორ ვგლოვობთ პერიოდულობით ჩვენს თვალწინ დაღუპულ ბავშვებს და რატომ ხდება ჩვენს თვალწინ ასეთი ტრაგედიები. გიორგი შაქარაშვილი მცხეთაში ნარეკვავის დასახლებაში სტუმრად იმყოფებოდა, სადაც ცალკეულ პირთა შორის ურთიერთშელაპარაკების ნიადაგზე სიტყვიერი და ფიზიკური დაპირისპირება მოხდა. TV პირველზე დღეს საღამოს საზოგადოება იკრიბება. დღეს ჩვენ იმაზე უნდა ვისაუბროთ, რა არის ახალგაზრდებში გახშირებული აგრესიის და ძალადობის მიზეზი. საღამოს 8-ზე რეაქციაში როგორ დავიფაროთ, როგორ ავაცილოთ ეს უბედურება ჩვენს შვილებს, როგორ გავუფრთხილდეთ. რეაქცია, რომელიც აუცილებლად უნდა ნახოთ. როცა ბიზნესისთვის ყველა კარი დაიხურა, ჩვენ გავაღეთ საეთერო კარი. ერთად შევძელით და დავდექით ქართული საქმის შუაგულში. ერთად გავიარეთ კრიზისი. დაუთმეთ საეთერო დრო ქართულ კომპანიებს, იმისათვის რომ არ გაჩერებულიყვნენ, დაესახათ მიზნები და დაეგეგმათ მომავალი. კამპანია დასრულდა, მაგრამ არ სრულდება მხარდაჭერა. ჩვენ არ ვჩერდებით. ჩვენ ვდგავართ თქვენს გვერდით დღეს და ვიდგებით ხვალაც. TV პირველი, ყოველთვის, როცა ბიზნესს მხარდაჭერა სჭირდება. TV პირველი, ყოველთვის ქართული საქმის შუაგულში. TV პირველი თანამგზავრზე,
სატელიტური მაუწყებლობის ყველაზე თანამედროვე DVB-S2 სტანდარტის MPEG-4 ფორმატში. თანამგზავრი Azerspay 1, აღმოსავლეთის 46 გრადუსი, სიხშირე 11094 MHz, პოლარიზაცია ჰორიზონტალური, სიმბოლური სიჩქარე 30000 კილობიტი წამში, შესწორების კოდი 5/6. TV პირველი, საქართველოში და მსოფლიოში. გადაცემის სპონსორია სამშენებლო სარემონტო მასალების მეგაცენტრი ნოვა. პანდემიამ ქვეყნის განვითარების ვექტორები სხვადასხვა მიმართულებით გადაანაცვლა. ერთ-ერთი მთავარი სამიზნე ადგილობრივი წარმოება გახდა. ამის საპასუხოდ წამოგვეწია ახალი ინიციატივები და საქმიანობის მაყურებლებს ერთ-ერთი მათგანის შესახებ უნდა მოვუყვეთ. საქართველოს მაღაზიათა ასოციაციის დამსახურებით USAID-ისა და ნაწარმოე საქართველოს ბენეფიციარებს ექნებათ შესაძლებლობა სპეციალურად დამზადებულ სტენდებზე განათავსონ საკუთარი პროდუქცია. ამ პროექტის მნიშვნელობას თავად მეწარმეებიც უსვამენ ხაზს, რადგან ქსელურ მარკეტებში მათი შესვლა ბევრ სირთულეებთან არის დაკავშირებული. ლევან თაღიაშვილი დაინტერესდა ამ სიახლით და მომზადა სიუჟეტი. ამ სიუჟეტის შემდეგ უკვე სტუმრებთან ერთად გავაგრძელებთ საუბარს. რატომ ქართული? ამ კითხვაზე შეიძლება რამდენიმე პასუხი გქონდეს. თუმცა პანდემიამ დაგვანახო, რომ შიდა წარმოების განვითარება და საკუთარი პროდუქციის ქონა აუცილებელია. რეალიზაცია დღეს ერთ-ერთი სერიოზული გამოწვევაა, რომელსაც მცირე ზომის მეწარმეები ხშირად აწყდებიან. პროდუქციის ქსელურ მარკეტებში განთავსება ხარჯებთან, ბიუროკრატიასთან და სხვადასხვა სირთულესთანაა დაკავშირებული. ამიტომ ქართულ მაღაზიათა ასოციაციამ, რომელიც 800-ზე მეტ წევრს აერთიანებს, ახალი პროექტი წამოიწყო. ახლა სპეციალურად მათი დიზაინით შერჩეული სტენდი მზადდება, რომელიც თავდაპირველად 25 მაღაზიაში დაიდგმება. აქ USAID-ისა და აწარმოე საქართველოს 15 ბენეფიციარის პროდუქცია განთავსდება სრულიად უფასოდ. პროექტის წარმატების შემთხვევაში კი საქმიანი მხარეც ამოქმედდება. ქსელურ მაღაზიებში და დიდ მაღაზიებში ქართულ პროდუქციის განთავსება საკმაოდ პრობლემატიურია. არიან მცირე მეწარმეები, რომელიც საინტერესო პროდუქციას აწარმოებენ და შემდეგ უჭირთ ანუ მაღაზიებში განთავსება, იმიტომ რომ მაღაზიებში განთავსება მოითხოვს თანხებს, ასევე განსაკუთრებული ადგილები კიდევ უფრო ძვირიჯდება და ყველა, ასე ვთქვათ, ყველა კომპანიას ამის საშუალება არ აქვს. აქედან გამომდინარე, ეს პროექტი არის ძალიან მნიშვნელოვანი, გამოიწვევს ქართული პროდუქციის პოპულარიზაციას და ასევე ისაა მნიშვნელოვანი, რომ ქართული მეწარმეებს ექნებათ სტომა მაღაზიაში კაი ადგილას რო განათავსონ თავისი პროდუქცია. უბნების მიხედვით არის, ანუ თბილისის ყველა უბანს მოიცავთ ამ ეტაპზე და პროექტის განვითარება ძალიან დიდი პოტენციალი აქვს. იქიდან გამომდინარე, რომ მცირე მეწარმეები ძალიან ბევრი ყავს, ვისაც ჭირდება მსგავსი პროდუქტი, მსგავსი პროექტები და მსგავსი წახალისება. მეორე მიმართულება რაც არის, ეს არის ის, რომ გადახდის პირობები რეალურად ჩვენ გვაქვს ისეთი, რომელიც წახალისებს მეწარმეს და 21 დღის ვადაში ჩაერიცხება რეალიზებული თანხა, ეს იმას ნიშნავს, რომ არ უნდა ელოდოს 70 და 90 დღე. პროექტის ფარგლებში ის 15 ბენეფიციარი და სხვა დანარჩენები, რომლებიც ამ ეტაპზე ვერ თავსდებიან დახლებზე, ჩვენი პარტნიორები MyShop-ი და Extra-ი თავაზობს პროდუქციის დიჯიტალიზაციას. სხვადასხვა მცირე თუ საშუალო ზომის ობიექტები ქართული პროდუქციის მნიშვნელობას მკაფიოდ აღიქვამენ. ჩვენთან საუბრისას ყვებიან, რომ იმპორტირებული ნაწარმის გამოყენებას ურჩევნიათ ქართული იყიდონ, რაც მათ ასორტიმენტს უფრო მრავალფეროვანს გახდის, განსაკუთრებით კი გემოვნური თვისებების ნაწილში. მე როგორც ასევე მცირე მეწარმე, მცირე ბიზნესის წარმომადგენელი, ყველანაირად შევეცდები, რომ ქართული მეწარმეების პროდუქციას ყველანაირი რეკლამა გაუკეთო და ხალხს ვინც ჩვენთან მოდის, გავაცნო პროდუქცია. იმიტომ რომ ქართული არის საუკეთესო. ძალიან ძნელია კარგი პროდუქტის მოძებნა ბაზარზე და ძალიან ბევრი შემოტანილი პროდუქტი გვაქვს. პრობლემაა რომ ნახო ისეთი რაღაც
ნატურალური და ისეთი გემოსი, როგორც სჭირდება ქართულ კერძებს. აი ჩვენ სადილებს ვამზადეთ დაუშვათ, რა თქმა უნდა, ქართულს და ძალიან ძნელია ესეთი კარგი პროდუქტი მოძებნოთ. პროექტი ახლა იღებს სტარტს, თუმცა ივლისის შუა რიცხვებში უკვე გამოფენა გაყიდვა და ქართული პროდუქციის პოპულარიზაცია იგეგმება. სპეციალურ სტენდებს კი სადაც შერჩეული ქართული პროდუქტი განთავსდება, მომხმარებელი უკვე ივლისის დასაწყისში იხილავს. ქართული ნაწარმის კიდევ უფრო მეტად პოპულარიზებისთვის და მეტი ერთგული მომხმარებლის შესაძლებლად მხოლოდ დიდია არკმარა. რაც არ უნდა კარგი იყოს ის, თუმცა პარტნიორებთან ერთად დაწყებულ საქმეს, რომელმან ჯერ ყველა ნაბიჯზე შეიძლება გაიწეროს, რეალურად ეფექტის მოლოდინისათვის ყველა კრიტერიუმი უკვე აქვს. სტარტიდან ფინიშამდე ვაპირებთ ამ თემაზე მოკითხების გაგრძელებას და სტუმრებთან უნდა გავაგრძელოთ საუბარი ლუკა ჭელიძე, ქართულ მაღაზიათა ასოციაციის ხელმძღვანელი და ევიკო მათიაშვილი პროექტის რატომ ქართულის ხელმძღვანელი არიან. ჩვენთან ერთად მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ სტუდიაში და ასეთი ამების გაზიარების ეტაპიც დადგა, როცა პრობლემებიდან გადაწყვეტის თემაზე გადავედით. თუმცა ვიდრე ივიკოს დაუსვამ კითხვებს, მისი განვითარება როგორი შეიძლება იყოს პროექტს გულისხმობ, მინდა რომ მოვიკითხო ჯერ ის ამბები, რომელზეც ჩვენ არაერთხელ გვისაუბრია და წინა ეთერებში ქონდა აქცენტი გაკეთებული. ეს შეეხება პატარა მაღაზიებს, რომლებიც არ არიან მსხვილი ქსელური მარკეტების წარმომადგენლები, მათ პრობლემებს იმ საკითხებს, რომელიც მათ დღის წესრიგში დგა, დღეს რა ხდება, მით უმეტეს ეს პანდემიის ეტაპი და ის თავარი შეზღუდვები გადავლილი გვაქვს. იმედია რომ არც დაბრუნდება, მაგრამ დღეს რა ხდება? კი ბატონო, თავს არ შეგაწყეთ ორი სიტყვით შევაჯამოთ ესე რომ თქვათ კრიზისური სიტუაცია, როგორ გამოვდივართ სიტუაციიდან და სამომავლოდ რა გეგმები გვაქვს, ივიკო შემდეგ უკვე ციფრებზე და გველაპარაკება და იმ შედეგებზე რა შეიძლება რატომ ქართულმა გამოიყოს. პირველ რიგში ტენდენცია ვნახეთ ის რომ მომხმარებლის ქცევა შეიცვალა და თუ აქამდე ძალიან ბევრი მომხმარებელი პრიორიტეტს ანიჭებდა ქსელურ მაღაზიას, ახლა არა ქსელურ მაღაზიებში რაღაცა პროცენტი გადმოვიდა ისე უკან. ამაზე ვიდან ემატება ის ფაქტიც რომ ქსელურ მაღაზიებსაც და არაქსელურ მაღაზიებსაც რეალურად უფრო მეტი რესურსის ათვისება მოუწიათ, რომ დაეცვათ ეს კრიზისის დროინდელი თუ პოსტკრიზისული პერიოდში უსაფრთხოების ნორმები და სხვა დაწესებულ შეზღუდვებს მორგებოდნენ, რაც დაეწესა, ეს ხარჯებთან იყო დაკავშირებული. ერთის მხრივ ჩვენთვის მცირე მეწარმეებისთვის, მცირე მაღაზიებისთვის ეს კარგია, რადგან ქსელური მაღაზიების ექსპანსია ცოტა ხანი შეჩერებულია და ეს ზუსტად იმ ფანჯარას გვაძლევს, რაშიც ჩვენ გვინდა რომ პირველი წავახალისოთ ადგილობრივი პროდუქცია, რაც გადახდის პირობებით არის განპირობებული და მეორე არის ის, რომ მაღაზიაში სადაც ეს ჩვენი სტენდი დაიდგება, ნელ-ნელა ჩვენ არ მარტო ქართულ პროდუქტს შევთავაზებთ, არამედ იქნება ტრეინინგები, თვითონ განვითარებას შევეცდებით მაღაზიის, რაც მოგცემს პირველ რიგში დისტრიბუციისთვისაც, მომხმარებლისთვისაც და თვითონ ბიზნესის მფლობელისთვისაც უკეთეს გარემოს და უკეთესი კონკურენციის უნარს შეძენს ამ მაღაზიებს, რომ ქსელურ მაღაზიებს გაუწიონ კონკურენცია. რადგან ქართული არის პასუხი ერთგვარად იმისა, რაზეც ჩვენ ძალიან ბევრჯერ გვისაუბრია, მაგრამ ის კონცეფცია, რომელიც შედგა, მინდა რომ თქვენგან მოვისმინო, რაში მდგომარეობს, რა კავშირი აქვს მას USAID-თან, აწარმოებს საქართველოს ბენეფიციარებთან, რას გულისხმობს ჩვენ ლევანმა ფაქტურად გვანახა სტენდები, თითქმის დასრულებული, როგორც ის მაღაზიებში გამოჩნდება, მაგრამ რა ტიპის მაღაზიებში გამოჩნდება, რა შეთავაზება იქნება მეწარმეებისათვის, რატომ არის უკეთესი ასეთი სტენდით პროდუქციის წარდგენა, თუ შეიძლება რომ ეს აგვიხსნათ და თლიანად ამ პროექტის შესახებ მეტი მოგვაწოდოთ ინფორმაცია. რა თქმა უნდა, პირველ რიგში მადლობას გიხდით დაბადიჟებისთვის, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. პროექტი USAID-თან ერთად დაიწყო იქიდან გამომდინარე, რომ USAID აცნობიერებდა იმ ფაქტს, რომ მათ მეწარმეებს სჭირდებოდათ product placement-ი, სჭირდებოდათ retail-ში რეალიზაცია, ჰქონდათ პრობლემები დისტრიბუციასთან, ვერ შედიოდნენ მაღაზიებში. აქედან გამომდინარე ჩვენ, როგორც მაღაზიათა ასოციაცია, დავეხმარეთ ერთიანი პროექტი შევიმუშავეთ, რომლის ფარგლებში 25 მაღაზიაში თბილისში, ყველა უბანში იქნა შერჩეული მაღაზიები, სადაც დაიდგმება ის სტენდები, რომელიც თქვენ ნახეთ სიუჟეტში, ნახევრად. ამ სტენდებზე განთავსებული იქნება დაახლოებით 15-მდე მეწარმის პროდუქცია, რომელიც უკვე წინასწარ ყავთ. კი ბატონო, ჩვენ უკვე მეწარმეებს შეხვედრილები ვართ, მათთან მოლაპარაკებები დაწყებული გვაქვს, შეთანხმებებსაც მიღწეულია. პროდუქტები იქნება არამალფუჭებადი, ანუ ჩვენ ვერ ვინახავთ იმ პროდუქტებს, რომელსაც სჭირდებათ მაცივარი, იმიტომ რომ ეს სხვა ხარჯებთან არის დაკავშირებული და პროექტის ფარგლებში არ ჯდება, თუმცა ტყემალი, ჩაი, თაფლი, ჩირი, თხილი, არამალფუჭებადი პროდუქცია, რომელიც შეიძლება სტენდზე დიდი ხნის განმავლობაში იდოს ამ მეწარმეებსთან თანამშრომლობთ. პროექტი ითვალისწინებს პირველი ეტაპის შემდეგ უკვე გაფართოებას და 25 მაღაზიის დამატებას, ასე ვთქვათ, რაც ნიშნავს იმას, რომ 3 თვის შემდეგ იმ შემთხვევაში თუ პროექტი წარმატებული იქნება და ჩვენ დავინახავთ
მეწარმეების რეალიზაციაში და გაყიდვებში ზრდას ჩვენ უკვე შევეცდებით რომ პროექტი გავხადოთ კომერციული, რაც ნიშნავს იმას, რომ თუ დღევანდელ დღეს GRA და USAID იღებს საკუთარ თავზე პროექტის დაფინანსებას, სტენდების ხარჯის გაწევას, იქ ჩვენ მაღაზიებს იმისათვის რომ წავახალისოთ დამატებით ანაზღაურებას ვუხდით. ამ ყველაფერს უკვე მეწარმეები აიღებენ საკუთარ თავზე, გადაიხდიან ასე ვთქვათ სტენდის ქირის რაღაცა პროპორციას, ამ პროპორციის მიხედვით მე უკვე შეირჩება მათი პროდუქცია რამდენად წარმოდგენილი იქნება. ეს არის დაახლოებით product placement-ის ჩამონაცვლებელი, იმიტომ რომ ჩვენ მაღაზიებთან თვითონ სტენდების სად დაიდგმება იმ ადგილებზე შეთანხმებულები ვართ. ანუ რეალურად ამას უზრუნველყოფთ თქვენ. კი ბატონო, ჩვენ და რა ფართობს დაიკავს ერთი კონკრეტული თქვა წარმოებლის პროდუქტი, ეს უკვე თქვენსა და მწარმოებელს შორის მოლაპარაკების შედეგი არის დღეს ამოცემულობითაც და მას შემდეგ რაც ეს უკვე ბიზნეს მოდელად გადაიქცევა დაახლოებით თქვა 3-4 თვეში. დიახ, ან ჩვენ მათთან მოლაპარაკების საფუძველზე პირველ რიგში მნიშვნელოვანია რა პროდუქტს ვაწარმოებთ. იმიტომ რომ წარმოგიდგენთ რაღაც პროდუქტებს მოცულობით დიდი ადგილი მიაქვთ, რაღაც პროდუქტები არის, რომელსაც ბევრი პროდუქტი შეიძლება პატარა ფართობზე დაიდოს. აქედან გამომდინარე, ჩვენ პირველი 3 თვის განმავლობაში საწყის ეტაპზე, სატესტო ვარიანტში, ასე ვთქვათ, გავაანალიზებთ გაყიდვებს, ამოვიღებთ იმ პროდუქციას, რომელიც ხალხისთვის და ბაზარი უკეთესად ითვისებს და ამ ანალიზის ფონზე და ამ ანალიზის შედეგად ჩვენ უკვე ჩამოვაყალიბებთ იმ პროდუქციის სიას, რომელიც თვლით რომ წარმატებულად იყიდება ბაზარზე, აქვს ასე ვთქვათ, რაღაც ანალიტიკის შექმნის შესაძლებლობა გაჩნდა. ჩვენ ძალიან დიდ ბაზას შევქმნით, ჩვენ ძალიან დიდ ბაზას შევქმნით, ასევე რომელი ქართული პროდუქცია იყიდება, რა უბანში რა იყიდება, სად რა ფასები არის და ასე შემდეგ და ეს ძალიან დაგვეხმარება შემდეგ უკვე, ანუ ეს ასე ვთქვათ, ძალიან დიდი ქონება ესეთი არის, რაც ჩვენ გვექნება ეს ბაზა. გარისკოს მეწარმემ, რომელსაც თქვათ უკვე შექონდა სხვა მაღაზიაში თავის პროდუქტი, იქაც გადასახად სიხდის, მით უმეტეს იმ მარკეტინგული თქვათ უნარებიდან გამომდინარე, შეიძლება მერჩენდაიზინგისთვის და სხვა განთავსებისათვის სხვა ფასი აქვს კიდევ გადახდილი, რომ ცალკე სტენდზე კიდევ განათავსოს საკუთარი პროდუქტი. კი ბატონო. პირველ რიგში რაც ყველაზე მნიშვნელოვანია ჩვენი აზრით არის ის, რომ ამ მეწარმეებს ჩვენ უზრუნველყოფთ იმით, რომ 21 დღის განმავლობაში მიიღებენ საკუთარი პროდუქციის რეალიზაციის ანაზღაურებას, რაც თავარი პრობლემა არის ქსელურ მაღაზიებზე, როდესაც გვაქვს ლაპარაკი და დიდ მაღაზიებზე, სუპერმარკეტებზე. ეს მისცემს ისევ მეწარმეებს იმის საშუალებას, რომ ქეში უფრო მალე ატრიალონ, რაც მათ წარმოების პროცესის უწყვეტობას შეუწყობს ხელს და მათი ბიზნესის განვითარებას დაეხმარება. სამი თვე ფიქრობთ, რომ საკმარისი იქნება იმისთვის, რომ ეს პროექტი, რომელიც USAID-ის დახმარებით გაკეთდა და თქვენი აქტიური ჩართულობით და ფინანსები იყოს სრულად თქვენზე გადმოსული, უკვე ბიზნეს მოდელად იქცეს? ჩვენ ვთვლით, რომ საკმარისი დრო იქნება, რომ ჩვენ დავინახოთ ის ხარვეზები, რაც შეიძლება ამ პროექტში მომავალში შევხვდეს, დავინახოთ ის სირთულეები, რომელიც გადასალახი არის, ეს აიწყოს როგორც ერთიანი სისტემა და ჩამოყალიბდეს როგორც ბიზნეს მოდელი. თვით რომ სამი თვე მოგცემს კარგ სურათს იმისათვის, რომ დავინახოთ როგორ უნდა გავაგზავნოთ მუშაობა მომავლისთვის, რა გვაქვს შესაძლებელი, რას ვაკეთებთ კარგად და ნახავთ რა იქნება მომავალში. იმისათვის რომ ბიზნესმა ნახოს რეალური სარგებელი, ანუ რეალურად მიიღოს ფული, იმისათვის რომ მას არ შეუჩერდეს წარმოება და არ კონდეს მოკლედ დეფიციტი საბრუნავი თანხებისა. დაახლოებით რამდენ მაღაზიაში უნდა დაიდგას ეს სტენდი, იმიტომ რომ 25 დარწმუნებული რომ არ არის ის რიცხვი, რომელიც თქვა ზედაზღვარი შეიძლება იყოს, ან ერთი მწარმოებლისათვის ეს საკმარისი აღმოჩნდეს, თუნდაც იგივე ფინანსურ რესურსებისათვის. თქვენი გათვლებით, აი, რამდენ ხანში და რა მასშტაბზე შეიძლება რომ ეს პროექტი გავცედეს და გავითარდეს? Let's talk numbers. ანუ ერთ რაღაცას დავამატებ, ჩვენ აქცენტიც გავაკეთოთ იმაზე, რომ კრიზისიდან გამოწვეულ სიტუაციაში პროდუქტის დიჯიტალიზაცია და ონლაინ ხელმისაწვდომობა ერთ-ერთი ყველაზე აქტიური მიმართულება არის, რომლითაც ვითარდება. ჩვენ აქ ეს ორი პარტნიორი, ვიზას გვაქვს საუბარი, რომ გავაერთიანოთ, გამოდის, რომ ერთად ყავთ დაახლოებით 3 მილიონი უნიკალურ მომხმარებლამდე. აქ ჩვენ დაშვებებზე და ფორმულებზე რო არ ვილაპარაკოთ, დაახლოებითი დაშვება და დაახლოებითი კალკულაცია იმისი რა ციფრებზე
შეიძლება ჩვენ ერთ წელიწადში გავიდეთ დათვლილი გვაქვს. ივამ რას თქვა, 3 თვე ეს არ უნდა გვეკონოს, რომ 3 თვეში ეს პროექტი მორჩება. 3 თვის განმავლობაში მოხდება პროდუქტების შენაცვლება, უბნების მიხედვით გაკეთება, დეიტაბეისები გაკეთება, ანალიზები, მაღაზიის მომხმარებლის იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ უბნების მიხედვით პირველ რიგში ავიტვიცოთ რა სად იყიდება ყველაზე კარგად, სად არის უფრო პრაისის, ანუ ფასთან სენსიტიური მოსახლეობა, მაგალითად რომელ უბანში შეიძლება ერთ უბანში ერთ ჩაი არ იყიდებოდეს, მეორე უბანში ძალიან კარგად იყიდებოდეს. აქედან გამომდინარე, ესე ვთქვათ, სათამაშო გვექნება პროდუქტებით და უბნებზე, უნდა მოვარგოთ ეს მომხმარებელს და მთავარი რაც არის, რატომ ქართული არ არის მარტო მაღაზიაში დახილი, ეს იქნება მთლიანი პროგრამა, რომელიც ერთი წლის განმავლობაში მოაწყობს გამოფენებს, იქნება ვლოგები, საინფორმაციო გამოცემები, ანუ ჩვენ შევეცდებით რაღაცნაირად ის მესიჯი რატომ ქართული ერთი წლის განმავლობაში ბოლომდე ავუწყუროთ. ჩვენ თუ მოსახლეობას არ მივაწოდეთ ინფორმაცია თუ რატომ უნდა იყიდოს გარკვეული პროდუქტი, მაღაზიაში უბრალოდ დახილი და მონდომებული გამყიდველი რომ ჩვენი პროდუქტი შეიძინეთ, ეს არ იქნება საკმარისი. აქედან გამომდინარე, მოსახლეობის მხრიდან, მაღაზიების მხრიდან, წარმოებლების მხრიდან უნდა იყოს მაქსიმალური დაინტერესება, რომ რაც შეიძლება მეტი ადამიანი მოვიცვათ და მეტ ადამიანს გავაგებინოთ, რისი გაკეთება გვინდა. დარწმუნებული ვარ, რომ როდის აიღებს სტარტს ეს ყველაფერი, იმიტომ რომ რადგან მახსენეთ პრეზენტაციები, შეხვედრები და ასე შემდეგ, როდისთვის ხდება თქვენთვისაც ხელმისაწვდომი? პროცესი დაწყებული არის უკვე სამუშაო პროცესი, რაც არის, ანუ ფორმალობების დასრულებამდე ძალიან ცოტა დარჩა, ნახეთ, მიმდინარეობდა უკვე სტენდების ბეჭდვის პროცესი. ჩვენ 15-დან 20 ივლისისთვის ფიქრობთ ესე რომ გამოფენა, გაყიდვა, გაკეთდება რეგულაციების გათვალისწინებით, რა თქმა უნდა, იქნება ეს ღია ცისქვეშ, ჩვენ ბენეფიციარებს შესაძლებლობა მიეცემათ გააცნოს ხალხს თავიანთი პროდუქტები და ჩვენ არ ვიქნებით შეზღუდული მხოლოდ იმ ბენეფიციარებით, ვინც ჩართული არის ამ პროექტში. ამოცემლობით. კი ბატონო, მაქსიმალურად ჩვენ აწარმოებს საქართველოსთან ერთად და საერთაშორისო დონორებთან ერთად, როგორც USAID-ია, ჩვენი მთავარი დანიშნულება ის, რომ მცირე და small and medium entrepreneurs იყვნენ პირველ ადგილზე, ესე რომ ბევრი პარტნიორი, რომელსაც ასევე ეხმარებოდა წლების განმავლობაში სხვა. რასაც უამბობთ ხოლმე, თქვენი, ჩემი მოსახლეობის ფულით დაფინანსებული ბიზნესები, მცირე და საშუალო მეწარმეებს არ უნდა ხდებოდეს ის პრობლემა, რომ სად გაყიდოს პროდუქტი. ანუ, როდესაც შენ აწარმოეს სახელმწიფო პროგრამიდან აიღე თანხა, შენ აუცილებლად უნდა მოყვებოდეს მექანიზმი, როგორ უნდა განავრცო, ეს კი ეხმარებიან ექსპორტზე, ეხმარებიან ტრეინინგები არის, მაგრამ რეალურად პლატფორმა იმის არ სად უნდა მოხდეს ამის რეალიზაცია, ჯერჯერობით მაგამდე ვერ მივედი. როგორ უნდა დაგიკავშირდეთ თქვენ ბიზნესი, რომელსაც დღეს ყველა ეს ჩამოთვლილი პრობლემა აქვს, რომელსაც არაერთხელ გვისაუბრია, რომელსაც გაუჩნდა სურვილი, რომ ეს პლატფორმა გამოიყენოს ამ შესაძლებლობით ისარგებლოს და ასე შემდეგ. ან შეიძლება ასეთ ბიზნესებს გქონდეთ კიდეც თვითონ რაღაცა ანალიტიკა, რომელ უბანში იყიდება მათი პროდუქცია უფრო მეტად და ასე შემდეგ, რომელიც თქვენც დაგეხმარებათ, რომ უფრო სწრაფად ამოიქოქოს ეს პროექტი. როდესაც თავიდან დაიწყო USAID-თან და ბენეფიციარებთან შეხვედრები, ეს არ იყო მარტო ჩვენი იდეა, ეს ყოველმხრივი მოლაპარაკება, საიდანაც ბენეფიციარების აზრი მოვისმინეთ, აწარმოეს აზრი, მათთანაც ქონდა საუბარი, ჩვენი მაღაზიების აზრიც მოვისმინეთ და აქედან გამომდინარე რაღაცა საერთო მოდელამდე მივედით. ყველა ის მეწარმე იქნება, მაღაზია იქნება თუ დაინტერესებული პირი პროექტით, ასოციაციას, ვებსაიტიც არსებობს, Facebook გვერდიც არსებობს, იქ ნომერიც წერია, საკონტაქტო წერია, არანაირი ბარიერი არ არსებობს რეალურად ქართული წარმოებისათვის, რომ თქვენ დაგეკავშირდნენ და არა, აქ არის ერთადერთი სურსათის ეროვნული სააგენტოს ნორმებს უნდა აკმაყოფილებდეს, რა თქმა უნდა, ხო. დანარჩენი ყველანაირად ეს თუ ვერ მოხდება სტენდზე ამისის, ჩვენ შეგვიძლია რაც თქვი, დიჯიტალიზაცია, მაქსიმალურად ხელშეწყობა, მარკეტებზე გამოყვანა პროდუქციის შემქმნელების და ასე შემდეგ. როდის უნდა ველოდოთ თბილის გარეთ მსგავსი სტენდების გამოჩენას, თუ ესეც გააჩნია როგორ იქნება სტარტი? ეს გააჩნია ალბათ პროექტი როგორ განვითარდება და რა წარმატებას ვნახავთ. თუ თბილისის მასშტაბით პროექტმა ვერ მიაღწია იმ შედეგებს, რა შედეგებიც ჩვენ გათვლილი გვაქვს ყველაზე პესიმისტურ შემთხვევაშიც კი, მაშინ სავარაუდოდ რეგიონების მოსვლა რთული იქნება. თუმცა თუ ყველაფერი წარმატებულად წავა, ჩვენ სავარაუდოდ 6 თვის მაქსიმუმ 1 წლის თავზე უკვე რეგიონებში დავინახავთ მაღაზიებს, სადაც მსგავსი სტენდები იქნება განთავსებული და ჩვენ აუცილებლად გავფართოვდებით, მთელ საქართველოს მოვიცავთ, უბრალოდ თბილისი ამ შემთხვევაში ყველაზე მარტივია ლოჯისტიკურად და აქედან გამომდინარე ვიწყებთ თბილისს. დამატება გსურდათ რაღაცას?
დიდი მადლობა. წარმატებას გისურვებთ და დარძნებულა რომ ამბებს შემდეგ ეტაპზე გადასვლისა თუ სხვა დანარჩენს აუცილებლად გაუზიარებთ ჩვენს მაყურებელს. ივლისში ველოდებით პრეზენტაცია გამოფენა გაყიდვას, რომლის შემდეგაც ეს სტენდები უკვე პირველ ეტაპზე 25 მაღაზიაში თბილისში გამოჩნდება, თუმცა ველოდებით გაფართოებასაც როგორც გითხარით. მადლობა ჩვენს სტუმრებს ლუკა ჭელიძე, ქართულ მაღაზიათა ასოციაციის ხელმძღვანელი და ივგო მათიაშვილი პროექტის რატომ ქართულის ხელმძღვანელი იყვნენ სტუმრად. რამდენიმე წუთში საქმედილას მაყურებლებს კი Forbes-ის 30 წამდათა კიდევ ერთ წევრს მარიამ ადამია გააცნობს. დღეს სტუდიაში კეთებან თუიძეს ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკის ანალიტიკოს ველოდებით დაგიბრუნდებით რეკლამის შემდეგ. გადაცემის სპონსორია სამშენებლო სარემონტო მასალების მეგაცენტრი ნოვა. გარანტირებული პრიზები ყოველდღე. ითამაშე იჯითის ლოტები, დაატრიალე საჩუქრების ბორბალი ყოველ შესრულებულ ტურებზე და მიიღე საჩუქრები მომენტალურად. ბეთლაივი გაერთე შენს გემოზე. გაამთლიანე საქართველოს გალფთან ერთად. ყოველი 30 ლარის GeForce-ის საწვავის ჩასხმისას მიიღე ელექტრონული სასაჩუქრე ვაუჩერი. მიღებული ვაუჩერი წარადგინე Gulf Store-ის ნებისმიერ მაღაზიაში. თავად შეარჩიე სასურველი რეგიონის მაგნიტი, შეაგროვე რუკის ფაზლი და გაამთლიანე საქართველო. გამოიწერე სასურველი ნივთი და დააგროვე ბონუს ქულები. ამანათის მიღება შეგიძლია მთელი საქართველოს მასშტაბით. Maleo G, ჩვენთან ერთად შოპინგი უკეთესია. გასტროტეკი. ხორეკა სახჭურვილობა. ყველაფერი პროფესიონალური სამზარეულოსთვის. გასტროტეკი. თბილისი, წერეთლის 66. TV პირველის ინტერნეტ პარტნიორია My Video G. იხილეთ ყველა ვიდეო My Video-ზე. Global Cell, ყველაზე იაფი როუმინგი მთელ მსოფლიოში. უფასო შემომავალი ზარები და SMS-ები. გამავალი ზარები და SMS-ები მხოლოდ 5 ცენტიდან. მობილური ინტერნეტი მხოლოდ და მხოლოდ 9 ცენტიდან. უფასო და ულიმიტო Facebook Messenger-ის, Viber-ის და WhatsApp-ის ჩატი. უფასო საკონსულტაციო დახმარება მსოფლიოს ყველა ქვეყანაში. Global Cell, ერთი სიმით მთელ მსოფლიოში. უფასო ზარებით და ყველაზე იაფი ინტერნეტით როუმინგში. გერმანული კომპანია Hochbaus პრემიალური კომპლექსი ბათუმი რივიერა, მრავალფუნქციური საცხოვრებელი კომპლექსი, ზღვიდან მხოლოდ 300 მეტრში. განვითარებული ინფრასტრუქტურა, შიდა პარკინგი, ეზო, რუფტოპ ტერასა აუზით. აირჩიებინა თეთრი კარგასით, სრული რემონტით ან ავეჯით და ტექნიკით. ისარგებლეთ სპეციალური შეთავაზებით და სხვადასხვა ფასდაკლებით. ბათუმი რივიერა, თქვენი გონივრული ინვესტიცია. გჭირდებათ სამშენებლო ტექნიკა. ჯეორენჩი შეგიძლიათ იქირავოთ ყველა სახის სამშენებლო მოწყობილობა, რომელიც თქვენ სამუშაო პროცესს გაამარტივებს და დააჩქარებს. ქირაობასთან ერთად შეგიძლიათ შეუკვეთოთ ტექნიკის ტრანსპორტირება თქვენ სამშენებლო ობიექტზე.
ჯეორენდი და ზოგადად დრო და თანხა. გიორგის 4 დღე ეძებდნენ. ყველას იმედი გქონდა, რომ მას ცოცხალს იპოვიდნენ. 4 დღიანი უწყვეტი სამუშაოების, საძიებო სამუშაოების შედეგად ნაპოვნი ამ პლითამი მაშველების მიერ ნაპოვნი არის გარდაცვლილი პიროვნების ცხედარი. მთელი საქართველო გულშემატკივრობდა და მთელი საქართველო ნერვიულობდა გიორგის ოჯახთან და მეგობრებთან ერთად. სამწუხაროდ ეს ყველაფერი დიდი ტრაგედიით დასრულდა. გიორგის ცხედარი 4 დღიანი ძებნის შემდეგ მდინარე არაგვში იპოვეს. კვლელობა თუ უბედური შემთხვევა, ისევ ჭხუბი, ისევ დაპირისპირება, ისევ ახალგაზრდებში ჩვენ ველოდებით გამოძიების პასუხებს. როგორ ვგლოვობთ პერიოდულობით ჩვენს თვალწინ დაღუპულ ბავშვებს და რატომ ხდება ჩვენს თვალწინ ასეთი ტრაგედიები. გიორგი შაქარაშვილი მცხეთაში ნარეკვავის დასახლებაში სტუმრად იმყოფებოდა, სადაც ცალკეულ პირთა შორის ურთიერთშელაპარაკების ნიადაგზე სიტყვიერი და ფიზიკური დაპირისპირება მოხდა. TV პირველზე დღეს საღამოს საზოგადოება იკრიბება. დღეს ჩვენ იმაზე უნდა ვისაუბროთ, რა არის ახალგაზრდებში გახშირებული აგრესიის და ძალადობის მიზეზი. საღამოს 8-ზე რეაქციაში როგორ დავიფაროთ, როგორ ავაცილოთ ეს უბედურება ჩვენს შვილებს, როგორ გავუფრთხილდეთ. რეაქცია, რომელიც აუცილებლად უნდა ნახოთ. როცა ბიზნესისთვის ყველა კარი დაიხურა, ჩვენ გავაღეთ საეთერო კარი. ერთად შევძელით და დავდექით ქართული საქმის შუაგულში. ერთად გავიარეთ კრიზისი. დაუთმეთ საეთერო დრო ქართულ კომპანიებს, იმისათვის რომ არ გაჩერებულიყვნენ, დაესახათ მიზნები და დაეგეგმათ მომავალი. კამპანია დასრულდა, მაგრამ არ სრულდება მხარდაჭერა. ჩვენ არ ვჩერდებით. ჩვენ ვდგავართ თქვენს გვერდით დღეს და ვიდგებით ხვალაც. TV პირველი, ყოველთვის, როცა ბიზნესს მხარდაჭერა სჭირდება. TV პირველი, ყოველთვის ქართული საქმის შუაგულში. TV პირველი თანამგზავრზე. სატელიტური მაუწყებლობის ყველაზე თანამედროვე DVB-S2 სტანდარტის MPEG 4 ფორმატში. თანამგზავრი Azerspay 1. აღმოსავლეთის 46 გრადუსი, სიხშირე 11094 MHz, პოლარიზაცია ჰორიზონტალური, სიმბოლური სიჩქარე 30000 კილობიტი წამში, შესწორების კოდი 5-6. TV პირველი, საქართველოში და მსოფლიოში. გადაცემის სპონსორია სამშენებლო სარემონტო მასალების მეგაცენტრი ნოვა. სოციალური აგენტები ჯანდაცვის მინისტრთან შეხვედრას ითხოვენ, წინააღმდეგ შემთხვევაში ორშაბათიდან გაფიცვას აანონსებენ. საავტომობილო გზების დეპარტამენტსა და მის კონტრაქტორ კომპანია Sinohydro Corporation Limited-ს შორის მიმდინარე დავა საავტომობილო გზების დეპარტამენტის სასარგებლოდ დასრულდა. ამის შესახებ ინფორმაცია თავად გზების დეპარტამენტმა გაავრცელა. COVID-19 კრიზისის ფონზე ქვეყანაში ელექტრონული კომერციით შეძენილი საქონლის და მომსახურების ღირებულება გაზრდის ნაცვლად შემცირდა. მაისის განმავლობაში საქართველოს მოსახლეობამ ელექტრონულ კომერციაზე სულ
260 მილიონი 400.000 ლარი დახარჯა, რაც 17.4%-ით ნაკლებია გასული წლის მონაცემზე. დედაქალაქის მერის განცხადებით მეტროში მიმდინარე სამუშაოები კორონავირუსის პანდემიის გამო შეფერხდა და ის დათქმულ ვადაზე 3 თვით გვიან დასრულდება. კალაძე ამბობს, რომ საზღვრების ჩაკეტვის გამო ვერ ხერხდებოდა გამნიავებელი სისტემების ჩამოტანა. აწარმოეს საქართველოში სააგენტოს სახელით მისმა ხელმძღვანელმა გუშინ განახლებული პროგრამების და პროგრამებით სარგებლობის მექანიზმების შესახებ პრეზენტაცია გამართა, რომელიც ყველა იმ ცვლილებას მოიცავდა, რაც მეწარმეებისათვის ხელშეწყობის გასაძლიერებლად ამ პროგრამაში აისახა. პანდემიასგან გამოწვეული მდგომარეობის შემსუბუქების მიზნით ცეცხლის და ლიზინგის სუბსიდირების პროგრამის საქმიანობების სახობები გაზრდილია. მონაწილეობისათვის დადგენილი სასესხო ლიმიტი 50.000 ლარამდე შემცირდა, ხოლო მაქსიმალური მოცულობა 10 მილიონ ლარამდეა გაზრდილი. რაც უფრო მეტ ბიზნესს აძლევს შესაძლებლობას ისარგებლონ სესხის თანადაფინანსებით. ასევე გაიზარდა საქმიანობის სახეობები, გაზრდილია თანადაფინანსების თვეების რაოდენობა 24-დან 36 თვემდე. სელებსაც ეკნებათ საშუალება მიიღონ პროგრამაში მონაწილეობა. მიკრორეგში მივესალმოთ თქვენიცით ჩვენი ინდუსტრიული კომპონენტი, სადაც სესხის სუბსიდირებას ვახდენთ, რომელიც ასევე ეხება ტურისტულ სხვადასხვა სერვისებს და სასტუმროებს. ჩვენი მეორე კომპონენტი ეს არის სესხის უზრუნველყოფა, სადაც ჩვენ სესხის გარანტიით თავაზობთ მეწარმეს, რომ თავისი პირადი იქონების ჩადების მაგივრად თქვა სახელმწიფომ დააგარანტიოთ მათი სესხი, რაც საშუალებას აძლევს ბანკს, რომ მარტივად დააკრედიტოს ეს ბიზნესი. 200-ზე მეტი საქმიანობა არის ამ სესხის პროცენტის დაფინანსებაში და უზრუნველყოფაში და მესამე ჩვენი პროგრამა ეს არის მიკროგრანტების პროგრამა, რომელიც შექმნილია იმისთვის, რომ მიკრომეწარმეებს რეგიონებში და დღეს უკვე თბილისში ჩვენ უკვე ახალ პროგრამას გავუშვებთ და თბილისელებსაც ეკნებათ საშუალება მიიღონ პროგრამაში მონაწილეობა. მიკროგრანტების კომპონენტი, სადაც 300-ზე მეტ საქმიანობას ვაფინანსებთ განსხვავებით მეორე პროგრამისა, სადაც 200 საქმიანობა არის. რაც შეეხება ინდუსტრიულ კომპონენტს, ანუ სესხის თანადაფინანსებას, აქ ჩვენ ვაფინანსებთ ისეთ საწარმოებს, როგორიც არის მაგალითად ტყავის საწარმო, ხის მასალების, არმატურის, ლაბორატორია, ცხოველის და ფრინველის საკვები და ასე შემდეგ და ამასთან ერთად ჩვენ არა მარტო ინდუსტრიული მიმართულებით, არამედ სასტუმროებს და ტურისტული მიმართულებით ვაფინანსებთ ისეთ ბიზნესებს, როგორიც არის სასტუმრო, ბალნეოლოგიური კურორტები, სათავგადასავლო პარკები და სხვა ტურისტული სერვისები. მიხეილ ხიდურულმა კიდევ ერთხელ განმარტა, რომ იცვლება საკრედიტო საგარანტიო სქემის მასშტაბით. კერძოდ პროგრამის ბიუჯეტი 20-დან 330 მილიონ ლარამდე გაიზრდება, რომლის მეშვეობითაც 2 მილიარდ 100 მილიონი ლარის საკრედიტო პორტფელის უზრუნველყოფა მოხდება. სესხის თანადაფინანსების თვითონ კომპონენტს აქ 50.000 ლარიდან 10 მილიონ ლარამდე მეწარმეს საშუალება აქვს აიღოს სესხი, რომელსაც ჩვენ შემდეგ დავასუბსიდირებთ, ხოლო რაც შეეხება ქართული ბრენდის შემთხვევაში, თუ თქვენ გადაწყვიტავთ ქართული ბრენდის, ანუ ადგილობრივი არასაერთაშორისო ბრენდის გაკეთებას, ამ შემთხვევაში სესხის მაქსიმალური რაოდენობა არის 4 მილიონი ლარი, ხოლო იმ შემთხვევაში, თუ თქვენ გადაწყვიტავთ საერთაშორისო ბრენდის ან სხვადასხვა ტურისტული სერვისის გაკეთებას, ამ შემთხვევაში ლიმიტი იზრდება და არის ისევ 10 მილიონი ლარი. საქართველოს ეროვნული ბანკის მონეტარული პოლიტიკის კომიტეტმა გუშინდელ სხდომაზე რეფინანსირების განაკვეთის 25 საფაზისო პუნქტით შემცირების გადაწყვეტილება მიიღო. მონეტარული პოლიტიკის განაკვეთი 8.25%-ით არის განსაზღვრული. სების ინფორმაციით მაისში წლიურმა ინფლაციამ 6.5% შეადგინა. ეროვნული ბანკის პროგნოზით წლის დარჩენილ პერიოდში ინფლაციას შემცირების ტენდენცია იქნება და 2021 წლის პირველ ნახევარში ის მიზნობრივ დონემდე დავა. ცენტრალურ ბანკში ამბობენ, რომ წინასწარი ინდიკატორები ერთობლივი მოთხოვნის მოსალოდნელ შემცირებასთან დაკავშირებით შერეულ სიგნალებს იძლევა. გუშინდელ განცხადებაში ასევსები განმარტავს, რომ სესხების დაგეგმილი სუბსიდირება მონეტარული პოლიტიკის დამატებითი შერბილების ტოლფასია. ეროვნული ბანკის არსებული პროგნოზით სავაჭრო პარტნიორ ქვეყნებში ეკონომიკის ვარდნის შედეგად საგარეო მოთხოვნა წლის განმავლობაში მნიშვნელოვნად შესუსტებული დარჩება და წინასწარი მონაცემებით მაისში საქონლის ექსპორტი წლიურად 31%, ხოლო საერთაშორისო მოგზაურებიდან მიღებული შემოსავალი 97%-ით არის შემცირებული. საექსპორტო შემოსავლების კლებასთან ერთად მაისში იმპორტიც შემცირდა წლიურად 34%-ით. მონეტარული პოლიტიკის კომიტეტის შემდეგი სხდომა კი 5 აგვისტოს ჩატარდება. საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტმა მეორე მოსმენისათვის დაჩქარებული წესით განიხილა საქართველოს მთავრობის მიერ საკანონმდებლო ინიციატივის წესით წარმოდგენილი კანონპროექტი საქართველოს ეროვნული ბანკის შესახებ ორგანულ კანონში ცვლილებების შეტანასთან დაკავშირებით. ამ კანონის პროექტით გათვალისწინებით ეროვნული ბანკის საბჭოს წევრთა რაოდენობა ცვლილებიდან გამომდინარე წარმოდგენილი კანონპროექტით ეროვნული ბანკის საბჭოს უფლებამოსილების განსახორციელებლად საჭირო საბჭოს წევრთა მინიმალურ რაოდენობას 4 წევრის ნაცვლად განსაზღვრავს 5-ით და იმის გათვალისწინებით, რომ ეროვნული ბანკის
ბანკის საბჭოს წევრთა რაოდენობა ამჟამად 5 წევრს შეადგენს. საბჭოს წევრთა რაოდენობის შემცირების შემთხვევაში ბანკის საბჭოს საქმიანობის შეუფერხებლად განხორციელების მიზნით განისაზღვრება გარდამავალი რეგულირებაც. კერძოდ, გარკვეული პერიოდი 2021 წლის 1 იანვრამდე ეროვნული ბანკის საბჭო უფლებამოსილი იქნება შეასრულოს თავისი ფუნქციები იმ შემთხვევაშიც, თუ ბანკის საბჭოს წევრთა რაოდენობა შეადგენს 4-ს. პარლამენტში გუშინ ბიუჯეტის გადამუშავებული ვარიანტიც განიხილეს. საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარე ამბობს, რომ ბიუჯეტის კორექტირებულ ვერსიაში პარლამენტის მთელი რიგი შენიშვნები იქნება გათვალისწინებული. მთავრობა 2020 წელს თითქმის 16 მილიარდ ლარს დახარჯავს. არსებულ ბიუჯეტში გათვალისწინებულია ყველა ის პროგრამა, რომელიც თანამემამულეებს საქართველოს მოქალაქეებს სჭირდებათ პანდემიის პირობებში არსებული პრობლემების დასაძლევად, ამბობენ საკანონმდებლო ორგანოში. ვალი მნიშვნელოვნად იზრდება, ამბობს ირაკლი კოვზაანძე და მისივე განცხადებით კომიტეტმა მოითხოვა მთავრობას წარმოედგინა ვალების მდგრადობის ანალიზი და კორექტირებულ ვერსიას ეს უკვე ახლავს. უცხო არ არის კორუფციასთან მიმართებაში და სისტემაში. ფინანსთა მინისტრის მოადგილის გიორგი კაკაურიძის განცხადებით კი საკმაოდ დიდი მოცულობის ვალს ვიღებთ წელს. ეს ვალი ავიღეთ იმისთვის, რომ ბიუჯეტი უფრო რთული ეპიდემიოლოგიური სიტუაციისთვის და ეკონომიკური კრიზისისთვის იყოს მზად, აღნიშნავს კაკაურიძე პარლამენტის პლენარულ სხდომაზე გამოსვლისას. მისივე განცხადებით არსებული შეფასებებით მთავრობის ვალის მთლიან შიდა პროდუქტთან თანაფარდობა 60%-იან ნიშნულს არ ასწდება, რაც კანონით არის ზედა ჭერად დადგენილი. იმედი გვაქვს, წელს ამ თანხების სრულად ათვისების საჭიროება არ იქნება და მომდევნო წლიდან მნიშვნელოვნად შევამცირებთ ვალის აღებას. ამასთან 2021 წელს 500 მილიონი დოლარის ევრობონდებია გასასტუმრებელი და ამ რესურსს მათ შორის ამ თანხების გადასაფარადაც გამოვიყენებთ, განმარტავს ფინანსთა მინისტრის მოადგილე. მოკლე მიმოხილვის შემდეგ უკვე მარიამ ადამია უნდა შემოგვიერთდეს ტრადიციული რუბრიკით და დღეს კიდევ ერთი ძალიან საინტერესო ქართველი ახალგაზრდა უნდა გავიცნოთ, რომელიც თავის ძალისხმევით, შრომით და ენთუზიაზმით წარმატებას აღწევს და ჩვენი მომავლის ამიცაც ქმნის. მარიამ, დილამშვიდობისა, დღეს ვინ არის შენი 30 წლამდელთა სიის წარმომადგენელი? მიესალმები მასც. მიესალმები მაყურებელს. დღეს Forbes-ის 30 წლამდელთა სიის ფინანსების კატეგორიაში ავარჩიეთ სტუმარი, რომელიც სიაში გალთენთაკარტის უფროსი მენეჯერის სტატუსით მოხვდა, თუმცა სულ რამდენიმე თვეა, რაც ევროპის რეკონსტრუქციის და განვითარების ბანკის ანალიტიკოსის პოზიციაზე გადმოინაცვლა. რამ განაპირობა ცვლილება, რა ბენეფიტებით მიიღება შეუძლია ქართულ ეკონომიკას მისი საქმიანობით და როგორია სამომავლო გეგმები ან პროექტები. ჩვენს კითხვებს ქეთი ვანთოიძე, EBRD-ის ანალიტიკოსი უპასუხებს. დილამშვიდობისა ქეთი, მადლობა რომ დილიდან ჩვენთან ერთად. ქეთი, რა ტიპის გამოცდილება გიმაგრებთ ზურგს ამ საქმის კეთებისას ერთი საფინანსო ინსტიტუტიდან მეორეში გადაინაცვლეთ და რა გამოწვევების წინაშე იდექით 30 წლამდე ასაკის ადამიანისთვის რამდენად მარტივია წარმატების მიღწევა აი ამ სფეროში, ფინანსებში. მოგესალმებით მარიამ და პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისთვის. რაც შეეხება მე მგონია რომ ალბათ არც ერთ ასაკში არ არის მარტივი წარმატების მიღწევა, განსაკუთრებით ალბათ ადრეულ ასაკში რამით უფრო მეტი დამტკიცება გიწევს. რაც შეეხება გამოცდილებას, პირველი ჩემთვის ასე ვთქვათ მნიშვნელოვანი სამსახური იყო გალტენტაკარტი, სადაც მუშაობა დავიწყე 20 წლის ასაკში. ჯერ კიდევ მაშინ როცა მესამე კურსის სტუდენტი ვიყავი და გუნდ შევერთდი როგორც სტაჟიორი, შესაბამისად პრაქტიკული გამოცდილების კუთხით თითქმის ყველაფერი ვისწავლე გალტენტაკარტში, ისთვისაც ძალიან მადლიერი ვარ ამ კომპანიის. შესაბამისად ქართულ ბაზარზე განსაკუთრებით ფასიანი ქაღალდების და კაპიტალის ბაზრების მიმართულებით ვფიქრობ გალტენტაკარტი არის ერთ-ერთი მოწინავე კომპანია, სადაც პრაქტიკულად შესაძლებელია ამ ყველაფრის სწავლა. კეთი, რა პროექტებზე გიმუშავიათ გალტენტაკარტში, სანამ EBRD-ზე გადავალთ, რომელ პროექტებს გამოყოფთ და რა მნიშვნელობის იყო ისინი? დიახ. საბედნიეროდ გალტენტაკარტში ყოფნის განმავლობაში მომეცა ძალიან ბევრი სხვადასხვა მიმართულებით მუშაობის შესაძლებლობა. ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც ამ პერიოდში იყო, გამოვარჩევდი, რომ ბოლო წლის განმავლობაში აქტიურად მუშაობდით საინვესტიციო პროდუქტების მიმართულებით. ეს მუშაობა მოიცავდა, რომ შეგვიმუშავებინა საინვესტიციო პროდუქტები კლიენტთა განსხვავებული ჯგუფებისთვის, უფრო სტანდარტიზირებული შეთავაზებები, რაც გალტისთვისაც არის საკმაოდ სიახლე და ვფიქრობ, მათ მომავალი საქმიანობისთვის ძალიან მნიშვნელოვანი. და რაც შეეხება უკვე მიმდინარე პროექტებს, საქმიანობას, რატომ გადაინაცვლეთ, რამ განაპირობა, რა იყო მთავარი мотиваცია და რა საქმიანობთ დღეს, როგორია თქვენი ყოველდღიური? დიახ, რამდენიმე თვის უკან შევუერთდი EBRD-ის გუნდს, მუშაობ როგორც ანალიტიკოსი ინფრასტრუქტურული პროექტების მიმართულებით. მთავარი мотиваცია
სამსახურის ასე ვთქვათ შეცვლის ალბათ იყო ის რომ სხვა მიმართულებით მიმეყო გამოცდილება და განსაკუთრებით ადრეულ ასაკში ვფიქრობ რომ მნიშვნელოვანია რაც შეიძლება სხვადასხვა ბევრ მიმართულებით დავაგროვოთ გამოცდილება და ამასთანავე EBRD-ის გუნდთან მუშაობა საერთაშორისო ასე ვთქვათ შემადგენლობასთან არის ძალიან ბევრი სიახლის მომტანი და ძალიან ბევრი სხვადასხვა ადამიანისგან ბევრი რაღაცის სწავლა არის შესაძლებელი რაც ჩემთვის ამ ეტაპზე ძალიან მნიშვნელოვანი იყო საბოლოო გადაწყვეტილებების მიღებისას. და როგორ გადაეწყვეთ პანდემიის პირობებში ვიცით რომ საქართველოსთან არ მუშაობთ ხოლმე, მაგრამ ახლა გიწევთ ხომ სახლიდან დისტანციურად მუშაობა, რა შეიცვალა თქვენ საქმიანობაში ყოველდღიურად? მგონია რომ პანდემიის პერიოდი ყველასთვის ალბათ ძალიან რთულად შესაძლებელი იყო, თუმცა ჩემ შემთხვევაში დაემთხვა ის, რომ EBRD-ში მუშაობა დავიწყე თებერვალში და მარტიდან უკვე მოგვიწია ონლაინ რეჟიმში გადანაცვლება, ასე რომ ისე გამოვიდა, რომ ახალ ონლაინ რეჟიმთან ვთქვათ შეგუებასთან ერთად მომიწია ახალ გუნდთან და კომპანიასთან შეგუებაც, თუმცა საბედნიეროდ ძალიან კარგი გუნდის წევრები მყავს და ძალიან კარგი მენეჯმენტი, რომელმაც ეს პროცესი ძალიან გამიმარტივეს და ძალიან მარტივად ჩაიარა, ასე ვთქვათ, შეგუების პერიოდმა, ადაპტაციის პერიოდმა. მუშაობ შესაბამისად დღემდე ჯერჯერობით მუშაობთ ონლაინ რეჟიმში და ალბათ პანდემიამ ყველას გვაჩვენა, რომ რეალურად ონლაინ რეჟიმში ძალიან ბევრი რაღაც გაკეთება არის შესაძლებელი. საკმაოდ ეფექტურად. EBRD არ გითხავთ, იმიტომ რომ ძალიან მცირე პერიოდია გასული, რაც თქვენ დაიწყეთ აქ მუშაობა, ამიტომ ისევ გალთენთაგარცემი და გადავინაცვლო. რა სარგებელი მოჰქონდა თქვენ საქმიანობას ჩვენი ქვეყნისთვის და ეკონომიკისთვის და აი როგორ ფიქრობთ, რა ტიპის გამოცდილება დაგიტოვოთ თქვენ, რომელიც შეგიძლიათ მოახმაროთ ქვეყანას და მოსახლეობას და ეკონომიკას და ასე შემდეგ. რეალურად მხოლოდ ჩემს საქმიანობას რა სარგებელი მოქონდა ეკონომიკისთვის გამიჭირდება ამაზე თქმა, რადგან მგონია რომ ნებისმიერი პროექტი, რადგან მუშაობდით, იყო გუნდის მუშაობის შედეგი, თუმცა გალტის საქმიანობა მგონია რომ ზოგადად ქართულ ეკონომიკისთვის რეალურად ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანია. სამი ძირითადი მიმართულებით, პირველი არის საინვესტიციო საბანკო მიმართულება, რაც ქართულ კომპანიებს აძლევს, ასე ვთქვათ, ალტერნატიული სახსრების მოზიდვის საშუალებას, დაფინანსების მოზიდვის საშუალებას. მეორე არის საბროკერო მიმართულება, სადაც მე ვმუშაობდი და საბროკერო მიმართულების შემთხვევაში ქართულ ინდივიდუალურ თუ იურიდიულ პირებს აქვთ საშუალება რომ გააკეთონ ინვესტიცია ქართულ თუ საერთაშორისო ფასიან ქაღალდებში, რაც ასევე დანაზოგის გაკეთების ძალიან კარგი ალტერნატიული წყარო არის და მესამე და ასევე მნიშვნელოვანი მიმართულება არის კვლევების მიმართულება, რომელიც რაღაც მუდმივად აქვეყნებს განახლებულ ინფორმაციას მაკროეკონომიკურ თუ სექტორულ ასე ვთქვათ მიმოხილვებს, რაც არა მხოლოდ ქართველ დაინტერესებულ პირებს ადგება, არამედ ყველა უცხოელ ინვესტორს, ვინც ქართული ეკონომიკით არის დაინტერესებული. ასე რომ ეს კვლევების მიმართულება საკმაოდ მნიშვნელოვანია ეს ჩემ გადაწყვეტილებას. კეთილი, როგორ აპირებთ სამომავლო საქმიანობის გაგრძელებას, სად ხედავთ თავს უახლოეს 5-10 წლის განმავლობაში და სად გინდათ რომ მუშაობდეთ, ან როგორია თქვენი საოცნება სამსახური თუ ის არის, სადაც დღეს მუშაობთ? სიმართლე რომ გითხრათ 10 წლის განმავლობაში ძალიან გამიჭირდება ჩემი თავის წარმოდგენა. ჩემი უფრო მოკლევადიანი გეგმებზე გესაუბროთ, მაგალითად ჩემი ახლა მიმდინარე გეგმა არის რომ ჩავაბარო CFA-ის მესამე დონის გამოცდა და გავხდე CFA-ის ჩარტერ ჰოლდერი. ცოტა შუალედურ პერიოდში ალბათ რამდენიმე წლის შემდეგ მინდა რომ MBA-ზე წავიდე ამერიკის რომელიმე ტოპ უნივერსიტეტში და შემდგომ უკვე ალბათ იქიდან გამომდინარე ვნახავ რა მიმართულებით მექნება კარიერის გაგრძელების საშუალება. ძალიან დიდი მადლობა. წარმატებებს გისურვებთ. მოყოლს შევახსენებ რომ კეთრი ანთოიძე ევროპის რეკონსტრუქციის და განვითარების ბანკის ანალიტიკოსი იყო ჩვენთან ერთად სტუმრად და აქვე დავაანონსებ რომ Forbes Georgia-ს 30 წამდელთა ასეულის წევრებზე სიუჟეტს კვირას Forbes კვირაში განახლებულ რუბრიკაში წარმოგიდგენთ. Წარმატებები ქეთევას ჩვენ კი მოგიყვებით იმ ადამიანებზე, ვინც დასაქმების მაძიებელთა რიგებში არიან, დიდი რაოდენობა მათიდან პროფესიების მოთხოვნა მიწოდება შორის რომის ბაზარზე არსებული დისბალანსი სწორედ ამ გამოწვევის საპასუხოდ მოსამზადებელ პროექტებს საჭიროებს. სხვათა შორის ქართული ოცნების დეპუტატებმა კანა პროექტი დასაქმების ხელშეწყობის შესახებ სწორედ ამ თემის გადასაჭიროდ მოამზადეს, რომელიც მათ შორის გარკვეული კატეგორიის პირების შრომის ანაზღაურების სუბსიდირების მექანიზმსაც მოიცავს. ელენე გოგბერაშვილი დაინტერესდა თემით და შეეცადა გაერკვია რამდენად ეფექტურია დღეს არსებული სახელმწიფოს დასაქმების პოლიტიკა და რამდენად ერგება ის ბაზრის მოთხოვნებს, რამდენად უწყობს ხელს არსებული პროგრამების სამუშაოს მაძიებელთა დასაქმებას.
დასაქმების სახელმწიფო სააგენტოსგან ჩვენ გამოვითხოვეთ ოფიციალური ინფორმაცია. ბოლო წლების განმავლობაში დასაქმების ხელშეწყობის სერვისების გამოყენებით რამდენმა სამუშაოს მაძიებელმა შეძლო დასაქმება. ირკვევა, რომ მომზადება გადამზადების სახელმწიფო პროგრამით, ასევე შრომის ანაზღაურების სუბსიდირების მექანიზმით და სამთავრობო პორტალ WorkNet-ის გზით ჯამში ბოლო 5 წლის განმავლობაში 6097 სამუშაოს მაძიებელი დასაქმდა. 2015-2019 წლების სტატისტიკა აჩვენებს, რომ სახელმწიფომ დასაქმების ხელშეწყობის სერვისების შედეგად 6000-ზე მეტი ადამიანი დაასაქმა, მათ შორის 367 შშმ პირია. დასაქმების ხელშეწყობის სერვისებიდან ერთ-ერთი შრომის ანაზღაურების სუბსიდირების მექანიზმია, რომლითაც სარგებლობა WorkNet-ში რეგისტრირებულ სამუშაოს მაძიებელ ახალგაზრდებს შეუძლიათ მოწყვლადი ჯგუფებიდან, მაგალითად როგორიც არიან დევნილები, სოციალურად დაუცველები, შშმ პირები და სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე პირები. მიუხედავად იმისა, რომ მექანიზმი სახელმწიფოს მხრიდან შრომის ანაზღაურების 50%-ით სუბსიდირებას ითვალისწინებს, როგორც სტატისტიკა აჩვენებს, დიდად ეს მოტივატორი არ აღმოჩნდა დამსაქმებლებისთვის. გასული წლის მონაცემებით სუბსიდირების მექანიზმი მხოლოდ 3 დამსაქმებელმა გამოიყენა. დასაქმების სააგენტო ასევე ყოველწლიურად ატარებს მოთხოვნადი პროფესიების გამოკვეთის მიზნით თვისობრივ კვლევებს. კერძო სექტორის საჭიროებებიდან გამომდინარე ხდება თუ არა შემდგომში სამუშაოს მაძიებელთა მომზადება-გადამზადება ეს ცალკე თემაა, თუმცა სააგენტოში ამტკიცებენ, რომ მათ მიერ ჩატარებული ყველა კვლევა ბიზნესის გამოკითხვის შედეგებს ასახავს. რამდენად თანხმედრაშია სააგენტოს დასაქმების პოლიტიკა ბიზნესის რეალურ საჭიროებებთან, ეს თემა სპეციალისტების კრიტიკას ვერ სცდება. საქართველოში არაერთი წელია არსებობს სტრუქტურა ჯანდაცვის სამინისტროში, რომელმაც ჯერ ვებგვერდი გააკეთა, შემდგომ არ ვიცი რაღაც მონაცემთა ბაზას ვაკეთებო და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ჩვენ არ გვინახავს ხელშესახების შედეგი, რომ სახელმწიფომ გადამზადების მიმართულებით ან თუნდაც იმით, რაც დაიწყო საზოგადოებას და ბიზნესს გადაუწყვეტა კონკრეტული პრობლემები. რაც შეეხება ბაზრის ყველაზე მოთხოვნად პროფესიებს, გასული წლის მდგომარეობით სააგენტოს ცნობით შრომის ბაზარზე ყველაზე საჭირო კადრი სასტუმრო საქმის სპეციალისტია. ჩამონათვალში ყველაზე ბოლო ადგილზე აღმზრდელის, მზარეულის, მიმტანისა და რესტორნის სერვის მენეჯერის პოზიციები მოხვდა. კერძო სექტორის გამოკითხვის შედეგად ცხადი ხდება, რომ მათთვის დასაქმების ხელშეწყობის სერვისები დიდად ხელშესახები არ არის, რადგან ხშირ შემთხვევაში ბიზნესს საჭირო კადრის მოსაძიებლად წასვლა უცხოეთში უწევს, რადგან ადგილობრივ ბაზარზე სათანადო კადრის მოძებნა ძალიან ჭირს. ბიზნესს ჭირდება ერთი ტიპის კვალიფიკაციის პროფესიონალები, რომლებიც შრომის ბაზარზე არ გვყავს, ან გვყავს ძალიან ცოტა. შესაბამისად, ბიზნესს ამ მიმართულებით ექნება სერიოზული პრობლემა, მაგალითად, ახორციელებთ აგრარულ სექტორში რაღაც პროექტს და თქვენ გჭირდებათ ადამიანები, ვინც იცის მაგალითად როგორ გააშენოს კონკრეტული ხეხილის ბაღი, როგორ მოუაროს ამას. ესეთი ადამიანები არიან ცოტანი. ხშირად უწევს ბიზნესს ამ ადამიანების, ამ პროფესიონალების, მათ შორის საზღვარგარეთ მოძიება, ჩამოყვანა, ან მათი მომსახურების დისტანციურად მიღება და ამაში ბუნებრივია საკმაოდ დიდი ანაზღაურება იხარჯება. ბიზნესის ინტერესი რა არის? ადგილზე მომზადდნენ ან გადამზადდნენ ასეთი პროფესიონალები. ბაზარზე სათანადო კვალიფიკაციის მუშახელის პრობლემა ხშირ შემთხვევაში გადამწყვეტი ხდება ბევრი ინვესტორისთვის, რადგან სწორედ ამ მიზეზით უარს ამბობენ ქვეყანაში ინვესტიციის განხორციელებაზე. სავაჭრო სამრეწველო პალატის ხელმძღვანელი მიუთითებს, რომ სახელმწიფო პროგრამების ფარგლებში იმ კადრების გადამზადება უნდა ხდებოდეს, რა საჭიროებაც რეალურად ბიზნესს უდგას. თავრობა იძახს, რომ მე აგერ ვამზადე პროგრამებს და აგერ პროფესიული განათლება აგერ არის და აგერ არიან სტუდენტები, რომელმაც დაამთავრეს ეს პროგრამები, ბიზნესი იძახს, რომ ესეთ ხალხი მე არ მჭირდება. ანუ ეს იმის ბრალია, რომ ბიზნესის მოთხოვნების შესაბამისი პროგრამების განხორციელება არ ხდებოდა და ეს იმის ბრალია კიდევ რომ მოთხოვნები ბიზნესისგან იცვლება. ანუ მე რომ თქვი რომ დღეს მჭირდება აი ასეთი შემღდუღებელი, იმან მთავრობა წავიდა და პროგრამა შექმნა ზუსტად ამ ჩემ მოთხოვნებზე გამოწრთო 2 წლის მერე ადამიანი, 2 წლის მერე მე სხვანაირი შემდგებელი მინდა, იმიტომ რომ ტექნოლოგია ძალიან მაღლა მიდის. ამიტომ მე უნდა ვთქვა ბიზნესმა, უნდა თქვას, რომ მე 3 წლის მერე როგორი დამჭირდება. ნახოთ რა შეიცვლება შრომის ბაზარზე. სოციალური მომსახურების სააგენტოს ფუნქციები 1 იანვრიდან უკვე გადაიბარა დასაქმების სააგენტომ. ახალმა უწყებამ დაანონსა, რომ მასშტაბურ მომზადება-გადამზადების პროგრამებს კერძო სექტორთან აქტიური კომუნიკაციით გეგმავენ. რას შეცვლის ახალი სტრატეგია, ესეც გამოჩნდება.
დღეს ლია დეიდას ამბები უნდა მოგიყვეთ საქმიანობის ისტორიაში. ამ რუბრიკის ავტორი და შემოქმედი ამბობს, რომ ლია დეიდა ყველას დეიდაო და მეც ამიტომ მოვიხსენიებ პირდაპირ ეთერში ასე. სამწუხაროდ ჯერ პირადად არ ვიცნობ, მაგრამ რადგან მანენამ ასე თქვა, მეც ლია დეიდათი მოვიხსენებ და დანარჩენზე თავად სიუჟეტის ავტორები მანენა მანჯგალაძე და ედგარ ყაზახაშვილი იზრუნებენ, დარწმუნებული ვარ, თუმცა იქამდე რატომ გადაწყვიტა მანენა მანჯგალაძემ რომ კვლავ თბილის გარეთ გასულიყო და საქმიანობის გმირი მორიგჯერზე ასე მოეზებნა და ვინ არის ჩვენი დღევანდელი საქმიანობის გმირი მანენა? ლია დეიდა. ხო, პრინციპში როცა მიხვალ მასთან გაიცნობ, აუცილებლად იგრძნობ ისე თავს, რომ ვიყავი ძალიან შინაურ ოჯახში, სახლურ გარემოში და იყავი შენს დეიდასთან. იმიტომ რომ ისე შეგხვდა, ნუ ეს იმერული ეს არის თავისთავად ზესტაფონში, სოფელი არგვეთა, ეს არის ავტობანიდან სულ რაღაც 900 მეტრი უნდა გაიარო. და აი ზუსტად ის არის შუაგზა არის, ხო იცი, დასავლეთიდან აღმოსავლეთისკენ რომ მიდიხარ, არა აღმოსავლეთიდან დასავლეთისკენ როცა მიდიხარ, დაიღლები, მოგშივდება, ფეხის გაშლა გინდა, სიგრილეში გინდა დაჯდე რაღაცა, ცოტა ვიღაცამ შეიძლება დაუკრას, წაიღიღინოს, რაღაცა დაათვალო, მაგრამ როდესაც კარი იღება და შედიხარ ამ სახლში ცოტა სხვანაირ გარემოში ხვდები. ხო, ეს სახლი მე რაც ფოტოები ვნახე, სახლს მართლა არ გავს, იმიტომ რომ ჩემს სახლს წარმომიდგენია, რომ იყოს ის ინტერიერი, რაც ფოტოებზე იყო. თუმცა ეს არის სახლი. ეს არის სახლი, რომელიც აი ტრადიციულად როგორც ხდებოდა ჩვენთან და ალბათ ასეც გრძელდება ახლა, თუმცა ახლა უკვე ამის მატერიალური საშუალება აღარ არსებობს და ეს არის გადამზღვევი ამის. ეს არის სახლი, რომელიც 30 წლის წინ აშენდა, დაიწყო და უნდა ყოფილიყო რაც შეიძლება დიდი, რაც შეიძლება მეტი ხალხისთვის გათვალისწინებელ, მეტი სტუმარი და ხო, 2 სართულით 600 კვადრატული წარმოიდგინე. დაიწყო, მაგრამ ვეღარ დამთავრდა, იმიტომ რომ ფული აღარ ეყოთ. გადახურულია, კარფანჯარა ჩასმულია, მაგრამ შიგნით არის. ხო, აი მეორე სართულის და პირველი სართულის საკმაოდ ისეთია და დარჩა უბრალოდ აი ბლოკის კედლები და ლია დეიდა საკმაოდ ისეთი ქალია. უყვარს ფერები, უყვარს ყვავილები, არ უყვარს აი რაღაცა ცივი ფერები, არ უყვარს აი ულამაზობა, ირგვლივ, ხო, მოწყენილობა და თავისი ხელი შეავლა. ყველაფერი ეხერხება, ხატვა, ქარგვა, ქსოვა, კერვა, მიჭედება, მოჭედება, გარემონტება, ავეჯის და ასე შემდეგ და დაიწყო ნელ-ნელა რაც კი გააჩნდა ყველაფრის კედლებზე დამაგრება. იატაკის მოხატვა, ჭერის მოხატვა და ნელ-ნელა ეს სახლი რაღაცა არტივით გახდა. მისდაუნებურად, რა თქმა უნდა. საბოლოო ჯამში შედეგი გამოიღო იმანაც, რომ პანდემიის დროს მისი 4 შვილიდან ერთ-ერთი შვილი ჩარჩა ზესტაფონში და აი ეს ფრაზა რაღაც გავაკეთოთ, ხო, ყველას გვითქვამს, ხო? აი ეს რაღაც გავაკეთოთ, სრულყოფილება მისცა, განახორციელა და თქვა რომ აი რატომ მათ არ გავაკეთო აქ კარგი იმერული სამზარეულო დედაჩემის ხელით, აი ამ უცნაურ გარემოში და სულ რაღაც 2 კვირის განმავლობაში მისი სოციალური ქსელიც აფეთქდა. მე აქედან შევიტყვე პრინციპში არაჩვეულებრივი ფოტოგრაფიის ზაქარია ჭელიძის ფოტოები ვნახე და აი უცნაურ გარემოში აღმოჩნდი, მივხვდი და აუცილებლად უნდა ჩავსულიყავი. ამ რეალურად არტის შექმნის, რომელიც ამ სივრცეში პირადი სიამოვნება იყო მხოლოდ არ იყო არანაირად ბიზნესთან კავშირში. არა, ამ მიმართულებით მათ კაპიკი დანახარჯი არა აქვთ. ეს იყო სახლი აი 30 წლის განმავლობაში. რამდენი ხანი რა? იქმნებოდა ეს ამდენი დეტალის ბოლო 30 წლის განმავლობაში. მის სახლში არაფერი არ იყრება, არაფერს არ აგდებენ. ყველა ნივთს შემდეგ თავიდან უბრუნებს რაღაცა თავის დანიშნულებას და სიცოცხლეს, ასე ვთქვათ, ხო? არ აგდებენ არც ჩასაცმელს, არც გადასაფარებელს, არც ფარდას. ყველაფერი არის გამოყენებადი. მაგალითად, აი წულის, ხო, სწორად ვამბობ, აი შეიძლება ტული უნდა იყოს, არ ვიცი ეს. წულის ფარდის მაქმანებიც კი გამოყენებულია კედლებზე. დარჩა საღებავი, მაციوارზეც ხო შეამჩნევდი. მაგალითად, დარჩა საღებავი, რატო უნდა გადაასხა, რატო უნდა გადაყარო, ხო? მოხატა იატაკი, მოხატა კედლები, გააფერა და ავეჯი. ნუ აი ყველაფერი ფერადია. ბიზნეს კომპონენტის რეალური განვითარება რამდენად ჩანს ამ ყველაფერში. რამდენად იქნებოდა ის შენთვის, მაგრამ მაჯგალცთვის, რომელიც წელს მithumetes ალბათ საქართველოში დაისვენებს და დასავლეთში გამგზავრებას თუ გადაწყვეტ, აი ამ ადგილში შევლის, თქვათ, სურვილი კიდევ ერთხელ. ჯერ ერთი იმიტომ, რომ რაღაცა უცხოსანახაობა, მართლა უცხოსუნელია კაკაურობას, ხო? მეორეც ის, რომ აი თუ მე მაგალითად ჩემი ბებიის გაკეთებული, აი ნამდვილი, ნატურალური რო იტყვი, ან გემრიელი, საჭმელი თუ ჭამია, აი ეს ხელი ვიგრძენი იქ. თავის ეზოში მოწეული ყველაფერი. განათლება დარწმუნებული ვარ, რომ როგორც ბიზნესის მართვის აქ არ არის. არა, მაგრამ გაუმართლათ იმაში, რომ აი ერთ-ერთი შვილი, რომელიც ჩარჩა, გიორგი, ტურისტულ კომპანიაში მუშაობდა წლების განმავლობაში, მაგრამ ეს იყო ფინანსური მიმართულება, მაგრამ როდესაც გერმანელი ტურისტები ჩამოვიდნენ და კომპანიამ ვეღარ გასწდა უკვე თავისი გიდებით აი ამ მათ მომსახურებას, გიორგი, რომელსაც გერმანული კარგად იცოდა, ეს საქმიანობაც ითავა. ასე რომ მას ტურისტებთან
მათთან ურთიერთობა. იცის რა არის მოთხოვნა მათი? იცის რა უნდათ, რა მოსწონთ, ესეც იცის. სხვა შორის მარკეტინგული გათვლაც ეს იყო. აი ფიქრობდნენ რომ რა დაერქმიათ, აი ამ რესტორანიც არ ქვია რა, არ ქვია ამას. ხო, რა დაერქმიათ? სახელი ფიქრობდნენ ხან სოფელს, ხან მობრძანი, ხან ბოლოს თქვეს რომ აი ლია დეიდა და ეს სახელწოდებაც კი რაღაც უკვე სხვანაირად მიგიტყუებს იქ, იმიტომ რომ მიდიხარ მართლა ლია დეიდასთან და დაგხვდება მართლა ლია დეიდა სამზარეულო და არაჩვეულებრივი სხვათა შორის აი ამ ქალბატონს რომ ცოტა ვთქვათ რაც აინტერესებდა იმართულებით განათლება მიიღო, ვთქვათ დიზაინი აინტერესებს, ხო? სხვანაირი იქნებოდა რა თქმა უნდა, კულინარია აინტერესებს, ცოტა სხვანაირი, მაგრამ ეს არის აი მისი სრული ესე რომ ვთქვათ, მისი შემოქმედება, მისი ხელწერა, მისი გემო. მისი გამოგონებები ყველაფერში. მოდი ვნახოთ როგორია ლია დეიდას სამზარეულო და არტი. მასპინძელო. მოგძანდით. ყვავილებიან ჭისკასომ გაგიღებენ და მოგეგებებიან, აი იქიდან იწყება ამბავი და მოგზაურობა ლია დეიდასთან. არის ფიქრობთ, რომ ყვავილები ეზოში მთავრდება. ყველგან დაგხვდებათ სახლში, კედლებზე, იატაკზე, კარადაზე და მაცივარზეც კი. ოღონდ ფარდის, აი წულის ფარდას რომ ეძახდნენ, იმის მაქმანი. თავარი პეწი იმერული სამზარეულოა. სამზარეულომ და მისასვლელი გზა კიდევ უფრო საინტერესო. სანამ იმერულ თხელ მჭადს, ყველს ხაჭაპურს, გობით ამოზელილ ლობიოს, დაფით მხალეულს და ყვითელ ფეხება სოფლის წიწილას მაყვალში ან ახალყემალში მოგართმევენ, იცოდეთ რომ აქ მარტო წასახემსებლად, ან მოსასვენებლად დასავლეთიდან აღმოსავლეთისკენ, ან პირიქით მიმავალ გზაზე არ მოსულხართ. აქ მთავარი დაგხვდებათ, არ გვეთას არტი, როგორც იტყვიან ხოლმე ან მიაწერენ, ბაი ლია დეიდა. 30 წლის წინ, როცა მეორე შვილი შეეძინა და პერსპექტივაში კიდევ ორი დაინახეს, დედულეთში ძველი სახლის ადგილას 600 კვადრატული მეტრის ფართი სახლი ჩადგეს. დაიწყეს და ვეღარ დაამთავრეს. ამბავი ჩვეულებრივი, მიზეზი ბანალური. ფული აღარ იყოთ. პროექტი ჩემი იყო. ავაშენეთ და მე ვეღარ გავარემონტეთ. აშენებაზე ფული ეგვეყავდა. გარემონტებაზე აღარ. ასე სიცილით არაშენდა სახლის ამბავს ბევრი ვერ მოგიყვებათ. სახსახურავი ჰქონდა კარფანჯარა და ლია დეიდას გაუკეთებელი არაფერია. ცარიელი ბოლკის კედლებს ხომ არ დაუწყებდა ყურებას და ერთ დღესაც დაიწყო და გააგრძელა. ჩამოკიდება, აჭედვა, შეღებვა, შეკერვა, ამისთვის ულევის შესაძლებლობა აქვს. მისი სახლიდან არაფერი იყრება და უფრო მეტიც, მისი სამეზობლო სამეგობროდანაც კი. მომაფიქრდა რომ მომეხატა. და სამი ფერის კრასკა მქონდა, თეთრი, წითელი, შავი და თვითონ ზედვე ხატვის დროს შევაფერე რა ერთმანეთზე. საკერავ მანქანა ჩაიკაზე ვინიცის რამდენი რამ შეუკერია. ახლა მაგიდის გადასაფარებლებს კერავს. რისგან? ყველაფრისგან. ეს ფარდა იყო. ეს საროჭკა. ესეც საროჭკა. რავი, ეს ჯეზ. ჩაულებრი ბლუსკა რა. ეს იუბკა და ასე. ყველაფერს ფერებს უხამებთ ერთმანეთს? უხამებ კი. სახლი ცალკე მუზეუმია, 70-იანი, 80-იანი წლების საბჭოთა და იმპორტიული ტექნიკა, უნივერსალებსა და ეგრეთ წოდებულ ჩეკების მაღაზიაში ნაყიდი საოჯახო ნივთები. ეს კომბაინი 30 წელზე მეტისაა და მუშაობს. აქ ყველა კედელი ცალკე მიმდინარეობა. ქუდების კედელი, ძველი ჩემოდნები, საათების კედელი. 2 დღის წინ ძველი საათი გამოუგზავნეს, ადგილიც მოუძებნეს. აქვეა მონალიზა და ცალკეა მოდილიანის კედელი. საიდან მოდილიანი? ეს კალენდარი მაჩუქა ჩემადამ. და მე ამოვჭერი. როცა გონიათ თქვენი ხატია. ხო, გონიათ ხოლმე. ბევრი მეკითხება. შედახატე. ბუფეტები და ეგრეთ წოდებული სერვანტები დედისგან ერგო. მერე მეზობლებმაც აჩუქეს. ყველა მიცის თუ ლია დეიდა იკითხავს რამეზე, რაში გჭირდებაო, ეს იმას ნიშნავს, რომ თვალი დაადგა და უკვე იცის რა უნდა გააკეთოს. ასე გაჩნდა ამ სახლში უამრავი ხელნაკეთი ნივთი. აი ეს ჭაღებიც ლიას გაკეთებული, ეს არის ბოთლების ჩასადები, ანუ ღვინის დიდი ბოცებს ეძახიან ჩვენთან, იმის ჩასადებია, მეზობელთან დაინახა და კითხა რაში გჭირდებაო. ესენიც ხო, ესეც ერთი მეგობრისგან აყვავებული აგავის ხე იყო და ანუ ეს რო ყვავილობს მგონი ჭკნება, კითხა რასთვის გჭირდებაო, იმათ მარაფერშო და აიღო ეგრევე წამოიღო მანქანით. თუ გეკითხება ლია რომ რისთვის გჭირდება? ესე იგი უნდა რომ თვითონ გამოიყენოს რაღაცაში, ესე იგი რაღაცა იდეა მოუვიდა. გიორგი ისევ როგორც სხვა დანარჩენი სამი და-ძმა მშობლიური სახლიდან კარგა ხნის წასულები არიან. კორონა რომ დაიწყო, მშობლებს ჩამოაკითხა. მერე კარანტინიც გამოცხადა. სამსახურიც ონლაინზე გადავიდა და რაღაც ხომ უნდა გაეკეთებინა. და ეს რაღაც ბოლოს კობახიძე ჟორჟოლაძეების ოჯახში კორონას დამსახურებით გამოვიდა. როდესაც არის რაღაცის შესაძლებლობა და თანაშესაძლებლობა სიამოვნებასაც განიჭებს, რატომაც არ, ანუ დავიწყეთ და
მუღამი მაქვს კი რა თქმა უნდა მომწონს ძალიან ანუ ეს სარების მიღება, შეკვეთების, მე ეს ემოციების გაზიარება, სტუმრების რაღაცების ძალიან მომწონს. სახელზეც იფიქრეს. გიორგი ტურისტულ სააგენტოში მუშაობს. ფინანსებთან ერთად გერმანელ ტურისტებთან მუშაობს გიდად. ნიუანსებშიც გაერკვა და გადაწყვიტა, რომ მარკეტინგული იქნებოდა ლია დეიდა. ძალიან ხშირად ვიხსენიებ ხოლმე დედაჩემს დედალიას ვეძახი რა, მაგრამ დედალია როდამ ერქმია, ცოტა უფრო ანუ მონაზვნისკენ წავიდო და ეგონებოდათ რომ მონაზონია დედაჩემი და მაგიტო ანუ თან მინდოდა რაღაცა ოჯახი ხო რა დაახლოებით და დედალიას ვერ დავარკვევდი ესე. და მაგიტო გადავწყვიტეთ რომ ანუ მაინც ეს ოჯახური ატმოსფეროც რო სახელითაც შექმნილიყო, ლია დეიდა დაგვერქმია. რომ ხალხი რო იტყვის მაგალითად რომ შევიაროთ ლია დეიდასთან, რომ ეგონოთ რომ რაღაცა თავიანთ დეიდასთან თავიანთ ოჯახში მიდიან. ოპერაცია მერცხალ. აქ მერცხალსაც თავისი ოთახი აქვს. სახლში ჰასტუხების ფარდის უკან ცხოვრობენ. ბარტყი გადმოუვარდათ და ხომ უნდა დააბინავონ. მენიუც დაწერეს იმერული. ჯერ მხოლოდ ბადრიჯანს ყიდულობენ ბაზარში. პურსაც სახლში აცხობს, ქათამით სახლისაა. ახლა ეცინება, რას წარმოიდგენდა არგვეთაში ხალხი ასე თუ ივლიდა. შეზღუდვები რომ არა, 60 კაცს ერთბაშად გაუმასპინძლდებოდა. საზაფხულო სამზარეულოში ქათამს ამზადებს, მაგრამ გებულობს რომ ფრინველთა მწყრალად ვარ და რა ვაგეკადრებაო. ვენახში გადადის მინდვრის ფხალისთვის. საფირმო ხაჭაპურსაც აცხობს, მაგრამ უცნაური ზესტაფონელია, არც ყველი უყვარს და არც ხაჭაპური. ახლა დიზაინს ვისწავლიდიო ამბობს, არა და ბაღის მასწავლებლობა უნდოდა. თბილისში არ გაუშვეს, ბუღალტრის კურსები დაამთავრა და ზესტაფონის ხორცს კომბინატში შეხვდა პირველ თუ მეორე ნახევარს. 4 შვილის დედა და დიდი სახლის დიასახლისი გახდა. კერვა ვიცი, ქსოვაც ვიცი, ქარგვაც ვიცი. საჭმელს კეთებაც ვიცი. დამცხრებიც ვიცი. კი. პოსტალიც ვიცი. კი. დურგლობა, აი ესაც ჩემი გაკეთებულია, ძველი ლოგინებით. გადაკეთება გადმოკეთებაც კი ვარ ყველაფერს. აბა აღარ ვარგოდა და აი აქ ახალი სიცოცხლე მიეცა. და ბუღალტერიაში როგორ მოხდეთ? ბუღალტერია. თბილისში არ გამიშვეს სასწავლებლად და აქ იყო ჩვენი ტექნიკუმი და იქ ჩავაბარე. სოფელში იციან რომ ლია დეიდა ყველაფერს სხვანაირად ხედავს, მაგრამ რანაირად არ იციან. ერთმა მეზობელმა უთხრა დედაჩემს, მე ძალიან მინდა რომ შენი თვალებით დავინახო ერთხელ სამყარო, რას ხედავ ამისთანასო და ანუ ყოველთვის უცნაური იყო, ხო? ანუ უცნაური, რა ვიცი, ანუ თავისებურად ხედავს ყველაფერს. რამდენიმე კვირისაა ლია დეიდა სამზარეულო. სტუმრების დარჩენაზე ჯერ არ ფიქრობენ. ხო და როცა თბილისიდან დასავლეთისკენ დაიძრებით, ზესტაფონს რომ გაცდებით, სანამ ავტობანს დაადგებით, არგვეთაში ლია დეიდასთან შევლა არ დაგავიწყდეთ. წინასწარ დაურეგეთ, სახლი დაათვალიერეთ, მიირთვით, იმღერეთ, იცინეთ და მერე როგორც მისვლით, ისე წასვლით გაახარეთ და იქიდან გამოსულს გეცოდინებათ, რომ თქვენს დეიდასთან იყავით ზესტაფონში. შრომის კანონმდებლობასთან დაკავშირებით განხილვები პარლამენტში გრძელდება, კომპრომისის მოძიება კი ყველა საკითხზე ჯერ ჭირს. მხარეთათვის პრინციპული პოზიციები რომელიმე მხრიდან დათმობის რესურსს რამდენად ინარჩუნებს და სადვართ დღეს თითქმის ერთწლიანი ხმაურიარი გადაძახილი შემდეგ ამაზე ვისაუბრებთ ნიკა ნანოეშვთან, საქართველოს ბიზნეს ასოციაციის იურიდიული დირექტორის შემოგვიერთება სტუდიაში. გადაცემის სპონსორია სამშენებლო სარემონტო მასალების მეგაცენტრი გობა. ფორმულა კონსტრაქშენი პირველი ქართული მშრალი ნაზავების ქარხანა აღჭურვილია ულტრათანამედროვე ლაბორატორიითა და მანქანადანადგარებით. ფორმულა კონსტრაქშენი აწარმოებს უმაღლესი ხარისხის წებოცემენტებს, ბათქაშებს, ფითხებსა და თვითწწორებად იატაკს. ფორმულა კონსტრაქშენი მსოფლიო დონის ქართული წარმოება. ავჭალა ანდრონიკაშვილის 29 551 839 923. Garda sadaris, aseti super ambavi, sandaumist queen, zapari, uprosta proli nam squari, akharefti
რომელიც და პატარებს ვერაფერს ვერ შეადარე სუფთა და გემრიელია გემო რომელიც შენია ჩვენს გარდა აბასად არის ასეთი სუპერ ამბავი სანდომი თბილის ზღაპარი და გემრიელი ნამსხვარი ძალიან უყვარს პატარებს ვერაფერს ვერ შეადარებს სუფთა და გემრიელია გემო რომელიც შენია სათნახავ ამ დროს ასე სანდოს ვინ არის სამდონის ეს არის სანდომი სანდომი ბრენდია და მე მას ვენდობი ამ დროს ყველაზე სანდომს მონტერეი ლუქსის მეტალოკრამიტის სახურავები, უმაღლესი ხარისხი და საუკეთესო მომსახურება. ენდე ლიდერებს, გაიროს ქუჩა 42. მონტერეი, ახლა უკვე ქუთაისშიც. ბათუმში, NVG Beach პანორამაში ივნისის გრანდიოზული ფასტაკლება დაიწყო. იხდით მხოლოდ წინასწარ 3000 ლარს. დარჩენილი თანხის გადახდისას გეძლევა ჩანსი 36 თვეზე უპროცენტოდ გადაინაწილოთ. ბინების ზღვის და მთის ხედებით, კეთილმოწყობილი ეზო, საბავშვო ინფრასტრუქტურა, ფიტნეს დარბაზი, გასართობი ცენტრები, კაფე რესტორნები და პანორამული აუზი სახურავზე. NVG პანორამა, თქვენი ზღვისპირა აპარტამენტი. მე ურჩევ ყველას, ვისაც უნდა რომ გარანტირებულად ჰქონდეს კარგი ვენახი და კარგი ღვინო დააყენოს, რომ გამოიყენოს აი ეს პრეპარატი, რომელსაც ქვია ნორვეგვინარი. აი კატრისის, რომელიც არის ერთადერთი შემომტანი და უკეთესი პრეპარატი არ არის დღეს საქართველოში. ძალიან ვენდობი და ძალიან მიხარია, რომ ესეთი კომპანია არსებობს, როგორც კატრისია. ჭრაკი, ფაქტიურად ჩვენ ჭრაკი დავამარცხეთ. ყოველდღიური გამოწვევების 86400 წამში ვაცნობიერებთ, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი ცხოვრებაში ოჯახია. ჩვენი კარი უზრუნველყოფს თქვენი ოჯახის უსაფრთხოებას, სიმყუდროვესა და სიმშვიდეს. გაბილდი, სახლი იწყება კარით. ქართულ-ამერიკულ საერთაშორისო სკოლა პროგრესში მოსწავლეთა მიღება დაიწყო. სკოლა პროგრესი გაძლევთ ჩანს საქართველოს სამ ქალაქში, თბილისში, ბათუმსა და ქუთაისში მიიღოთ უმაღლესი ხარისხის განათლება და სწავლა განაგრძოთ ნებისმიერ საერთაშორისო უნივერსიტეტში. ორმაგი აკრედიტაცია, ორენოვანი სწავლება, IP პროგრამა. მოდი პროგრესში და მიიღე ამერიკული განათლება შენს ქალაქში. აქ შენი პროგრესია. მინაპლასტიკური არმატურა ბაზისი მეტალის ანალოგთან შედარებით ორჯერ მტკიცეა, ხუთჯერ მსუბუქი, არის ჟანგება და რაც მთავარია, მნიშვნელოვნად იაფია. შეცვალე მეტალი, აშენე იაფად. მინაპლასტიკური არმატურა ბაზისი. უპრეცედენტო ფასტაკლების აქცია მხოლოდ მაგნიტში და ზოგი 20% ყოველდღე სხვადასხვა პროდუქტებზე. ორშაბათი, რძის პროდუქტები -20%, სამშაბათი, ხორცს პროდუქტები და ხილბოსტანი -20%, ოთხშაბათი, ნაყინი და გაყინული ნახევარფაბრიკატები -20%, ხუთშაბათი, ყავა, ჩაი და ხილბოსტანი -20%, პარასკევი, ქიმია ჰიგიენის საშუალებები -20%, შაბათი, სასმელები და ხილბოსტანი -20%, კვირა უალკოჰოლო სასმელები -20%, მაგნიტი, ყველაზე იაფი უბნის მარკეტი. გურუ ჰოლდინგი გთავაზობთ. შეიძინე ბინა ბათუმში, პრემიუმ საცხოვრებელ კომპლექსში გურუ სტატუსი, 3000 კვადრატული მეტრი კეთილმოწყობილი ეზო. აქ თქვენ გელოდებათ ზღვის ულამაზესი პანორამული ხედები, ლობი და რეცეფცია, 150 მანქანაზე გათვლილი პარკინგი, ღია საცურაო აუზი, ბათუმის ყველაზე პრესტიჟული უბანი, ახალი ბულვარი, ზღვიდან 150 მეტრი, ტერასა ბოლო სართულზე. გურუ ჰოლდინგი, შენი ზღვისპირა სახლი ბათუმის ბულვარში. წყლის ზალა უსაზღვროა, მაგრამ მასთან გამკლავება შესაძლებელია პენეტრონის სისტემის გამოყენებით. საკმარისია წაუსვათ ის ზედაპირზე ან შეურიოთ ბეტონში, რომ პენეტრონი მიანიჭებს მას წყალგაუმტარობასა და დაცვას. ჰიდროიზოლაციის ყველა ნაირსახეობიდან გამოიყენეთ პენეტრონი, რადგან ის მოქმედებს ბეტონის შიგნით და თქვენი შენობა იქნება საუკეთესოდ დაცული. გამძლე, საიმედო პენეტრონი. გიორგის 4 დღე ეძებდნენ. ყველას იმედი გქონდა, რომ მას ცოცხალს იპოვიდნენ.
4-წლიანი უწყვეტი სამუშაოების, საძიებო სამუშაოების შედეგად ნაპოვნი ამ პრითამი მაშველების მიერ ნაპოვნი არის გარდაცვლილი პიროვნების ცხედარი. მთელი საქართველო გულშემატკივრობდა და მთელი საქართველო ნერვიულობდა გიორგის ოჯახთან და მეგობრებთან ერთად. სამწუხაროდ ეს ყველაფერი დიდი ტრაგედიით დასრულდა. გიორგის ცხედარი 4-დღიანი ძებნის შემდეგ მდინარე არაგვში იპოვეს. კვლელობა თუ უბედური შემთხვევა, ისევ ჭხუბი, ისევ დაპირისპირება, ისევ ახალგაზრდებში ჩვენ ველოდებით გამოძიების პასუხებს. როგორ ვგლოვობთ პერიოდულობით ჩვენს თვალწინ დაღუპულ ბავშვებს და რატომ ხდება ჩვენს თვალწინ ასეთი ტრაგედიები. გიორგი შაქარაშვილი მცხეთაში ნარეკვავის დასახლებაში სტუმრად იმყოფებოდა, სადაც ცალკეულ პირთა შორის ურთიერთშელაპარაკების ნიადაგზე სიტყვიერი და ფიზიკური დაპირისპირება მოხდა. TV პირველზე დღეს საღამოს საზოგადოება იკრიბება. დღეს ჩვენ იმაზე უნდა ვისაუბროთ, რა არის ახალგაზრდებში გახშირებული აგრესიის და ძალადობის მიზეზი. საღამოს 8-ზე რეაქციაში როგორ დავიფაროთ, როგორ ავაცილოთ ეს უბედურება ჩვენს შვილებს, როგორ გავუფრთხილდეთ. რეაქცია, რომელიც აუცილებლად უნდა ნახოთ. გადაცემის სპონსორია სამშენებლო სარემონტო მასალების მეგაცენტრი ნოვა. შრომის ინსპექციის შესახებ კანონპროექტზე, რომლის საკომიტეტო განხილვების პარლამენტში მიმდინარეობს, განსხვავებული მოსაზრებების ჭიდილი, განსხვავებული პოზიციების და წარმომადგენლობის შეთანხმება ორ საკითხზე შეთანხმებით დასრულდა. თუმცა არის თემები, რომელზეც კომპრომისს არც ერთი მხარე არ გეკმავს. საქართველოს ბიზნეს ასოციაციის ინფორმაციით, პროექტის ავტორებთან მიღწეული შეთანხმებით ნორმირებული სამუშაო საათების შემცირება აღარ მოხდება და დარჩება არსებული რედაქცია. რაზე შეთანხმდნენ და რა რჩება შეუთანხმებელი ჯამში ამ დროისათვის ამ კანონპროექტზე, რომელიც პრემიერის განცხადებით ბიზნესისათვის ზეწოლის ახალი მიზეზი არ უნდა გახდეს, ამაზე ვისაუბრებთ ნიკა ნანუაშვილთან, საქართველოს ბიზნეს ასოციაციის იურიდიული დირექტორის შემოქმედება სტუდიაში. ნიკა, მოგესალმებით. უკვე შეგვიძლია რომ რაღაცა რუბრიკა დავარქვათ ამ კანონპროექტზე საუბარს. თუმცა ძალიან საინტერესო პროცესია და ხაზი მინდა გაუსვა აუცილებლად და მადლობა გადაგიხადოთ თქვენს ამ ძალიან საინტერესო პროცესს ძალიან თანმიმდევრულად. და მნიშვნელოვანი კომპრომისების აღნიშვნეთ, რომელიც ორივე მხრიდან მომდინარეობს და პროგრესის აღნიშვნაც. ველანაბიჯი იქნება ეს კომპრომისი, იქნება ეს წინააღმდეგობა, ხაზი უნდა გაესვას და ძალიან ღიად უნდა ვიმსჯელოთ საზოგადოების და ინტერესებული საზოგადოების წინაშე. მე ვფიქრობ, იმიტომ რომ ეს მსჯელობა, ეს გამჭვირვალეობა მთელი ამ პროცესის დამატებით ღირებულებას ძენს კიდევ ყველაფერს. რა შეიცვალა და რა დარჩა. პირველი ეს არის ნორმირებული სამუშაო დროის რეგულირება იმგვარად, დიდწილად იმგვარად დათქმას გავაკეთებ, როგორც დღეს გვაქვს, უბრალოდ ის ნუსხა, სადაც გაწერილია იმ სამუშაოთა ჩამონათვალი, რომელსაც ეგრეთ წოდებულ სპეციფიკური სამუშაოთა ჩამონათვალს ვეძახით, სადაც ნორმირებული სამუშაო დრო 48 საათამდეა, ის ნუსხა გადაიხედება, ამაზე შედგა შეთანხმება, როგორც გაჟღერდა საკომიტეტო მოსმენის ფარგლებში მთავრობის ადმინისტრაციასთან გაიარეს კანონპროექტის ინიციატორებმა კონსულტაცია და ამაზე შედგა შეთანხმება. ეს ერთი ნაწილი და მეორე ნაწილი მინიმალური ხელფასი მინიმალური ხელფასის ცნება აღარ იქნება კოდექსში ასახული. გამომდინარე იქიდან, რომ ამას დასაწყისიდანვე ვამბობდით, მთელი ამ პროცესის დასაწყისიდანვე ვამბობდით, რომ მინიმალური ხელფასის შემოღება უკეთეს შემთხვევაში არ ცვლის არაფერს, იმიტომ რომ გვაქვს ჩვენ მონაცემები ხო, რომ მართლა იმ საარსებო მინიმუმზე ადამიანთა დიდი ნაწილი დიდი ხანი არ მუშაობს, საარსებო მინიმუმის ორმაგიოდენობა მთელ რიგის სექტორებში, სადაც ყველაზე დიდია საჩივრებრივ დაბალი ხელფასებია. აქედან გამომდინარე, აზრი არ აქვს. მინიმალურ ხელფასს თუ დავაწესებთ დიდი ოდენობით, იქ სხვა პრობლემები წარმოიშობა უკვე და რეალურად სამუშაოები შეიძლება გაჩნდეს ბაზარზე. ეს არის პრობლემა. რა შეგვიძლია ამაზე ვთქვათ? მადლობა, რომ იმ თემებზე, ამ ორ თემაზე, რაზეც თავიდანვე საუბრობდით, მიღწეული იქნა გარკვეული
შეთანხმება და გააზრებული იქნა ბოლომდე ის რისკები. მაგრამ ეს არ არის ყველაფერი, ხო? ჩვენ არ ვუყურებთ ასე, რომ რაღაც საკითხები შეიძლება კომპრომისულად, რაღაც საკითხების სანაცვლოდ ბიზნესმა დათმოს. პრინციპში დასათმობით საფერი. ეს არ არის ვაჭრობის თემა, ეს არის ძალიან კონკრეტული ციფრებით გამყარებული არგუმენტები. რა შეიძლება და ისი გაკეთება არ შეიძლება. დაგვჭა ორი მნიშვნელოვანი თემა, ერთი არის შრომის ინსპექციის მანდატი. უბრალოდ ამ მანდატის გაფართოება და სადამდე უნდა გაფართოვდეს. ინიციატორის მოსაზრებით ეს მანდატი უნდა იყოს შეუზღუდავი, ანუ აფით უნდა იყოს შეზღუდული, ჩვენი მოსაზრებით ეს მანდატი მაინც უნდა იყოს შეზღუდული, შეიძლება გაფართოვდეს, მაგრამ დარჩა შეზღუდული და მეორე საკითხი ეს არის ზეგანაკვეთური სამუშაო დროის ანაზღაურების ლიმიტების და ნორმირებული 125%-მდე. ის თქვა, რომ პრინციპში ეს არის საკითხი, რომელზეც კომპრომისი არ იქნება. ყოველ შემთხვევაში იმ განცხადებებიდან გამომდინარე. ხო, ყოველ შემთხვევაში ჯერჯერობით არ აჩანს ამის საფუძველი, რომ ამ ნაწილში რაიმეს შეცვლას გეგმავდნენ ინიციატორები. ძალიან საინტერესო ციფრს მოგიყვანთ, ამასთან დავჯექი და დავთვალეთ, ხო? მხოლოდ სამ სექტორზე დღეს არსებული პროექტის დღეს არსებული ვერსიით სანამ გაჟღერდებოდა ნორმირებული სამუშაო დროსთან დაკავშირებით პროექტში ცვლილებები აისახებოდა. დღეს არსებული ვერსიით მხოლოდ სამ სექტორში, ეს არის სამასპინძლო სექტორი, საცალო გაყიდვების სექტორი და სამშენებლო სექტორი, ზეგანაკვეთური ანაზღაურების ლიმიტის ეს გაზდა იმ ნორმირებული სამუშაო დროის შემცირებასთან ერთად გამოიწვევდა დამატებით სამუშაო ძალას დანახარჯების და 250 მილიონი სოდომით. 226 უფრო სწორად და ესეთ კონკრეტული ციფრი მივიღეთ. ეს ციფრი ხო ძალიან კარგად გვანახებს ყველაფერს. იმის პარალელურად ქვეყანა ანტიკრიზისულ ბიუჯეტს ამტკიცებს, იმის პარალელურად დამსაქმებელებს რიგ შემთხვევებში საშემოსავლო გადასახადის სუბსიდიებასაც კი უკეთებთ. ოღონდ ამ ხალხმა შეინარჩუნოს სამუშაო ადგილები. ოღონდ ამ ხალხმა არ შეამციროს ის ხელფასები. ამის პარალელურად მეორეს მხრივ, როდესაც ამას გავაკეთებთ, ყველაზე რბილადო შეოფასოთ უბრალოდ გაუგებარია. ხო? ანუ საიდან მოდის ეს 240 მილიონამდე თანხა? ხო, საიდან? ეს ხო არ არის ცნობილი ანეკდოტის არ იყოს, უჯრაში ვინდებს ამ ფულს რომ ამოვიღოთ, ხო? ხო, ეს ის შემთხვევა, როცა უჯრაში ვერავინ ვერდებს და ჯერჯერობით ვიზიტორებიც არ ყავს. ვერავინ ვერდებს და მეორე ძალიან მნიშვნელოვანი და მტკივნეული საკითხია შრომის ინსპექცია. ძალიან ბევრჯერ ვისაუბრეთ ამაზე და კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გავუსვა რამდენიმე მნიშვნელოვან ასპექტს. თვითონ ევროკავშირის ქვეყნებშიც ხო არაერთ ქვეყანაში შრომის ინსპექციის მანდატი არის შეზღუდული. მათ შორის კონკრეტული უფლებების ნაწილში. ხო, მაგალითად, რაღაცა შრომის ინსპექცია აკონტროლებს, მაგალითად, სამუშაო დროის ლიმიტებს აკონტროლებს, რომ კანონმდებლობას არ გაცდენ დამსაქმებელი და დასაქმებული, მაგრამ არ აკონტროლებს მაგალითად შრომის ხელშეკრულების რაღაც კონკრეტული პირობების ან სამუშაო გათავისუფლების საკითხს ან დისკრიმინაციის საკითხს, ხო? ეს საკითხები არ არის შრომის ინსპექციის კომპეტენცია და არც უნდა იყოს. მეორე, სასამართლო კონტროლი შრომის ინსპექციის მიერ თავის საქმეების განხორციელებაზე. ჩვენ თუ გვინდა ევროპული სტანდარტის შრომის კანონმდებლობა, ევროპული სტანდარტის კონტროლი, ჩვენ ასევე უნდა გვინდოდეს მაშინ ამ კონტროლზე ევროპული სტანდარტის ზედამხედველობაც, ხო? ჩვენ გვაქვს სამწარმოო საქმეების კონტროლის შესახებ კანონი, რომელშიც ინდიაში გაწერილია პრინციპი, თუ ბიზნესთან მაგონტროლებელს შეხება და ურთიერთობა აქვს, როგორ რა სტანდარტის დაცვით უნდა შევიდეს ამ ურთიერთობაში. ხო, ჯერ უნდა მიმართოს სასამართლოს, აუხსნა სასამართლოს ბიზნესთან რატომ მივდივარ, რა მინდა ბიზნესთან, ამდენ დასაბუთებულია ჩემი ვიზიტი ბიზნესთან. მხოლოდ ამის შემდეგაც სასამართლო ეთქვისო, კი ბატონო, თქვენი ვარაუდი, თქვენი საფუძველი ლეგიტიმურია, მიბრძანეთ და შეამოწმეთ. ჩვენ ამ ცვლილებები და არა მხოლოდ ამ ცვლილებებით, ხო, თითქმის ყველა მაგონტროლებელი მიმართავს პარლამენტს, რომ როდესაც საკანონმდებლო ცვლილებების ინიციირება ხდება, რომ ჩვენზე არ გავცელდეს სამწარმოო საქმეების კონტროლის შესახებ კანონმდებლობა. და დღეისათვის იმ დღეს ხუმრობდით, მე მგონი დასუფთავების სამსახურს აღარ აქვს ერთადერთი ბიზნესთან ურთიერთობის საშუალება სასამართლო კონტროლს გარეშე. დანარჩენი ყველა მაგონტროლებელს, ხო, სასამართლოს კონტროლს მიღმა თითქმის ყველა მაგონტროლებელს შეუძლია ბიზნესთან ურთიერთობა. არგუმენტია ამაზე საპასუხოდ ის, რომ შეიძლება ბიზნესმა შესაძლო დარღვევას ამ დროის პროცედურების გამო თავი აარიდოს? რა არგუმენტით შეიძლება არა, ესეც არ არის არგუმენტი, იმიტომ რომ თავი აარიდოს ბიზნესმა, რას უნდა აარიდოს, ხო, თავი. არის მაგალითად ახლა კონკურენციის სააგენტოს აქვს უფლებამოსილება სასამართლოს კონტროლით, უბრალოდ ბიზნესთვის შეუტყობინებლად, წინასწარ არ ვაცნობოთ, რომ აი მოვდივარ და მომწადე უნდა შეგამოწმო. არა, არ არის აუცილებელი ბიზნესს უთხრა მოვდივარ და შეგამოწმებ. მაშინ რას აძლევს ეს ჩანაწერი ამ მოკლეობა სიმარტივეს. ნახეთ, მე რომ აკონტროლებელი ვიყო და მინდა ბიზნესში შევიდე და შევამოწმო.
თუ სასამართლოში უნდა მივიდე და აუხსნა იმ მოსამართლეს, რატო ამოწმებ ჩემს დამატებითი დრო, დამატებით თავის ტკივილია, დამატებით დასაწევი არის, მაგრამ ბიზნესისთვის მაშინ რატო ხდება პრობლემა ამ სიმარტივით რომ შემოვიდნენ და შეამოწმონ? ბიზნეს, ნახეთ, ამასთან გაჟღერდა ესეთი არგუმენტი, რომ კეთილსინდისიერი ბიზნეს არ ეშინია, არ უნდა ეშინოდა შრომის ინსპექციის. მოდი ესე შევატყოთ, კეთილსინდისიერი მოქალაქეს, რომელიც კანონს არ აღწევს, უნდა ეშინოდეს პოლიციის, არა, ხო? მაშინ რატო ვაკონტროლებთ პოლიციას? ნახეთ, პოლიციაზე რამდენი ტიპის კონტროლი გვაქვს? ერთი არის თვითონ შიგნით სისტემაში კონტროლი, საპროკურორო ზედამხედველობა არის, მერე არის სასამართლო კონტროლი, ეს ცალკე და ყველაზე მნიშვნელოვანი, იქ არის კიდე დამოუკიდებელი ინსპექტორის კონტროლი. ამ ყველაფერს იმიტომ ვაკეთებთ, რომ როდესაც მაგონტროლებელია, როდესაც ზედამხედველია, როდესაც ამხელა უფლებამოსილება აქვს, იქ ბუნებრივია ყოველს არსებობს სხვა რისკები. არ მოსწონთ ამას კორუფციული რისკი დიახ არის. მე თუ მომცემთ განსაზღვრულ უფლებამოსილებას და კონტროლს შეასუსტებ ჩემზე, დასაკვირველია რისკი მექნება, რომ რაიმე პრობლემა შექმნა თუნდაც ამ მიმართულებით. რამდენად ხედავთ ამ ორ საკითხთან დაკავშირებით, რომელიც ახლა ამაზე ახლა გაკეთდა აქცენტი რესურს რომ გაგრძელდეს მოლაპარაკებები? ყოველთვის ჩვენი მხრიდან იქნება ცდელობა. ჩვენ არ შევწყვეტთ არგუმენტირებას, არ აქვს მნიშვნელობა ვინმეს ეს მოსწონს, ვინმეს არ მოსწონს. ბიზნესთვის ეს არის ერთადერთი საშუალება, თავისი ხმა, თავისი მოსაზრება მიიტანოს მათ შორის ფართო საზოგადოებამდე, ხო? ჩვენ ხო ვლაპარაკობთ სადღაც დახურულ კარს მიღმა. არა, ესე უნდა იყოს ბიზნესმა, უნდა ილაპარაკოს საჯაროდ იმაზე, რაც პრობლემას უქმნის, რაც პრობლემას შეუქმნის. მისი თვალთახედვით და შემდეგში უკვე ხო, ჩვენ რატო ხშირად ვლაპარაკობთ ხოლმე ასევე რეგულირების შეფასების დოკუმენტებზე. ხო? ეს არის საჭირო იმისათვის, რომ არა მხოლოდ ერთმა მხარემ ილაპარაკოს, ან მეორე მხარემ ილაპარაკოს, თავისი მოსაზრებები და არგუმენტები დაალაგოს მაგიდაზე და დაახოვოს. ამავე არგუმენტები იყოს სანდო და თანაბრძოლიანი იმისათვის, რომ შეფასების შესაძლებლობა. მათემატიკურად სადავო არ იქნება და რაც ყველაზე მთავარია, არ იქნება საკითხებისადმი იდეოლოგიზირებული მიდგომა. მე ესე მიმაჩნია ჩემი საფრთხეობით სწორად და თქვენ ესე მიგაჩნიათ. არა, არ არის ეს სწორი. უნდა გავაკეთოთ ის, რაც დათვლილ შედეგად აღმოჩნდება, არის სარგებლიანი. მიუხედავად იმისა, ვის მოეწონება ეს და ვის არ მოეწონება. შეიძლება ბიზნესს არ მოეწონოს, მაგრამ ჯამში თუ ხედავთ, რომ ეს შესაძლებელია, გაკეთებადია და ეს სარგებელს მოიტანს, უნდა გავაკეთოთ მიუხედავად იმისა. ბიზნესის რეგულაციები არ უნდა მოსწონდეს, ზოგადად რეგულაციები არ განსაკუთრებით იმ ფონზე, რომ ახლა დააკვირდით ბოლო წლების განმავლობაში, განსაკუთრებით რამდენი რეგულაცია შემოვიდა, ხო? ბიზნესისათვის იქნება ეს გარემოს დაცვის მიმართულებით, იქნება ეს ზედამხედველობის, მაგალითად სამშენებლო სექტორში ბევრი რეგულაცია, ძალიან ბევრ სექტორში იგივე ეტიკეტირება, საცალო გაყიდვების ქსელში. ეს ყველაფერი დროის მოკლე ვადაში თუ ვიტყვითო ბიზნეს აუჭის გადაიტანს, ვერ გადაიტანს. გამორიცხულია. იმ რეალობაში მithmetes რასაც დღეს პანდემია გამომდინარე, ბრძოლის რეჟიმშია გადასული ყველა სექტორი უკლებლიო. ეს პანდემია. და ეს პანდემია სამედიცინო თვალსაზრისით უნდა უთხრათ ახლა დამსახურებული მადლობა იმ ხალხს, ვინც ამ პანდემიის სამედიცინო თვალსაზრისით ლიკვიდაციაში იყო ჩაბმული და ეკუთვნით ეს მადლობა, მაგრამ ეკონომიკური ეფექტი ამ პანდემიის არ დასრულებულა. ეკონომიკური ეფექტი ჩვენ შეიძლება ვთქვათ შუაგულში ვართ. ეს გადასატანიკო შესაძლოა დასაწყისშიც ნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები და იმედი მაქვს რომ შენ უფრო მართალი იქნები. ოპტიმისტურად ვუყუროთ ამის მოვლენებს. ვიდრე მე ამ შემთხვევაში მადლობა ნიკა. წარმატებებს გისურვებ და პირობას გაძლევთ კიდევ ერთხელ რომ ამ თემას მივყვებით აუცილებლად, იმიტომ რომ ყოველთვის საინტერესოა ამ მიმართულებით პროცესების თვალყურისდანობა. მithmetes ეს საკითხი რომელიც თითქოს მხოლოდ ბიზნესს და ამ შემთხვევაში კანონს შემოქმედებს ეხება, რეალურად ეხება თითოეულ ადამიანს, სადაც არ უნდა დასაქმებულები, რა სფეროში არ უნდა საქმეობდნენ და რა ანაზღაურებასაც არ უნდა იღებდნენ გაწეული სამუშაოსთვის. მადლობა ნიკა ნანუაშვილი, საქართველოს ბიზნეს ასოციაციის იურიდიული დირექტორი იყო საქმიანი დილას ეთერში. რამდენიმე წუთში უკვე თათია ჩაფიჩაძე გააგრძელებს ეთერს დეველოპმენტი და განათლება. გადაცემის მესამე ნაწილში სწორედ ამ თემებზე გვეგმავთ დროის დათმობას, დაგველოდეთ.
გადაცემის სპონსორია სამშენებლო სარემონტო მასალების მეგაცენტრი ნოვა. აჭარაბეთზე ბუნდესლიგა უფრო მაღალი კოეფიციენტებით დაბრუნდა. გამოცადა ახალი სპორტი ბევრად მეტი პოზიციებითა და უწყვეტი ლაივ ბეტინგის შესაძლებლობით. ეს არის სპორტი. აჭარაბეთ.com გაამთლიანეს საქართველოს გალფთან ერთად. ყოველი 30 ლარის GeForce-ის საწვავის ჩასხმისას მიიღე ელექტრონული სასაჩუქრე ვაუჩერი. მიღებული ვაუჩერი წარადგინე Gulf Store-ის ნებისმიერ მაღაზიაში. თავად შეარჩიე სასურველი რეგიონის მაგნიტი, შეაგროვე რუკის ფაზლი და გაამთლიანეს საქართველო. წყლის ზალა უსაზღვროა, მაგრამ მასთან გამკლავება შესაძლებელია პენეტრონის სისტემის გამოყენებით. საკმარისია წაუსვათ ის ზედაპირზე ან შეურიოთ ბეტონში, რომ პენეტრონი მიანიჭებს მას წყალგაუმტარობასა და დაცვას. ჰიდროიზოლაციის ყველა ნაირსახეობიდან გამოიყენეთ პენეტრონი, რადგან ის მოქმედებს ბეტონის შიგნით და თქვენი შენობა იქნება საუკეთესოდ დაცული. გამძლე, საიმედო პენეტრონი. გადაწყვიტე და უბრუნდე ბუნების წიაღს. მაშინ ეს შენი შანსია. ფინური კარკასული ტექნოლოგიით დამზადებულ ეკოლოგიურად სუფთა ხის სახლს ქოხი ჯი შეგიქმნის. აიშენე ოცნების სახლი სრული რემონტით, სულ რაღაც 20 დღეში. კვადრატული მეტრი 600 ლარიდან. ყუდრო და ჯანმრთელი გარემო ჩვენი მთავარი გზავნილია. TV პირველის მომსახურებას ინტერაქტივით, სატელეფონო ცენტრით და როუმინგული მომსახურებით უზრუნველყოფს კომპანია Globalcell. Globalcell.G. საუკეთესო სატელეკომუნიკაციო სერვისები მთელ მსოფლიოში. გერმანული კომპანია Hochbaus, პრემიალური კომპლექსი ბათუმი რივიერა, მრავალფუნქციური საცხოვრებელი კომპლექსი, ზღვიდან მხოლოდ 300 მეტრში. განვითარებული ინფრასტრუქტურა, შიდა პარკინგი, ეზო, რუპტოპ ტერასა აუზით. აირჩიებინა თეთრი კარგასით, სრული რემონტით ან ავეჯით და ტექნიკით, ისარგებლეთ სპეციალური შეთავაზებით და სხვადასხვა ფასდაკლებით. ბათუმი რივიერა, თქვენი გონივრული ინვესტიცია. წამყვანი ბრენდების საბავშვო, გასაფერი თუ კარკასული აუზები ონლაინ მაღაზია ისურვეჯიზე. შეიძინეთ განმადებით სახლიდან გაუწყლად, ან ბარათით გადახდის შემთხვევაში, ისარგებლეთ მომენტალური ფასდაკლებით. ისარგებლეთ უფასო საკურიერო სერვისით საქართველოს ნებისმიერ წერტილში. გჭირდებათ სამშენებლო ტექნიკა. ჯეორენჩი შეგიძლიათ იქირაოთ ყველა სახის სამშენებლო მოწყობილობა, რომელიც თქვენ სამუშაო პროცესს გაამარტივებს და დააჩქარებს. ქირაობასთან ერთად შეგიძლიათ შეუკვეთოთ ტექნიკის ტრანსპორტირება თქვენ სამშენებლო ობიექტზე. ჯეორენდი და ზოგადად დრო და თანხა. გურუ ჰოლდინგი გთავაზობთ. შეიძინე ბინა ბათუმში, პრემიუმ საცხოვრებელ კომპლექსში გურუ სტატუსი, 3000 კვადრატული მეტრი კეთილმოწყობილი ეზო. აქ თქვენ გელოდებათ ზღვის ულამაზესი პანორამული ხედები, ლობი და რეცეფცია, 150 მანქანაზე გათვლილი პარკინგი, ღია საცურაო აუზი, ბათუმის ყველაზე პრესტიჟული უბანი, ახალი ბულვარი, ზღვიდან 150 მეტრი, ტერასა ბოლო სართულზე. გურუ ჰოლდინგი, შენი ზღვისპირა სახლი ბათუმის ბულვარში. შეკითხვა: გინდა კონდეს ჭკვიანი სახლი, სადაც მსოფლიოს ნებისმიერი წერტილიდან შეგიძლია აკონტროლო განათება, ტემპერატურა, ფარდები, უსაფრთხოება თუ კარის ჭკვიანი საკეტი? თუ პასუხია კი, მაშინ დაუკავშირდი Smarters და აღჭურვე სახლი თანამედროვე, მსოფლიოში წამყვანი ბრენდების Smart მოწყობილობებით. Smarteri, მეტი ვიდრე ჭკვიანი. გიორგის 4 დღე ეძებდნენ. ყველას იმედი გქონდა, რომ მას ცოცხალს იპოვიდნენ. 4 დღიანი უწყვეტი სამუშაოების, საძიებო სამუშაოების შედეგად ნაპოვნიან პლითამი მაშველების მიერ ნაპოვნი არის გარდაცვლილი პიროვნების ცხედარი. მთელი საქართველო გულშემატკივრობდა და მთელი საქართველო ნერვიულობდა გიორგის ოჯახთან და მეგობრებთან ერთად. სამწუხაროდ ეს ყველაფერი დიდი ტრაგედიით დასრულდა. გიორგის ცხედარი 4 დღიანი ძებნის შემდეგ მდინარე არაგვში იპოვეს.
მკვლელობა თუ უბედური შემთხვევა, ისევ ჭხუბი, ისევ დაპირისპირება, ისევ ახალგაზრდებში ჩვენ ველოდებით გამოძიების პასუხებს. როგორ ვგლოვობთ პერიოდულობით ჩვენს თვალწინ დაღუპულ ბავშვებს და რატომ ხდება ჩვენს თვალწინ ასეთი ტრაგედიები. გიორგი შაქარაშვილი მცხეთაში ნარეკვავის დასახლებაში სტუმრად იმყოფებოდა, სადაც ცალკეულ პირთა შორის ურთიერთშელაპარაკების ნიადაგზე სიტყვიერი და ფიზიკური დაპირისპირება მოხდა. TV პირველზე დღეს საღამოს საზოგადოება იკრიბება. დღეს ჩვენ იმაზე უნდა ვისაუბროთ, რა არის ახალგაზრდებში გახშირებული აგრესიის და ძალადობის მიზეზი. საღამოს 8-ზე რეაქციაში როგორ დავიფაროთ, როგორ ავაცილოთ ეს უბედურება ჩვენს შვილებს, როგორ გავუფრთხილდეთ. რეაქცია, რომელიც აუცილებლად უნდა ნახოთ. როცა ბიზნესისთვის ყველა კარი დაიხურა, ჩვენ გავაღეთ საეთერო კარი. ერთად შევძელით და დავდექით ქართული საქმის შუაგულში. ერთად გავიარეთ კრიზისი. დაუთმეთ საეთერო დრო ქართულ კომპანიებს, იმისათვის რომ არ გაჩერებულიყვნენ, დაესახათ მიზნები და დაეგეგმათ მომავალი. კამპანია დასრულდა, მაგრამ არ სრულდება მხარდაჭერა. ჩვენ არ ვჩერდებით. ჩვენ ვდგავართ თქვენს გვერდით დღეს და ვიდგებით ხვალაც. TV პირველი, ყოველთვის, როცა ბიზნესს მხარდაჭერა სჭირდება. TV პირველი, ყოველთვის ქართული საქმის შუაგულში. TV პირველი თანამგზავრზე. სატელიტური მაუწყებლობის ყველაზე თანამედროვე DVB-S2 სტანდარტის MPEG-4 ფორმატში. თანამგზავრი Azerspay 1. აღმოსავლეთის 46 გრადუსი, სიხშირე 11094 MHz, პოლარიზაცია ჰორიზონტალური, სიმბოლური სიჩქარე 30000 კილობიტი წამში, შესწორების კოდი 5-6. TV პირველი, საქართველოში და მსოფლიოში. გადაცემის სპონსორია სამშენებლო სარემონტო მასალების მეგაცენტრი ნოვა. საქართველოს ეროვნულმა ბანკმა რეფინანსირების განაკვეთი 0.25% პუნქტით 8.25%-მდე შეამცირა გუშინდელი გადაწყვეტილების შედეგად ცეცხლზე ყოველთვიური შენატანი 119,200 მცესხებელს შეუმცირდა. სების მიერ გავრცელებულ განცხადებაში ნათქვამია, რომ ინფლაცია მიზნობრივ მაჩვენებელს 2021 წლის პირველ ნახევარში მიაღწევს. ფინანსთა სამინისტრომ საქართველოს ეკონომიკის განვითარების განახლებული მაკროეკონომიკური სცენარები წარადგინა. საბაზო სცენარის მიხედვით სასაზღვრო შეზღუდვების გამო წელს ტურიზმის შემოსავალი წინა წელთან შედარებით 50%-ით პესიმისტური სცენარით კი 80%-ით შემცირდება. ჭავჭავაძის გამზირის რეაბილიტაცია დასასრულს უახლოვდება. თბილისის მერის კახი კალაძის განცხადებით 3 კილომეტრამდე გზის მონაკვეთზე საგზაო სამუშაოები დასრულებულია. ამჟამად ვაკის პარკის მიმდებარე ტერიტორიაზე ველობილიკების მიწისქვეშა გადასასრულებისა და ტროტუარების მოწყობითი სამუშაოები მიმდინარეობს. ქართული სამკერვალო კომპანია MGM Taxi, რომელიც საერთაშორისო ბრენდებისთვის პროდუქციას კერავდა, გაკოტრდა. კომპანიის ამონაწერის მიხედვით საჯარო რეესტრში კომპანიის გაკოტრების საქმის წარმოება რამდენიმე კვირის წინ დაიწყო. MGM Taxi-ის საწარმო ქუთაისში 2018 წელს გაიხსნა. კომპანია პროგრამა აწარმოეს საქართველოში ერთ-ერთი ბენეფიციარი იყო. ჯანდაცვის სამინისტრო ქვეყანაში მოქმედი კლინიკებისათვის სანქციების გამკაცრებას გეგმავს. უწყების მიერ მომზადებული დოკუმენტის მიხედვით სამედიცინო და ფარმაცევტული საქმიანობის რეგულირების სააგენტოს უფლებამოსილებები იზრდება, ხოლო სამედიცინო გადაცდომებში დავების და სანქციების განხილვის პროცესში სასამართლო ზედამხედველობის მოდელი ნაწილობრივ შეიცვლება.
TBC-ის სკროლისა და ვიზას თანამშრომლობის ფარგლებში TBC სტუდენტებს მთელი ზაფხულის განმავლობაში აქციას თავაზობს. სკროლით მგზავრობის საფასურის TBC სტუდენტური შენი ბარათით გადახდის შემთხვევაში თანხის 30%-ს უკან დაიბრუნებ. მშვიდობისა BMG-ის გუნდთან ერთად საქმიანი დილის ამბლოკს დღეს მე თათია ჩაფიჩაძე წარმოგიდგენთ და ვაგრძელებთ გამოშვებას სამშენებლო ბაზრის მიმოხილვით. ქვეყანაში შექმნილი ეკონომიკური სირთულეების მიუხედავად სამშენებლო კომპანია გრადა მშენებლობას აგრძელებს. კომპანია მომხმარებლებს ამ ეტაპზე მრავალფუნქციურ პრემიუმ კლასის საცხოვრებელ კომპლექსს თავაზობს. მწვანე ხეივანი ასე ქვია მასშტაბურ პროექტს, რომელიც დიღომში გუდვილის მიმდებარედ შენდება ობიექტი. ნინი ლონგურაშვილი სტუმრობდა და უფრო მეტ დეტალს საცხოვრებელი კომპლექსის შენების პროცესთან დაკავშირებით მისი სიუჟეტიდან შევიტყობთ. სამშენებლო კომპანია გრადა აწარმოებს სამშენებლო მომსახურების სრულ პაკეტს საპროექტო საქმიანობიდან საცხოვრებელი კომპლექსის ჩაბარებამდე. კომპანიის წარმომადგენელი ჩვენთან საუბარში ამბობს, რომ გრადას მიზნები ახალ საფეხურზე გადავიდა. ამ ეტაპზე გრადა მრავალფუნქციური ხუთვარსკვლავიანი პრემიუმ კლასის საცხოვრებელი კომპლექსის პროექტზე მუშაობს. კომპანიაში ამბობენ, რომ ეს არის მასშტაბური და საინტერესო პროექტი სახელად მწვანე ხეივანი, რომელიც თბილისში დიღომში გუდვილის მიმდებარედ აშენდება. ამ ეტაპზე ვაშენებთ მწვანე ხეივნის კომპლექსს, ხუთვარსკვლავიან პრემიუმ კლასის, რომელიც მდებარეობს აღმაშენებლის ხეივანსა და ჰიპერმარკეტ გუდვილს შორის. რაც შეეხება თვითონ კომპლექსში არის 7 ბლოკი ჯამში ასაშენებელი, აქედან 2 ბლოკის B1 და B2 ბლოკის მშენებლობა დაწყებული გვაქვს. 14 სართული უკვე აშენებულია, დასრულდება მშენებლობა ამ წლის დეკემბერში, ანუ 2020 წლის დეკემბერში და მაქსიმალური ჩაბარების ვადა გვაქვს 2021 წლის მარტიდან მაქსიმუმ ივნისამდე. კომპლექსში წარმოდგენილია მაღალი ხარისხის უახლესი ტექნოლოგიებით აღჭურვილი ინფრასტრუქტურა. ის საკმაოდ მოცულობითია და შედგება 7 ბლოკისაგან. მასში განთავსებული არის 684 საცხოვრებელი ბინა და გარდა ამისა, გრადას ბიზნეს სტრატეგია უცვლელია, რაც არის ორიენტირი მაქსიმალურად მაღალ ხარისხზე შესაბამის ფასად. ჩვენ ვაბარებთ პრემიუმ კლასის მწვანე კარკასის მდგომარეობით. აქ ფაქტობრივად ყველაფერი გაკეთებული იქნება, მხოლოდ მცირე კოსმეტიკა იქნება საჭირო. ერთიანი გადახდის შემთხვევაში გრანდიოზული ფასდაკლება გვაქვს მაქსიმუმ 16,000 ლარამდე. ასევე მომხმარებელს აქვს საშუალება შიდა უპროცენტო განმედებით ისარგებლოს ჩვენთან, სადაც პირველადი შესატანი თანხა არის მხოლოდ ბინის ღირებულების 5% და დარჩენი თანხა ვანაწილებთ თვეების მანძილზე. თუმცა აქ მინდა აღვნიშნო, მომხმარებელს აქვს თავის სურვილის სამეფოდ შეგვიძლია გრაფიკი მისთვის მორგებული გავუკეთოთ. საჩუქართან დაკავშირებით მინდა კიდევ გავამოხილო ყურადღება, ვინც აქციის ფარგლებში ჩვენთან შეიცემს ბინას, საჩუქრად ბინის დიზაინი გადაეცემათ. ბინა ბარდება ინდივიდუალური დაგეგმარების ტიხრებით, მოჭიმული იატაკითა და ხმის საიზოლაციო მინარევებით. შელესვისთვის ვიყენებთ გასამახვილებელია, რომ კნაუფის ეკოლოგიურად სუფთა მასალას, აივნები მოპირკეთებულია ევროპული წარმოების ყინვაგამძლე კერამოგრანიტით. გარე კედლებისთვის ვიყენებთ გერმანული ბრედის იტონგის საიზოლაციო გაზობლოკს. კომპანია გრადა 7 წლიანი გამოცდილების მქონე სამშენებლო კომპანია არის. მისი მთავარი პრინციპი უპრეცედენტოდ ხელმისაწვდომი ფასი, ბინების დროული ჩაბარება და მაღალი ხარისხია. გრადა საცხოვრებელ კორპუსებს დიდი დიღმის ტერიტორიაზე აშენებს. გრადას მიმდინარე პროექტებზე და სამომავლო გეგმებზე საუბარს უკვე სტუდიაში ვაგრძელებთ. კომპანიის გაყიდვების ხელმძღვანელი ნათია ლაბაძე გვერდდება პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით ნათია, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. 7 წელია უკვე რაც ბაზარზე ოპერირებთ, ამ დროის განმავლობაში 1000-ზე მეტი ბინა გაქვთ დასრულებული. უფრო ვრცლად რომ მოგვიყვეთ თქვენი კომპანიის შესახებ, სად აშენებთ და რა ტიპის შეთავაზებები გაქვთ მომხმარებლებისთვის? მოგესალმებით, ასევე მოგესალმებით ჩვენს დილის მაყურებლებს. პირველ რიგში მინდა მადლობა გადაგიხადოთ მოწვევისთვის. ჩვენ ვართ სამშენებლო კომპანია გრადა. 7 წელია რაც სამშენებლო ინდუსტრიაში მოღვაწეობთ. ამ დროის განმავლობაში, როგორც უკვე აღნიშნეთ, 5 პროექტი გვაქვს დასრულებული, ვადებით ჩაბარებული. ეს 1000-მდე ოჯახს, 1000-მდე ბინას მოიცავს. ჩვენთვის მნიშვნელოვანია გრადას მიერ ჩატარებული სამუშაოები იყოს მაღალი ხარისხის და აკმაყოფილებდეს ევროპულ სტანდარტებს. ჩვენი მიზანია სწრაფად დაუწყოთ ფეხი ტექნოლოგიებს და სწორად გამოვხატოთ ჩვენი მისია, რომ ყველა ადამიანს ჰქონდეს იმის საშუალება, რომ იცხოვროს მშვიდ და კომფორტულ გარემოში. სწორედ აქედან გამომდინარე ვაკეთებთ აქცენტს ხარისხზე, სანდოობაზე და მომხმარებელთან ურთიერთობის სიმარტივეზე. გაქვს საინტერესო კონცეფცია გადახდებთან დაკავშირებით, რაც გულისხმობს იმას, რომ ყველა ტიპის მომხმარებელს აძლევთ საშუალებას ბინის შეძენისას. რას გულისხმობს ეს? რამდენად შესაძლებელია დღევანდელ სამშენებლო ინდუსტრიაში ამის გაკეთება? თქვენი გადახდების მოდელი როგორია, რასაც თავაზობთ? დიახ, ამ ეტაპზე დასრულებულ ბინებში
დიდი არჩევანი, ასე ვთქვათ, არ გვაქვს დარჩენილი გასაყიდი. გვაშენებთ გრადა პრემიუმ კლასის 5 ვარსკვლავიან კომპლექსს, მწვანე ხეივანს, როგორც სიუჟეტში ნახეთ თქვენ. ეს პროექტი მდებარეობს ჰიპერმარკეტ Goodwill-თან, ორი გზა უკავშირდება ცენტრალური აღმაშენებლის ხეივნის მხრიდან, ხოლო მესამე გზა ჰიპერმარკეტ Goodwill-ის მხრიდან. პროექტში გამოყენებულია მაღალი ხარისხის ტექნოლოგიები, მანქანადანადგარები, როგორებიც არის Royal Machine, ასევე ვიყენებთ პერის დუოს სისტემას, ეს არის აყალიბე სისტემა, რომელიც არის მაღალი ხარისხის პოლიმერული მასალისგან დამზადებული. ეს ბევრად უმარტივებს მშენებელს მშენებლობის პროცესს, მარტივია მისი მონტაჟი და დემონტაჟი და მინდა აღვნიშნო ის ფაქტი, რომ ჩვენ ვიყავით პირველი კომპანია საქართველოში, რომლებმაც ეს მასალა შევიძინეთ და გამოვიყენეთ დიღომი 5-ის პროექტში და ეხლა რა თქმა უნდა ვიყენებთ მწვანე ხეივნის მშენებლობაზეც. ასევე პროექტი აღჭურვილი იქნება თანამედროვე ტექნოლოგიის ლიფტებით. ეს არის კონეს ბრენდის ლიფტი, მსოფლიოში ასევე ერთ-ერთი წამყვანი კომპანია არის ლიფტების წარმოებაში. იტონგის ბლოკი, როგორც სიუჟეტში იხილეთ, არის ცეცხლგამზე, ეკოლოგიურად სუფთა და აქვს მაღალი სეისმური მდგრადობა, ანუ მომხმარებელს დაეზოგება, რაც გულისხმობს იმას, რომ მომხმარებელს დაეზოგება 40-50% კომუნალურ გადასახადებზე. დიახ. რამდენიმე ბლოკისგან შედგება, როგორც ვიცი, ეს პროექტი და ეტაპობრივად ჩაბარდება. ვადები როგორია? დიახ, ანუ ეს სამი ფაზა მიმდინარეობს ამ პროექტის მშენებლობის. პირველი ფაზა რეალურად უკვე თითქმის დავასრულეთ, მიმდინარეობს შიდა სამუშაოები. პროექტში იქნება დახურული ეზო 2500 კვადრატი რეკრეაციული ზონით, სადაც განთავსდება სპორტული აქტივობების სივრცეები, როგორც საკალათბურთო, ასევე საფეხბურთო, დასასვენებელი სივრცე, Wi-Fi charger ზონა, ველობილიკი, ასევე პროექტი აღჭურვილი იქნება ორდონიანი ავტოსადგომი ამ პროექტის, ანუ ეს პირველი ბლოკი უკვე რეალურად დასასრულს უახლოვდება, როგორც უკვე აღვნიშნე და მალე შეძლებს უკვე მოსახლეობა გადასვლას საკუთარ ბინებში. ასევე ბინებს ვაბარებთ პრემიუმ კლასის მწვანე კარკასის მდგომარეობით და რეალურად მათ უკვე შესრულებული ხდებათ ძირითადი სამუშაო ბინაში. თუმცა ამ ეტაპზე აქციის ფარგლებში ვინც ბინა შეიცავს, გადაეცემა საჩუქრად ეს არის ერთადერთი შეთავაზება, რაც გაქვთ, თუ თქვა შეუძლიათ სხვადასხვა შეთავაზებთ ისარგებლოს თეთრი კარკასი, ეგრეთ წოდებული მწვანე კარკასი, თუ თქვენ აუცილებლად მწვანე კარკასის მდგომარეობით აბარებთ. დიახ, ანუ ჩვენი სტანდარტია პრემიუმ კლასის მწვანე კარკასი, რაც მოიცავს გათბობის ქვაბსაც, ანუ რადიატორებს, ანუ სანტექნიკა ელექტროპანი სრული პაკეტი იქნება, ამას და ყველას ინდივიდუალურად ასე ვაბარებთ, თუმცა გვაქვს მეორე კომპანია, გრადა დიზაინი, რომელიც თავაზობს დიზაინთან ერთად ასევე რემონტსაც და სურვილი იქნებათ რემონტის გარემონტებული ბინის შეძენა, ასევე მასაც დავაკმაყოფილებთ. ნათია, საკმაოდ რთული პერიოდი იყო ზოგადად ქვეყანაში ეკონომიკური მიმართულებით, ბევრი რაღაც შენელდა და შეჩერდა, ორთვიანი წყვეტა ქონდა ფაქტობრივად. თქვენს პროექტს თუ დაედღო ეს ყველაფერი და ხომარ შეუვადების მიმართულებით ხომარ გადაიწევს ამის აღნიშნულიდან გამომდინარე, როგორ მუშაობდით და როგორ აგრძელებთ ახლა მუშაობას. დიახ, პანდემიიდან გამოწვეული სიტუაცია სოფლიოში ძალიან ბევრ ინდუსტრიაზე იმოქმედა, მათ შორის ყველაზე ნამდვილი არ დარჩა. თუმცა ჩვენ არ შეგვიჩერებია სამშენებლო ინდუსტრია, რა თქმა უნდა, ყველა იმ რეკომენდაციის დაცვით, რაც იყო მოთხოვნილი, ჩვენთვის უპირატესობა მნიშვნელოვანია ჩვენი თანამშრომლების უსაფრთხოება, ასევე მინდა აღვნიშნო ის ფაქტი, რომ ჩვენ ყველა გრადამ შეძლო, რომ ყველა თავის თანამშრომელის ადგილი შეენარჩუნებინა უკლებრივ, ასევე სოციალური პაკეტები, ასევე დავეხმარეთ, ანუ COVID-თან ბრძოლის საწინააღმდეგო ფონდში გადავრიცხეთ თანხა და მერიის ინიციატივა შევერთით, რომლის ფარგლებშიც სოციალურად დაუცველ მოხუცებს გადავეცით საკვები პროდუქტი. სოციალურ მიმართულებითაც საკმაოდ აქტიური კომპანია. ხარხთა დარწმუნებული ვარ, კიდევ ძალიან ბევრჯერ მოგვეცემა საშუალება ვისაუბროთ. ბოლოს მინდა რომ მკითხოთ საომავლო პროექტებთან დაკავშირებითაც, ამჟამად როგორც ვიცით, მხოლოდ ეს ერთი მიმდინარე პროექტი, რომელიც საკმაოდ მასშტაბურია. საომავლო გეგმები როგორი გაქვთ, რა ტიპის ინვესტიციების განხორციელებას და რომელ ქალაქებში გეგმავთ? დიახ, ამ ეტაპზე გვაქვს ახალი პროექტი, ასევე უბნის ტიპის საცხოვრებელი კომპლექსი, რომელიც არანაკლებ მასშტაბური იქნება, როგორც მწვანე ხეივანი. პროექტის მდებარეობა იქნება დიღომში, იქნება ასევე სპორტული აქტივობის ანუ ეზოც ექნება, ორდონიანი ავტოსადგომი დახურული ეზო დაცვით, ლობიეში კონსიეჟი. ამ პროექტს ძალიან მალე დავიწყებთ უკვე ამ პროექტის შეთავაზებას პოტენციური მომხმარებლებისთვის. რაღაც კონკრეტულ ერთ კორპუსს, არამედ საცხოვრებელ ადგილებს და კომპლექსებს, რომელიც მოიცავს ყველა ტიპის ამ რაღაცა ბენეფიტს, შეთავაზებს, მოედნებს და ასე შემდეგ. ხო, სწორედ ესეთი ხედვა გაქვთ აღებული. დიახ, ჩვენ არ ვყიდით მხოლოდ კვადრატულობას და ბინას, ასევე ვყიდით გარეთ, ანუ გამოდიხარ ბინიდან სივრცეს ფართ, სადაც არის კომფორტული გარემო, სიმშვიდე და რაც თავარია უსაფრთხოდ. როგორ შეიცვალა, აი მაინც რომ მინდა რომ ვკითხოთ 7 წელი უკვე რაც ბაზარზე ხართ, რამდენად შეიცვალა
მომხმარებლის ქცევა ამ მიმართულებით იყავდა, რომ როცა მარტო სახლს ყიდულობდნენ და მარტო კვადრატულობაში იხდნენ ფულს. აი დღესდღეობით რამდენად გაიზარდა როგორც ბიზნესი, ასევე მომხმარებლები და რა არის შეთავაზებაში. ასე ვთქვათ, რამდენად კონკურენტუნარიანია დღევანდელი სამშობლო სექტორი. დღეისათვის მნიშვნელოვანი, რა თქმა უნდა, გაიზარდა მოთხოვნილებები, უფრო მნიშვნელოვანი გახდა უსაფრთხო გარემო, ან ჯანსაღი გარემო, სპორტული სივრცეები რომ იყოს, მათი ბინის გარშემო. რა თქმა უნდა, ჩაბარების კონდიციას და ხარისხის, ან მნიშვნელოვანი გახდა ხარისხი და გადახდის პირობებიც, რომ იყოს მოქნილი მათზე, რომ შეძლონ სასურველი ბინა შეიძინონ სასურველი გადახდის პირობით. თქვენ რას თავაზობთ გადახდის შემთხვევაში? გაქვთ თქვათ რამდენიმე შეთავაზება მომხმარებლისთვის, რომ მეტად მოქნილები იყოს? ჩვენი პროექტი მწვანე ხეივანი, მინდა აღვნიშნო, რომ არის საქართველოს ბანკის პროექტი და არის დაფინანსებული, რაც მომხმარებელს აძლევს 100%-იან გარანტიას, რომ ბინა თავის ვადებში დასრულებით ჩაბარდებათ მომხმარებელს. ასევე თავაზობთ გრძელვადიან 15 წლიან საბანკო განმარტებებს, თუ ექნება სურვილი, ასევე შიდა უპროცენტო განმარტებებს კომპანიასთან, სადაც არ ჭირდებათ არანაირი შემოსავლების დადასტურება და ერთიან გადახდაზე საკმაოდ მაღალი. ეხლა როგორია მოთხოვნა არსებული სიტუაციიდან გამომდინარე, მოლოდინია გაიაფების შეცვლის ბაზარზე, დღესდღეობით თქვენ შემთხვევაში რამდენად აქტიურები არიან მომხმარებლები? ჩვენი მომხმარებლების უმეტესობა არიან ის ადამიანები, რომლებიცაც ჩვენთან ადრე ქონიათ წარსულში, ასე ვთქვათ, საქმიანი ურთიერთობა, ან ურჩია თავიანთ მახლობელს, ვისაც ჩვენთან შეუძენიათ ბინა და იციან, რომ ჩვენთვის მნიშვნელოვანია მომხმარებლის მიმართ აღებული ვალდებულება შევასრულოთ ზუსტად იმ ვადებით და ზუსტად იმ მდგომარეობით, რასაც ჩვენ მათ პირდებით და აქედან გამომდინარე, რომ გითხრათ, რომ დიდად ხა ჩვენთან შემცირდა, თუმცა შეიცვალა ხედვა მომხმარებლის ხედვა, მაგრამ ჩვენთან მაინც უბრალოდ მოლოდინის ამბავი აქვს და ელოდებიან გადაწყვეტილების მიღებას. ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენი სტუმარი. დარწმუნებული ვარ, არაერთხელ გიმასმენთ კიდევ ამ სტუდიაში და ძალიან ბევრი საინტერესო სიახლე გექნებათ მომხმარებლისთვის. ნათია ლაბაძე გრადას გაყიდვების მენეჯერი ვსტუმრობდა. გუშინკი ტექნოპარკმა COVID-19-ის შემდეგ ერთ-ერთი პირველი ღონისძიება 500 სტარტაპისა და საქართველოს ბანკის პროექტის ბენეფიციარებისთვის გამართა 15 საუკეთესო აპლიკანტი დისტანციურად უმსხვილესი აქსელერატორების ხელმძღვანელებს შექმნენ და ამ ყველაფერს ლევან თაღიაშვილიც დაესწრო, რომელიც სტარტაპების განვითარების პროცესში პირველივე დღიდან შეიძლება ითქვას, რომ აქტიურად არის ჩართული. დეტალები უკვე ვნახოთ მის სიუჟეტიდან. 500 Startups მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე დიდი სტარტაპ აქსელერატორია. 500 Startup-ის საქართველოს ბანკისა და ჯიტას ერთობლივი პროექტი უკვე ამოქმედებულია. როგორც სტარტაპერები გვიყვებიან პირველივე შეხვედრიდან, ისეთი უკავშირდა და რჩევები მიიღეს, რომელიც აქამდე არც ერთ პროგრამაში მონაწილეობისას არ ქონიათ. ცოტათი ნერვიულობენ, ერთმანეთთან კომუნიკაციაც მოენატრათ და როგორც ჩანს ინვესტორებთან შეხვედრაც. საბოლოო ჯამში 500 Startup-ის აქსელერაციის პროგრამაში იმ 15-მა სტარტაპერმა მოიყარა თავი, ვინც საქართველოში ღირებულ, პერსპექტიულ და ინოვაციურ პროდუქტს დღევანდელი შეხვედრა ძალიან მნიშვნელოვანია, იქიდან გამომდინარე, რომ COVID-ის პერიოდში შესაძლებლობა არ ქონდა პირადად შევხვედროდით იმ სტარტაპებს, რომლებიც შეირჩა ამ კონკურსის პირობებში. პირველი პრეცედენტი არის ესე, როდესაც საჯარო სექტორის და კომერციული სექტორის კოლაბორაციის შედეგად ხდება მსგავსი დიდი პროექტი. ამ შემთხვევაში ჯიტას და საქართველოს ბანკის და 500 სტარტაპის ერთობლივი თანამშრომლობის შედეგად გახდა ეს ყველაფერი შესაძლებელი. ჯიტას მხრიდან ხდება მხარდაჭერა სტარტაპების როგორც მანამდე ისე დღემდე და საქართველოს ბანკი ამ ყველაფერს წარმოადგენელია როგორც ინვესტორი, რომელიც $1 მილიონ მეტი ღირებულების ინვესტიციას ჩადებს ამ კომპანიების განვითარებაში. პირველ რიგში აღსანიშნავია, რომ საქართველოს შემოვიდა ტოპ აქსელერატორი, საერთაშორისო ერთ-ერთი წამყვანი აქსელერატორი 500 სტარტაპი და მათ შემოიტანეს ის მნიშვნელოვანი ცოდნა, რესურსები, კონტაქტები, რაც მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ ქართული სტარტაპები გახდნენ გლობალურად კომერციალიზებადი პროდუქტები. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, ასევე მნიშვნელოვანია, რომ თვითონ ამ პროცესში არა მარტო ქართულმა სტარტაპებმა მიიღეს მონაწილეობა, არამედ მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებიდან მივიღეთ განაცხადი, მათ შორის ავარჩიეთ ევროპული სტარტაპები, რომლებიც არიან ისეთი ქვეყნებიდან, როგორც არის გერმანია, სლოვაკეთი, ესტონეთი და ასე შემდეგ და ისინი უკვე გარდაიქმნენ, როგორც ქართული კომპანიები და ქართულ ეკონომიკის განვითარებაში ითამაშებენ ძალიან მნიშვნელოვან როლს. ჩვენი ქვეყანა ნელ-ნელა რეგიონის სტარტაპ ჰაბად ყალიბდება, რასაც უკვე ფაქტებიც ადასტურებს. 15 შერჩეული სტარტაპიდან მხოლოდ 9 არის საქართველოში დაფუძნებული. დანარჩენი კი ამერიკის შეერთებულ შტატებს, სლოვაკეთს, უკრაინას, ესტონეთს, პოლონეთსა და არაბეთის გაერთიანებულ საემიროებს წარმოადგენს. ძალიან მაგარი შესაძლებლობა მოგვცა ჯიტამ და საქართველოს ბანკის თანამშრომლობამ 500 სტარტაპთან და დღეს უკვე პირველი შეხვედრა გვაქვს პირისპირ, იმის გამო რომ ეს ყველაფერი ონლაინ მიმდინარეობს. ძალიან მაგარი გამოცდილება იყო პირველივე მენტორ სესიის შემდეგ უკვე რადიკალური ცვლილებები დავიწყეთ ჩვენს პლატფორმაზე
იმიტომ რომ მართლა პროფესიონალური და ისეთი ფიდბექები მოგცა, რომელიც საქართველოში არავის არ მოუწია. ფაქტობრივად გამოვიდა, რომ ამერიკის დონის გამოცდილება ჩამოდის ჩვენთან. თუ ყველაფრის გადმოტანას კარგად შევძლებთ ჩვენი კომპანიისთვის, გვაქვს შანსი სერიოზული, რომ კონკურენცია გაუწიოთ ისეთ კომპანიებს, რომლებიც დაგვხვდებიან ამერიკაში თუნდაც. პროდუქტის განვითარება, მომხმარებელი გაყიდვები, ამ და სხვა თემების გავლო, რომელიც სტარტაპერებს გლობალურ ბაზარზე გასვლაში დაეხმარებათ, 10 ივლისამდე გაგრძელდება. გამოშვებას კი განათლების თემით ვაგრძელებთ. სულხან-საბა ორბელიანის უნივერსიტეტს COVID-19-ით გამოწვეული სოციალური ფონის გათვალისწინებით სტუდენტებისთვის ექსკლუზიური შეთავაზება აქვს. უმაღლესი განათლების ხელშეწყობის მიზნით 2020 წლის ერთიანი ეროვნული გამოცდების შედეგად საბა უნიში ჩარიცხულ ყველა პირველ კურსელს 2021 სასწავლო წლების შემოდგომის სემესტრში უფასოდ სწავლას სთავაზობს. შეთავაზებით სარგებლობა შეეძლებათ ყველა იმ აბიტურიენტს, რომელიც პირველი ან მეორე არჩევით ჩაირიცხება. შეშეღავათო პაკეტი შეიმუშავდა საბა უნის სტუდენტებისა და მობილობით ჩარიცხული სტუდენტებისთვისაც. მობილობით მოსულ ყველა სტუდენტს მიმდინარე სასწავლო წლის გადასახადი გაუნახებდებათ და ეს არ არის ყველა ის სიახლე, რასაც უნივერსიტეტი სტუდენტებს თავაზობს. უფრო მეტი დეტალით სტუმრებთან ერთად გავაგრძელებთ საუბარს. გიორგი გორაძე, სულხან-საბა ორბელიანის უნივერსიტეტის სამართლის ფაკულტეტის დეკანი, პროფესორი და ასევე გოჩა ბარნოვი, ამავე უნივერსიტეტის ჰუმანიტარულ და სოციალურ მეცნიერებათა ფაკულტეტის დეკანი იმყოფება ჩვენთან ერთად. მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმრები. ძალიან დროული და ბევრისთვის საჭირო ინიციატივით გამოვიდა სულხან-საბა ორბელიანის უნივერსიტეტი და ძალიან ხარებს ის ფაქტი, რომ განსაკუთრებით იზრდება სოციალური პასუხისმგებლობა, მათ შორის საგანმანათლებლო დაწესებულებების მიმართულებითაც. მე მოკლედ თქვი რა შეთავაზება გაქვთ, მაგრამ მინდა რომ მაინც დეტალები გკითხოთ, ვის შეეხება შეღავათები, რამდენი ხნის განმავლობაში და რატომ გადაწყვეტეთ, რომ ამ ინიციატივით გამოსულიყავით. დავიწყოთ ბატონ გიორგი თქვენგან. დიდი მადლობა მოწვევისთვის, მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. საბა უნის მაღალი სოციალური პასუხისმგებლობიდან გამომდინარე უნივერსიტეტმა გადაწყვიტა ის, რომ პირველი და მეორე არჩევანით უნივერსიტეტში მოხვედრილი პირველ კურსერებისთვის იქნება პირველი სემესტრი უფასო, ხოლო რაც შეეხება ასევე მობილობით ვინც გადმოვა, მათ 50%-იანი შეღავათი შეეხებათ, ანუ ისინიც ნახევარს გადაიხდიან და ეს ასევე შეღავათები არის გათვალისწინებული მაგისტრატურაში, ვინც ჩვენთან ჩააბარებს, ასევე არის სხვადასხვა პაკეტები შემუშავებული ჩვენი სტუდენტებისთვის. ამ პაკეტებში შედის მაგალითად საერთო საცხოვრებლის მნიშვნელოვანი ფასდაკლებით გამოყენება სტუდენტებისთვის შეთავაზება, ასევე შედის ცალკეული საგნების უფასო ჩაბარება, ანუ ლიმიტის ზევით ოდენობა ცალკეული საგნების შეიძლება უფასო ჩააბაროს და ასე შემდეგ. ანუ საკმაოდ დიდია ჩამონათვალი იმ შეთავაზებებისა, რაც ჩვენ დამატებით საგნების აღების საშუალება ყველა სტუდენტს მიეცემა ამ შემთხვევაში. ლიმიტის ზევით ეს არის შესაძლებელია იყოს სტუდენტები, რომლებსაც ცალკეული შემთხვევების გამო ვერ მოახერხეს სემესტრში და მაგალითად ახლა გაზაფხულის სემესტრში ვერ მოახერხეს ჩართულიყო ამ ელექტრონული სწავლების ფორმატში და შესაბამისად მათაც მიეცემათ საშუალება იმისა, რომ დამატებით საგნები აიღონ და ამაში დამატებითთან ხარ გადაიხადონ. თუ გეგმავთ, რამდენად დიდია ის ნაკადი, რომლებმაცაც გაუჭირდათ გადახდა და თქვათ მათზე კიდე რაღაც საშეღავათო პირობების ამოქმედებას, მათ შორის მიმდინარე სასწავლო წელი ვინც დახურა, მაგრამ ამ შემთხვევაში ხომ არ აპირებთ რაიმე შეღავათი. გეტყვით რომ ჩვენ როდესაც ეს კოვიდის პანდემია დაიწყო, ჩვენ გამოვკითხეთ აბსოლუტურად ყველა ჩვენი სტუდენტი და კითხეთ თუ რამდენად შეეძლოთ მათ ჩართვა, რა დაბრკოლებები ჰქონდათ და ამასთან დაკავშირებით უნივერსიტეტმა ცალკეული პრობლემები მოუგვარა სტუდენტებს, მათ შორის ვისაც არ ჰქონდა საშუალება ინტერნეტ პაკეტები შეუძინა, რომ ჩართულიყვნენ ინტერნეტ სწავლებაში, მაგრამ იყო ბევრი შემთხვევა, როდესაც სტუდენტები ვერ ახერხებდნენ რეგიონებში იმყოფებოდნენ ან ზოგს შეიძლება გადახდის საშუალება არ ქონდა, შესაბამისად იყო გარკვეული რაოდენობა, რომელმაც შეიჩერა სტატუსი და ასე შემდეგ. თუმცა სწორედ მათთვის ჩვენ მსგავსი პაკეტი შევიმუშავეთ იმისათვის, რომ მომავალ სემესტრში მაინც შეძლონ მათ ჩართვა და შესაბამისად ეს ფინანსური საკითხი დაბრკოლება მათთვის არ იყოს. ძალიან დასაფასებელი ამბავია ნამდვილად და ძალიან დიდი მადლობა ამისთვის და დარწმუნებული ვარ სტუდენტების დიდი ნაწილს გაახარეთ ამ გადაწყვეტილებით. გარდა ამ შეთავაზებისა, როგორც ვიცით, გაქვთ სხვადასხვა პროგრამები და ეს არ არის მარტო ერთადერთი შეთავაზება, რითაც წარსდგებით ახალი სასწავლო წლიდან. ბატონ გოჩა, თქვენს ფაკულტეტზე განსაკუთრებული სიახლეებია, რამდენიმე ახალი პროგრამა გემატებათ, რომ მოგვიყვეთ, რომელ პროგრამებზეა საუბარი და რითი იქნება გამორჩეული თქვენი სასწავლო პროგრამები, რატომ უნდა ჩააბარონ თქვენთან და არა სხვაგან მაგალითად. დიდ მადლობას მოგახსენებთ, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. მართლაც ჩვენი ფაკულტეტი წელს საკმაოდ გამდიდრებული სახით შეხვდება თავის აბიტურიენტებს და სტუდენტებს.
ჩვენ გვქონდა ორი პროგრამა, უბრალოდ სამი პროგრამა, ორი თეოლოგიის, ბაკალავრი და მაგისტრატურა და ერთი საერთაშორისო ურთიერთობების ბაკალავრიატი. მაგრამ წელს უკვე ემატება სამი პროგრამა, ეს არის ფსიქოლოგიის მიმართულებით, სოციოლოგიის მიმართულებით, სოციალური პროგრამა და არის პოლიტიკური მეცნიერების. განსაკუთრებულად მინდა აღნიშნო ფსიქოლოგიის მიმართულებით, რამდენადაც ეს ძალიან მნიშვნელოვანი და საჭირო სპეციალობა გახლავთ, რომელიც ფართოდ გამოიყენება დღეს ნებისმიერი მიმართულებით. ამიტომ საბაუნიმ გააკეთა არჩევანი სწორედ აი ამ პროგრამაზე ყველაზე ისეთი გაძლიერებული სახით, ეს არის საბაკალავრო პროგრამა. არის მნიშვნელოვანი იმით, რომ ის სხვადასხვა დარგობრივი მიმართულებებით იქნება წარმოდგენილი, ეს იქნება პიროვნების ფსიქოლოგია, განვითარების ფსიქოლოგია, შრომისა და ორგანიზაციის, განათლების ფსიქოლოგია, რა ძალიან მნიშვნელოვანი მიმართულებებია ამ დარგში ზოგადად. და გამოიყენება ის უამრავი მეთოდები, რომელიც ზოგადად დამახასიათებელია ამ მეცნიერებისთვის და რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი თანამედროვე ადამიანის ცხოვრებაში. ჩვენ გვაქვს ამავე დროს ბოლო კურსის პროგრამით გათვალისწინებულია ბოლო კურსის სტუდენტებისთვის პატარა ასეთი სამეცნიერო დონის ნაშრომის გაკეთება, რაც მათ მისცემს ასე ვთქვათ გამოცდილებას შემდგომში უფრო ღრმა მეცნიერული მუშაობისათვის. დაასრულეთ უგნებოდ. ასევე ორი პროგრამა, რაც მოგახსენებთ, ეს არის სოციალური პროგრამა, ეს აღსანიშნავი არის იმით, რომ ეს არის საერთაშორისო დონის, იმიტომ რომ თანახმწვანელი არის პოლონეთიდან. რაც კიდევ კითხვა მინდოდა ვინ იქნებიან ის პროფესორ მასწავლებლები, ვინც ასწავლიან და რამდენი იქნება საშუალება საერთაშორისო პროგრამებში მონაწილეობის და ამ მიმართულებით. ასეთ ის ფაქტი რომ ეს საერთაშორისო პროგრამა არის გაგებით რომ თანახმწვანელი არის უცხოელი, სწორედ მიცემს საშუალებას რომ უფრო გაიფართოვონ ჰორიზონტი ჩვენმა სტუდენტებმა, მათ ექნებათ შესაძლებლობა რომ მიიღონ მონაწილეობა საერთაშორისო შეხვედრებში, კონფერენციებში. და ზოგადად მინდა მოგახსენოთ, რომ საბაუნისთვის სამარკო ნიშანია საერთაშორისო მჭიდრო საერთაშორისო ურთიერთობები. ჩვენ თანამშრომლობთ 50-ზე მეტ უნივერსიტეტთან, 30 ქვეყნიდან. ჩამოთვლა გამიჭირდება, მაგრამ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. იქ არის მოკლევადიანი სასწავლო პროცესები, არის ასევე გრძელვადიანი სასწავლო პროცესები. ჩვენ გვყავდა გაგზავნილი შტეფან ვიშინსკის უნივერსიტეტში 3 სტუდენტი სექტემბერ-თებერვალში, ჩვეულებრივი სემესტრული პროგრამით. ორი თეოლოგი და ერთი საერთაშორისო ურთიერთობიდან, რომლებმაც ჩამოიტანეს ჩვეულებრივად კრედიტები, ნიშნები, რაც აღიარებაც მოხდება. რა თქმა უნდა, ასევე მნიშვნელოვანი არის ის, რომ ორმხრივი მოლაპარაკების საუნივერსიტეტო დონეზე მოლაპარაკებების შედეგად ჩვენი გაგზავნილი სტუდენტები არიხდიან სწავლის საფასურს და არიხდიან საერთო საცხოვრებლის საფასურს, რაც ძალიან დიდი შეღავათია უცხოეთში მყოფი სტუდენტისთვის. ასევე მინდა აღნიშნო Erasmus Plus-ის პროგრამები, რომელშიც ფართოდ მონაწილეობს საბაუნი. რენოვაბისი, რომელიც ძალიან დიდ დახმარებას უწევს უნივერსიტეტს, ის კამპუსი, რომელიც შენდება სწორედ და უკვე ექსპლუატაციაში შევა შემოდგომიდან უკვე სწორედ რენოვაბისის მიერ შენდება. და არის ძალიან მნიშვნელოვანი პროგრამები, საზაფხულო სკოლები, თქვათ აი მოკლევადიანი კურსები, რაც თავის თავში მოიცავს სხვადასხვა ტრენინგებს. ჩვენ გვაქვს მოკლევადიანი კურსები, თქვათ ავსტრიაში, საფრანგეთში, იტალიაში, გერმანიაში, ჩეხეთსლოვაკეთში, პოლონეთში განსაკუთრებით. ეს არის ტრენინგები სტუდენტებისა და ამავე დროს არის სტუდენტური კონფერენციები, რომელშიც მონაწილეობას იღებენ ჩვენი სტუდენტები, არის ორკვირიანი ან სამკვირიანი შეხვედრები. რამდენი ლიმიტირებულია და რამდენი სტუდენტს ეძლევა წლის განმავლობაში ან სემესტრის განმავლობაში ამ გაცვლით პროგრამში მონაწილეობის უფლება და რაზეა ეს დამოკიდებული? ეს რა თქმა უნდა ლიმიტირებულია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში 10 სტუდენტზე ერთი თუ არ ვცდები, საშუალება არის იმისა, რომ მათ მონაწილეობა მიიღონ ამგვარ პროგრამებში. შეიძლება ვთქვათ, რომ ჩვენ ლიდერები ვართ ამ თვალსაზრისით ქართულ საგანმანათლებლო სივრცეში, იმიტომ რომ დაახლოებით 10 სტუდენტზე ერთი გაცვლითი პროგრამა მოდის, ეს ძალიან მაღალი მაჩვენებელია და რაოდენობა აქ სხვადასხვა ფაკულტეტის სტუდენტები არიან ჩართულები, რა თქმა უნდა, სამართლიდანაც, სოციალურ მეცნიერებათა ფაკულტეტიდან, ასევე ბიზნესის ფაკულტეტიდან და როგორც პატონოგოჩა თქვა, ძალიან ფართოა არჩევანი, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ დაწყებული ესპანეთიდან, ესპანეთი, გერმანია, იტალია, აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნები თითქმის ყველა და ამასთანავე ჩვენ ძალიან მჭიდრო ურთიერთობა გვაქვს ნოტრ-დამის უნივერსიტეტთან, ამერიკაში ერთ-ერთი ცნობილი უნივერსიტეტია, რომელიც ყოველწლიურად სასწავლო და გაცვლით კვლევით პროექტებს აფინანსებს სრულიად თვითონ
თავის თავზე იღებს და ჩვენგან აკადემიური პერსონალიც მიყავს და მოკლედ არ არის მხოლოდ კონკრეტულ ერთ ფაკულტეტზე, არამედ ყველას თანაბრად სამართლის ფაკულტეტზეც გაქვს სიახლეები წელს, რითი იქნება გამორჩეული თქვენს რომ ეს ფაკულტეტის არ დაგხვდეს უყურადღებად? ხო, ესე იგი, სამართლის ფაკულტეტი არის ჩვენის ზოგადად საბაუნის მთავარი აქცენტი არის იმაზე, რომ ჩვენ ექსკლუზიურ საგნებს ვთავაზობთ სტუდენტებს და სამართლის ფაკულტეტი ამაში გამორჩეულია, ამით უამრავი ექსკლუზიური საგანი გვაქვს, ესე იგი, ეს იმას ნიშნავს, რომ საქართველოს სხვა უნივერსიტეტებში ან საერთოდ არ ისწავლება ეს საგნები, ან მხოლოდ რამოდენიმე მათგანში ისწავლება. მაგალითად, თქვენთვის საინტერესო იქნება, ვთქვათ, სოციალური მედიის სამართალი, ასევე დანაშაული და მედია, ასევე გვაქვს მეცნიერთა განვითარების პარალელურად წამოვიდა ამაზე მოთხოვნა და რაღაცა უნდა. ასევე მაგალითად, კრიპტოვალუტის სამართალი, ბლოკჩეინის სამართალი, კერძო და საჯარო თანამშრომლობის სამართალი და მოთხოვნა სტუდენტების მხრიდან. რა თქმა უნდა და აღსანიშნავია ისიც, რომ ჩვენ ბევრი საგანი გვაქვს 3 კრედიტიანი, ანუ რას ნიშნავს ეს, რომ ნახევარ სემესტრში შეუძლია სტუდენტმა გაიაროს საგანი და ასეთ შემთხვევაში უფრო მეტი საგანი შეუძლია ისწავლოს. გარდა ამისა, ჩვენ ვართ რაც ვთქვარია პრაქტიკაზე ორიენტირებული, ალბათ გაგიგიათ და ბევრისგან გამიგია და უთქვამთ, რომ რაც ვისწავლე უნივერსიტეტში, ის მხოლოდ თეორია იყო და პრაქტიკაში სხვა რამ დახვდა. ჩვენთვის მსგავსი მიდგომა არ არსებობს, ჩვენთან რასაც ისწავლი უნივერსიტეტში, ის დაგვხდება პრაქტიკაში, ანუ მთლიანად პრაქტიკაზე ვართ ორიენტირებული. შესაბამისად, ლექტორებიც არიან უმრავლესობა ეს პრაქტიკოსი, მაგალითად, მოსამართლე, პროკურორი, ადვოკატი, საჯარო მოხელე, ან კერძო სექტორის და ისინი აი მარტო სამართალს კი არასწავლენ, როგორც აი კანონში რა წერია. არამედ ეს კანონი პრაქტიკაში როგორ მოქმედებს ამას ასწავლენ. ბატონ გიორგი, ამაზე როცა საუბრობთ, ერთ-ერთი მთავარი განსაზღვრელი სტუდენტების წარმატების არის შემდგომი მათი დასაქმების მაჩვენებელი. თქვენ შემთხვევაში თუ გაქვთ გაზომილი, თუ გაქვთ რაიმე სტატისტიკა, თქვენი კურსდამთავრებულები რამდენად არიან დასაქმებულები ეს მაჩვენებელი? ჩვენ რა თქმა უნდა, ჩვენ მუდმივად გამოკითხვას ვაწარმოებთ და ეს ხელოვნურად ავდებთ, ესე ვთქვათ, სტატისტიკას და ეს არის დაახლოებით სამართალზე არის დაახლოებით 85% და ეს პროცენტი თან დანარჩენებს რო ვეკითხებთ, რატო არაა დასაქმებული, უბრალოდ წმინდა ოჯახური ფაქტორიდან გამომდინარე, მაგალითად გათხოვდა და ბევრი შვილი ყავს და არ უნდა მუშაობა, უბრალოდ აი მართლა იყო რამოდენიმე, რომელსაც მსგავსი რამ, მაგრამ ფაქტი არის ის, რომ ჩვენ კურსდამთავრებულთან კავშირს არ უწყვეტ და მუდმივად გვაქვს გამოკითხვა მათი ცალკეული პროექტები, რომელშიც ჩვენ კურსდამთავრებულებს ვთავთ და ასევე ჩვენ გვაქვს ძალიან ბევრი ხელშეკრულებები სხვადასხვა კერძო კომპანიებთან და შესაბამისად არის შემთხვევები, როდესაც ეს კერძო კომპანიები გთხოვენ იურისტებს და ბევრი კონკრეტული კადრებთან არის დაინტერესებული. და ბოლოს კი ბატონო, ნებისმიერი პროგრამა, რომელიც ჩვენს უნივერსიტეტში მზადდება, ყველა გადის, ასე ვთქვათ, აქტუალურს კავშირს დამსაქმებლებთან. ანუ შრომის ბაზრის მოთხოვნილების ანალიზის საფუძველზე სხვანაირად შეუძლებელიც არის, იმიტომ რომ ბოლომის ხელშეკრულების მიხედვით შეუძლებელია და ამიტომ ჩვენ ყოველთვის ამას უთავისობთ არ არის მოთხოვნა და ეს თუმცა ჩვენ გვაქვს პროგრამები, რომელიც ვთქვათ თეოლოგია რა ჩვენთან არის, არ არის ძალიან მოთხოვნადი, მაგრამ არის ძირძველი ფაკულტეტი ჩვენს უნივერსიტეტში და აქედან გამომდინარე ეს ძალიან მოკლედ მინდა რომ ვკითხოთ სტუდენტთა საერთო საცხოვრებელი ახსენეთ და შეღავათები დასრულების ეტაპზეა, როგორც ვიცით, როდის დასრულდება და რა შესთავაზებთ და რა პირობებით, რაც მთავარია. ეს დასრულდება შემოდგომისთვის და უკვე ექსპლუატაციაშივე შევა და გვაქვს 20%-იანი ფასდაკლება სტუდენტებისთვის, რომლებიც საბაუნდში ჩააბარებენ, რა თქმა უნდა, არის ძალიან კარგი ტექნიკით აღჭურვილი, საკმაოდ კარგი საცხოვრებელი პირობები, არის დაახლოებით 10 ოთახი პროფესორ მასწავლებლებისთვის, რომლებიც სტუმრად ჩამოვლენ უცხოეთიდან. ასევე არის ფიტნეს კლუბი, არის საკონფერენციო დარბაზები და სხვა უამრავი შეთავაზებები, რომელიც საჭიროა. ძალიან დიდი მადლობა, იმედს ვიქონიებ, რომ წარმატებული წელი იქნება და რეალურ სივრცეში შევძლებ სტუდენტების მიღებას ახალი სასწავლო-წლიდან. გიორგი გორაძე, სულხან-საბა ორბელიანის უნივერსიტეტის სამართლის ფაკულტეტის დეკანი და ასევე პროფესორი კოჩა ბარნოვი იყვნენ ჩვენთან ერთად. ძალიან მალე რეკლამის შემდეგ ნამაი ვაკის თემაზე უნდა გავაგრძელოთ საუბარი. გადაცემის სპონსორია სამშენებლო სარემონტო მასალების მეგაცენტრი ნოვა. Allstone-ი გთავაზობთ მოსაპირკეთებელი მასალების დიდ არჩევანს. ბუნებრივი ქვა ტრავერტინის ნომერ პირველი იმპორტიორი საქართველოში. უზარმაზარი სასაწყობე ობიექტი. ფერების დიდ არჩევანთან ერთად გთავაზობთ ნებისმიერი სისქისა და ზომის ფილებს. საკუთარი კარიერებიდან თქვენს ობიექტამდე. იყიდე პირველისგან. Allstone-ი, თქვენი პროექტის ოქროს პარტნიორი.
პირველი ბოთლის შეძენის შემთხვევაში მეორე ბოთლი არ გაგიძვირდება. შემდეგი ორის ფასი კი სუსტად იგივე იქნება, რაც პირველი ორისა. მათთვის, ვინც ცხოვრებას უყურებს მარტივად და უყვარს კარგი უბუდი. Garda sadaris aseti super ambavi sandomis tquinis gapari upros gaproli namskhari akhareftis da padares verapes vershe adare subtada gemrielia gemoro melichenia Trans garda sadaris aseti super ambavi sandomis tquinis gapari da gemrieli namskhari zalian upros padares verapes vershe adare subtada gemrielia gemoro melichenia satna khawam dros ase sandos vinari samdonis არის სანდომი ბრენდია და მე მას ვენდობი ამ დროს ყველაზე სანდომს ქართულ-ამერიკულ საერთაშორისო სკოლა პროგრესში მოსწავლეთა მიღება დაიწყო. სკოლა პროგრესი გაძლევთ ჩანს საქართველოს სამ ქალაქში, თბილისში, ბათუმსა და ქუთაისში. მიიღოთ უმაღლესი ხარისხის განათლება და სწავლა განაგრძოთ ნებისმიერ საერთაშორისო უნივერსიტეტში. ორმაგი აკრედიტაცია, ორენოვანი სწავლება, IP პროგრამა. მოდი პროგრესში და მიიღე ამერიკული განათლება შენს ქალაქში. აქ შენი პროგრესია. გასტროტეკი ხორეკა სახჭურვილობა ყველაფერი პროფესიონალური სამზარეულოსთვის გასტროტეკი თბილისი წერეთლის 66 კარტლისის მომხმარებლებს აქვთ შესაძლებლობა მიიღონ პროდუქცია 6 თვიანი 0%-იანი განვადებით ხელმისაწვდომი სესხის თანხა 500,000 ლარამდე თანამშრომლები მოგემსახურებიან თქვენთან ადგილზე მოსვლით. აგროსესხი მოქმედებს პროდუქციის სრულ ასორტიმენტზე. კარტლისი არის კომპანია, რომელიც ყოველთვის ზრუნავს თავის მომხმარებელზე. Blendamid 3D White Lux. სიცილი ყველას ძალიან გვიყვარს, მაგრამ ზოგი რამ რაც მოგწონს ჩვენს კბილებზე ლაქებს ტოვებს და ღიმილის დამალვას გვაიძულებს. Blendamid 3D White Lux-ით შეგიძლია ღიმილი კვლავ დაიბრუნო. იგი აშორებს 100%-მდე ნადებს და აძლიერებს მინანქარს. თამამად გაიღიმე, რადგან როდესაც იღიმი ძალიან ლამაზი ხარ. მუდამ ჯანსაღი და მშვენიერი ღიმილი. სარემონტო მასალები ერთ სივრცეში. შეიძინეთ შიდა და გარე კარები, მოსაპირკეთებელი ბუნებრივი ქვები, კერამიკული ფილები, ჯაკუზები, აბაზანები, ზოდიში და გაარემონტეთ სიყვარულით. გაუმარჯოს. მე ვარ თვით მამაკაცურობა. დამიჯერე. თუ ახლავე გადააგდებ შენ სიავარდიან დეოდორანტს და Old Spice-ზე გადმოხვალ, კაცური კაცის კაცური სუნი გარანტირებულია. გინდა ასეთი იახტა. დარწმუნებული ვარ შენს ქალბატონსაც. ცარიელი ხელი გაქვს. მე ნიჟარიანი. 2 ბილეთით ყველა ქალბატონის საყვარელ რაღაცაზე. ჩემი კუნთებით ეს ბილეთები ბრილიანტებად ვაქციე. ყველაფერი შესაძლებელია, როდესაც შენ Old Spice-ის სურნელი გაქვს და კი, ეს თეთრი ცხენია. Old Spice, კაცური კაცის კაცური სუნი. უპრეცედენტო ფასდაკლების აქცია მხოლოდ მაგნიტში და ზოგი 20% ყოველდღე სხვადასხვა პროდუქტებზე. ორშაბათი, რძის პროდუქტები -20%, სამშაბათი, ხორც პროდუქტები და ხილბოსტანი -20%, ოთხშაბათი, ნაყინი და გაყინული ნახევარფაბრიკატები -20%, ხუთშაბათი, ყავა, ჩაი და ხილბოსტანი -20%, პარასკევი, ქიმია ჰიგიენის საშუალებები -20%, შაბათი, სასმელები და ხილბოსტანი -20%, კვირა უალკოჰოლო სასმელები -20%, მაგნიტი, ყველაზე იაფი უბნის მარკეტი. ახალი სამშენებლო სარემონტო მასალების მეგაცენტრი ნოვა თბილისსა და ბათუმში. სამუშაო ხელსაწყოები, საყოფაცხოვრებო და დეკორაცია, ინტერიერი და მოპირკეთება, სანტექნიკა, სამშენებლო მასალები, ელექტროობა და განათება, სახურავი და აქსესუარები, უკეთესი მშენებლობისა და რემონტისთვის. მეგაცენტრი ნოვა. გლოვო აპლიკაცია, რომელსაც ყველაფერი მოაქვს რაც გსურს. პიცა მოგინდა? ან რამე დაგჭირდა აფთიაქიდან? გლოვო ყველაფერს წუთებში მოგიტანს. შეუკვეთე და მიიღე სურსათი გუდვილიდან წუთებში. ვეტერინარები ვეფხისტვის წნევის გაზომვას ვცდილობთ. სიახლე, კიტკეტ სენსისი, შავი შოკოლადი ფორთოხლით.
Nestle განსაკუთრებული სინაზე. გადაცემის სპონსორია სამშენებლო სარემონტო მასალების მეგაცენტრი ნოვა. სახლი, რომელიც თანამედროვე ადამიანის მოთხოვნებს უნდა პასუხობდეს, მაქსიმალურად კომფორტული, უსაფრთხო და ენერგოეფექტური უნდა იყოს. მომავალი ბინა ალბათ კიდევ უფრო მეტად მოგეწონებოდა, თუ მას დიდი ტერასა, საცურაო აუზი, გამწვანებული სივრცე და ორდონიანი ავტოსადგომი მოყვება. ზუსტად ასეთი პრემიუმ კლასის საცხოვრებელი კომპლექსი შენდება თბილისის ცენტრში, კუსტბიდან 600 მეტრში, რომელიც ლიეტუვური კომპანია Baltic Investment Group-ის პირველი პროექტია საქართველოში. ნამაივაკე დაბალსართულიანი განაშენიანების დახურული კომპლექსია, რომელიც 4 საცხოვრებელი ბლოკისგან შედგება, ჯამურად კი 75 საცხოვრებელ სახლს და ორდონიან კომერციულ ფართს აერთიანებს. რატომ გადაწყვიტა კომპანიამ საქართველოში ინვესტირება და რას თავაზობს ის მომხმარებელს, ვნახოთ სიუჟეტი და ძალიან მალე უკვე თემაზე სტუმართან ერთად უნდა დავუბრუნდეთ. ვფიქრობ, დასაწყისიდანვე ძალიან მნიშვნელოვანია გქონდეს პროექტის ზუსტი ხედვა. უშუალოდ იდეა, კომუნიკაცია, სწორ პარტნიორებთან კოლაბორაცია ასევე მნიშვნელოვანი ფაქტორებია. უნდა დარწმუნდე, რომ ყველას ისე ესმის ხედვა, როგორც შენ. ხარისხი ყოველთვის ჩვენი მთავარი პრიორიტეტია. ნამაივაკე განსაკუთრებული პროექტია ქალაქის ცენტრში, ტბასთან ახლოს და მთებით გარშემორტყმული. საქართველოში რამოდენიმე წლით ცხოვრების განმავლობაში შევისწავლე ქვეყნის ტრადიციები, კულტურა და ბიზნეს გარემო. ჩვენი გუნდისთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო გაგვეგო ადამიანების სურვილები, მოთხოვნილებები, საჭიროებები და შეგვეთავაზებინა ის ხარისხი და ინოვაციური გადაწყვეტილებები, რომლებიც ამ მოთხოვნებს დააკმაყოფილებდა. ჩვენ გვაქვს ხარისხის მოდელი, რომელიც 3 ფუნდამენტური ფაქტორისგან შედგება: პროექტი და არქიტექტურული გადაწყვეტილებები, ხარისხიანი სამშენებლო მასალა და მუშაობის ეფექტურობა. მშენებლობის ხარისხი გარანტირებულია ძლიერი მენეჯმენტ ჯგუფის მიერ, რომელიც ლიეტუველი და ქართველი პროფესიონალებისგან შედგება. ჩვენი პარტნიორები და მომწოდებლები არიან ბელგიიდან, იტალიიდან, ლიეტუვიდან და ევროკავშირის სხვა ქვეყნებიდან. კომპლექსის ადგილმდებარეობა თავისთავად გვაძლევს საშუალებას დავტკბეთ თბილისის ბუნებით და ამასთანავე ვიყოთ ქალაქის ცენტრში. კომპლექსი კუსტბიდან 600 მეტრში მდებარეობს. იგი ბუნებრივად არის გარშემორტყმული მთებით, მაგრამ მიუხედავად ამისა, ჩვენ მაინც 600-მდე ხემცენარეს დავრგავთ ჩვენი კომპლექსის ტერიტორიაზე და გავამწვანებთ შიდა ეზოს. კომპლექსის ტერიტორიაზე გაკეთდება ფუნქციონალური სპორტ დარბაზი, რომლის გამოყენების საშუალებაც ექნებათ როგორც უფროსებს, ასევე ჩვენი კომპლექსის პატარა მაცხოვრებლებსაც. ნამაივაკე აკმაყოფილებს ევროპული B-კლასის ენერგოეფექტური ნაგებობების სტანდარტს და ერთ-ერთი ყველაზე ენერგოეფექტური საცხოვრებელი კომპლექსია საქართველოში. კომპლექსში დამონტაჟდება მზის პანელები, რომლის მიერ გამომუშავებული ელექტროენერგია მოხმარდება კომპლექსშივე არსებულ საერთო მოხმარების სივრცეებს. ნამაივაკეს აქვს უნიკალური არქიტექტურა. იგი გამოირჩევა დიდი ტერასებით და აივნებით. რამდენიმე ბინას აქვს ინდივიდუალური საცურაო აუზი. ხოლო ბინის ფასში შედის ავტოსადგომი და ავტოსადგომთან არსებული საწყობი. ასევე კომპლექსის ტერიტორიაზე ჩვენი სტუმრებისათვის იქნება გამოყოფილი ცალკე ავტოსადგომი და ჩვენს მაცხოვრებლებს საჩუქრად ბინაში დახვდებათ თანამედროვე ინდუქციური ელექტროქურა. ვამაყობ, რომ ჩვენს გუნდს აქვს შესაძლებლობა განავითაროს ეს პროექტი საქართველოში. ჩვენთვის სიტყვა ნამაი, სახლი, ნიშნავს სითბოს, სიმყუდროვეს, კომფორტს და ახლობელ ადამიანებს. და ჩვენ სწორედ ამ ცნებებს ვეყრდნობოდით პროექტ ნამაი ვაკეს განხორციელებისას. რუბრიკის სპონსორია საცხოვრებელი კომპლექსი ნამაივაკე.
როგორც დაგკვირდით, დავბრუნდით პირდაპირ ეთერში თინათინ ჯაფარიძესთან ერთად ნამაივაკეს გაყიდვების მენეჯერი გსტუმრობ საქმიანი დილის უძრავი ქონების დღევანდელ ბლოგში. მოგესალმებით თინათინ, მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. იყო სიუჟეტშიც ნახსენები და მეც დავანონსე რომ ეს არის ევროპული ინვესტიცია. რას ნიშნავს ევროპული ინვესტიცია და რა გარანტიებს თავაზობს ეს მომხმარებელს? მოგესალმებით, დიდი მადლობა სტუდიაში მოწვევისათვის. საცხოვრებელი კომპლექსი ნამაიკა, ვაკე როგორც აღნიშნეთ, არის ლიეტუვური კაპიტალის მქონე კომპანია Baltic Investment Group-ის პირველი სამშენებლო პროექტი საქართველოში. ჩვენ შემთხვევაში ევროპული კაპიტალი ნიშნავს მშენებლობის დროულად და სრულად დასრულების გარანტიას. ჩვენ არ ვართ ამ შემთხვევაში დამოკიდებული ბინების გაყიდვაზე და რეალიზაციაზე, ვინაიდან კომპლექსისთვის არის სრულად გამოყოფილი ფინანსები, რაც უზრუნველყოფს და ფარავს როგორც მის მშენებლობას, ასევე მისი ინფრასტრუქტურის მოწყობის სრულ ხარჯებს. შესაბამისად, ჩვენი მომხმარებლები და მომავალი მობინადრეები არიან მშვიდად იმის გათვალისწინებით, რომ პროექტი დროულად და სრულად დასრულდება. ნამაივაკეს პროექტზე ლიეტუველ არქიტექტორებთან და ინჟინერებთან ერთად პროფესიონალი ქართველი მშენებლები მუშაობენ და ჩვენ ვქმნით ამ სახლს თქვენი მშვიდი ცხოვრებისათვის. ხარისხზე მინდა რომ ვკითხოთ, რას ნიშნავს ნამაივაკის სტანდარტი და რა არის ის ხარისხი, რითაც ნამაივაკე იქნება გამორჩეული სხვა პროექტებისგან? ხარისხი ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან ხშირად გვაქვს კომუნიკაცია ხარისხთან დაკავშირებით. ზოგადად როგორც აღნიშნეს უკვე ნამაი ლიეტუვურად ნიშნავს სახლს, ეთქვა კერას, რომელიც კომფორტთან და ზრუნვასთან ასოცირდება. შესაბამისად, ჩვენც აი ზუსტად ამ განწყობით და დამოკიდებულებით ვაშენებთ ამ პროექტს, რომ ჩვენმა მომავალმა მობინადრეებმა და მაცხოვრებლებმა სახლში იგრძნონ თავი, ანუ შინ იგრძნონ თავი, ესე ვთქვათ, და გვაქვს ხარისხის გამორჩეული, ესე ვთქვათ, ნიშა იმ შემთხვევაში, რომ გაერთიანებული არის უმაღლესი ხარისხის სამშენებლო მასალები, ასევე ჩვენი მობინადრეების კომფორტზე მორგებული საპროექტო გადაწყვეტილებები და რა თქმა უნდა გუნდი პროფესიონალების, რომელიც ქმნის ამ ყველაფერს. ამასთანავე ჩვენ გვინდა რომ შემოვიტანოთ და დავამკვიდროთ უძრავი ქონების ბაზარზე ევროპული გამოცდილება და ტექნოლოგიები, რომელიც ესეთი მნიშვნელოვანი არის. როცა ვსაუბრობთ ასევე ხარისხზე, უნდა აღვნიშნოთ თვითონ კომპლექსის გამორჩეულობა, მისი არქიტექტურის სტილი, რომელიც დიდი აივნებით და ტერასებით გამოირჩევა არის. ამასაც ქართველმა და ლიეტუველმა არქიტექტორებმა იმუშავეს ერთობლივად, როგორც ვიცი. კი, იმუშავეს ლიეტუველმა არქიტექტორებმა და ქართველებმა, შესაბამისად, ეს გამორჩეული დიდი აივნები და ტერასები არის საკმაოდ კომფორტული, მასზე იქნება გამწვანება, ანუ ინდივიდუალური ბაღები. ასევე გვაქვს ჩვენ VIP ბინები, რომლის დიდი ტერასებზეც არის ინდივიდუალური საცურაო აუზები გაკეთებული. სრულად გამორჩეული ხდება კომპლექსი. ნამდვილად არის სრულად გამორჩეული ამ ყველაფრის გათვალისწინებით. ასევე თვითონ შენობა ჩვენი არის ევროპული B-კლასის ენერგოეფექტური შენობა. შესაბამისად, გამოყენებული მასალები საფასადე მაგალითად გვაქვს პემზა, რომელზეც შემდგომ არის გაკეთებული ახალი თაობის უნილინის თბოსაიზოლაციო მასალა და მხოლოდ ამ ორი ფენის შემდგომ ხდება უკვე მინერალური კლინკერის ფილებით მოპირკეთება, რაც უკვე დასრულებულ სახეს აძლევს ფასადს და ხდის ჩვენებას ერთ-ერთ ყველაზე ენერგოეფექტურ შენობას, რაც არის მომხმარებლისთვის რა, რომ სამომავლოდ სახლი იქნება ასევე ცენტრალიზებული გათბობა გაგრილების სისტემით აღჭურვილი იატაკქვეშა გათბობით, იქნება ზამთარში თბილი, ზაფხულში გრილი და რა სიზამთ აგიზოგავთ კომუნალურ გადასახადებს და იქნება, ესე ვთქვათ, თქვენთვის და თქვენს კომფორტზე მორგებული. მინიმალური ფართები საიდან იწყება და რომელია ყველაზე დიდი მოცულობის ბინა? მინიმალური ფართები ჩვენთან იწყება 66 კვადრატული მეტრიდან, ოროთახიანი ბინები არის დაგეგმარებული ესეთი ფართით. გვაქვს შემდგომ 3-4, მაქსიმუმ 5 ოთახიანი ბინები, 453 კვადრატით, როგორც აღნიშნეთ, ეს არის VIP ბინები, რომელსაც აქვს დიდი კომფორტული ტერასა, თავისი ინდივიდუალური საცურაო აუზით. გარდა ხარისხისა, რა არის ის დამატებით სარგებელი, რაც მოყვება ნამაივაკეს კომპლექსს? კიდევ რას თავაზობთ მომხმარებლებს? ზოგადად თვითონ კომპლექსის ტერიტორიაზე ჩვენ გვაქვს 4 დაბალსართულიანი კორპუსი, რომელიც ჯამში, როგორც თქვით, 75 ბინას აერთიანებს. გვაქვს სამომავლოდ იქნება კონსიერჟის მომსახურება 24 საათიანი, რომელიც დაეხმარება ჩვენს მაცხოვრებლებს კომპლექსის ფუნქციონირებაში და სტუმრების მიღებაში, იქნება დასუფთავება დაალაგება, დაცვის სისტემაზე, იქნება რა თქმა უნდა მთლიანად კომპლექსი აყვანილი მიერთებული, იქნება მებაღის მომსახურება, რომელიც მიაქცევს ყურადღებას, შიდა ეზოს გამწვანებას, ასევე გვექნება ფუნქციონალური სპორტ დარბაზი, რომელიც იქნება B კორპუსის პირველ სართულზე და იქნება საერთო გამოყენების ყველასთვის და ასევე
ლიფტების და საინჟინრო მოწყობილობების გამართული მუშაობა, რა თქმა უნდა, იქნება მათი სერვისის შემადგენელი ნაწილი. მიუხედავად იმისა, რომ კომპლექსი ბუნებრივად არის მთებით გარშემორტყმული და ბუნებაში, ჩვენ მაინც დაახლოებით 600-მდე ხემცენარეს დავრგავთ კომპლექსის ტერიტორიაზე, გავამწვანებთ და კეთილმოვაწყობთ მის ეზოს, რომ იყოს მაქსიმალურად კომფორტული და საცხოვრებლად მშვიდი წყნარი გარემო. რა ეტაპზეა ამჟამად სამშენებლო სამუშაოები და როდის დასრულდება პროექტი? ბლოკებისგან შედგება როგორც თქვი. დიახ, ბლოკებისგან შედგება, ერთდროულად მიმდინარეობს 4-ვე ბლოკის მშენებლობა, ანუ ჩვენ ეტაპობრივად არ ვახდენთ, ერთიანად დასრულდება მთლიანად კომპლექსის მშენებლობა. მონოლითური რკინა-ბეტონის სამუშაოები არის უკვე ამ ეტაპზე დასრულებული, მიმდინარეობს საფასადე სამუშაოები და ასევე შიდა ლესვითი სამუშაოები. მალე დავიწყებთ უკვე საინჟინრო დაქსოვას. 2021 წლის პირველ კვარტალში უკვე დასრულდება ჩვენი კომპლექსის მშენებლობა. უცხოური ინვესტიცია იყო ალბათ იმის გარანტიაც, რომ ფაქტობრივად დასრულდა რაღაც სამუშაოები და მერე დაიწყო ნამაივაკემ გაყიდვები და იქამდე არ გამოსულა, ანუ არ ხართ დამოკიდებული, ეს მიმართულება ძალიან საინტერესოა. როგორია მიდგომა მომხმარებლებთან გადახდის მიმართულებით და რა ტიპის გადახდის შეთავაზებები გაქვთ ასე ვთქვათ? იმის გათვალისწინებით ბევრჯერ აღვნიშნეთ, რომ ჩვენს მაცხოვრებლებს ვთავაზობთ მშვიდ ცხოვრებას. ჩვენ ესე გვესმის მშვიდი ცხოვრება, რომ ხარისხი უნდა შეესაბამებოდეს ფასს. შესაბამისად, ჩვენ გვაქვს უმაღლესი ხარისხი და ასევე მობინადრეებზე მორგებული გადახდის პირობები. ფასები ჩვენთან საცხოვრებელზე $1220-დან იწყება და შემდგომ სხვადასხვა პარამეტრების მიხედვით უკვე იცვლება, თქვათ განსაზღვრის სართული, ხედი და მსგავსი ტიპის პარამეტრები ბინის ფასს. გვაქვს ჩაბარების პირობა, ნამაის სტანდარტი, რომელიც არის ეგრეთ წოდებული მწვანე კარკასი პლუსის შესაბამისი, ანუ ყველაფერი მიყვანილი არის ფაქტიურად კოსმეტიკურ რემონტამდე, ანუ ძირითადი შავი სამუშაოები არის შესრულებული. და ასევე ფასში შედის, როგორც აღვნიშნეთ, ავტოსადგომი და ავტოსადგომთან არსებული საწყობის ფართი. ასევე ჩვენს მომავალ მაცხოვრებლებს საჩუქრად ვახვედრებთ ინდუქციურ ელექტროქურებს სამზარეულოსთვის და გვაქვს ძალიან მოქნილი, ასე ვთქვათ, გადახდის პირობები. პირველადი შენატანი გვაქვს განსაზღვრული ბინის ღირებულების 30%-ით და დარჩენილი 70%-ის გადახდა ინდივიდუალური გრაფიკით შეუძლიათ აირჩიონ ჩვენმა მაცხოვრებლებმა. ეს არის ყოველთვიური, კვარტალური, ან უბრალოდ ვადის ბოლოს ამ თანხის დაფარვა. ამასთანავე თანამშრომლობთ ჩვენ ფასდაკლების სისტემაზე, საქართველოს ბანკის სოლო სამსახურთან და ბაზის ბანკის Unique Banking-ის სამსახურთან და ვცდილობთ, რომ მაქსიმალურად კომფორტული და მათთვის მორგებული პირობები შევთავაზოთ ჩვენს მომავალ მაცხოვრებელს. ძალიან დიდი მადლობა თინა, რომ იყავით ჩვენი სტუმარი და ძალიან საინტერესო ინფორმაცია გაუზიარეთ ჩვენს მაყურებელს. თინა თინჯაფარიძე, ნამაი ვაკე გაყიდვების მენეჯერი გსტუმრობდა დღევანდელი უძრავი ქონების რუბრიკაში. რუბრიკის სპონსორია საცხოვრებელი კომპლექსი ნამაივაკე. საქმიანი დილის დღევანდელი გამოშვებას კი ამით ვასრულებთ. დღის განმავლობაში ბიზნეს სიახლეებით უკვე ბექა ბაციკაძე საქმის კურსის ეთერებში შეგხვდებათ.